მშვიდობისა, საქმიანთ 16 მაისს ვიწყებთ Pirveli ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. საქმიანი შეხვედრა ვრცელი მოხსენება, ბევრი კითხვა და მოკლე პასუხები. გიორგი ქობულიამ კანონმდებლებს პარლამენტში კინოჩვენების დარბაზში საკუთარი ხედვა ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისათვის აუცილებელი პირობებით გამოწვევებით და არსებული ხარვეზებით 1 საათზე ნაკლებ დროში წარუდგინა. ეკონომიკის მინისტრის აქცენტები, კვლავ მოუქნელი ბიუროკრატია, გაუმართავი სტრუქტურა, არაკვალიფიციური კადრები, ინვესტიციების მოზიდვის შესაძლებლობები და ის თემები იყო, რაზეც როგორც ჩანს შეთანხმება მოქმედ ხელისუფლებასთან ვერ შედგა. შეხვედრაზე ყოფილ მინისტრთან ქართული ოცნების მხოლოდ 3 წევრი იმყოფებოდა, გუნდის დანარჩენი წარმომადგენლებისათვის კი გიორგი ქობულიას მოსმენა უინტერესო იყო. თბილისში პარლამენტში რამდენიმე საათში შეხვედრას ბრიუსელიდან პრემიერიც გამოეხმაურა. მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ თუ არსებობენ ადამიანები, ვისაც აქვთ სურვილი, რომ ყოფილი მინისტრის მოსაზრებებს მოусმინონ, თავისუფალ საზოგადოებაში ცხოვრობ და ამის შესაძლებლობა უნდა არსებობდეს. ის ვინც ქობულიას გუშინ უსმენდა შეხვედრის შემდეგ თქვეს, რომ მისი გამოსვლის შემდეგ ბევრ კითხვაზე მიიღეს პასუხი, მათ შორის დასკვნა სახელმწიფოს ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით და არა ფორმალური მმართველობის პრობლემებზე. ქობულიას გამოსვლის შემდეგ სხვათა შორის ლევან კობერიძემ ისიც თქვა, რომ კომიტეტის სხდომაზე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის პარლამენტში მისვლას მოითხოვენ, ეს კი მას შემდეგ, რაც ყოფილმა მინისტრმა აღნიშნა, რომ საპარტნიორო ფონდის ფუნქციონირება არაეფექტურია. ამასობაში აპრილში საერთაშორისო მოგზაურობიდან შემოსავლებით 16.1%-ით გაიზარდა. მთავრობასა და ანაკლიის ინვესტორ ბანკებს შორის მოლაპარაკება კი 21 მაისს შედგება. თბილისის მერია ტაქსის მძღოლთა წრეს აფართოვებს, რომელთაც მანქანის გადაღებულის თეთრი ფერის გადაკვრის და ქიმწმენდის ვაუჩერით სარგებლობა შეეძლებათ. დედაქალაქის მეტროს 2020-22 წლებში კი 40 ახალი ვაგონი დაემატება, რასაც მერია 40 მილიონ ევროთ შეიზღიდის. რაც შეეხება ავტობუსებს, თბილისის მერიის მიერ შესყიდული მანის მარკის 40 ავტობუსი დედაქალაქში ივნისის ბოლოს გამოჩნდება. ამავე დროს გუშინდელ მთავრობის სხდომაზე ითქვა, რომ სამგორი ლილოს და სამგორი რუსთავის მეტროს პროექტს ავსტრიული კომპანია მოამზადებს. აგროდაზღვავის პროგრამაში ჩართულ ფერმერებს სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი აუნაზღაურდებათ. ნესკრა-ჰიდრო-ნესკრა-ჰესის გვირაბების გასაყვანად უახლესი ტექნოლოგიებით დააპროექტებს ამ სამუშაოებს და შესაბამისად ამ ტექნოლოგიებს მოიხმარს მათთვის. დილა მშვიდობისა, მოლოდინი გამართლდა და გიორგი ქობულიას პარლამენტში გამოსვლა გუშინ საკმაოდ საინტერესოდ ჩაიარა. საქმიანად დაწყებული მოხსენება პარლამენტის კინოდარბაზში ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად პრეცედენტული იყო. პირველი იმიტომ, რომ ყოფილი მინისტრი მთავრობიდან სრულიად გაწონასწორებული ტონით და შინაარსით საუბრობდა პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც ქვეყანას აქვს. ქვეყანას და არა რომელიმე კონკრეტულ გაუმართავ ჯგუფს მთავრობაში თუ პოლიტიკურ ერთიანობაში. მეორე საუბარი იყო ეკონომიკაზე და კონკრეტულ ხედვებზე, ვის რა შენიშნა შეიძლება კონდეს, ეს სულ სხვა თემაა, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ხედვა და ეკონომიკური სტრატეგია, რომელიც ქობულიას უნარებში ძლიერ მხარეს წარმოადგენს, სხვათა შორის ეს პრემიერმაც თქვა, მისი მინისტრობიდან გამშვებმა პრემიერმა, ვიდრე კითხვა-პასუხის ნაწილზე გადავიდოდეთ, სადაც კითხვის დამსმელების შეფასება ცალკე თემა იყო, ისევე როგორც პასუხები, ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ მნიშვნელოვანი იყო მათ შორის დეპუტატების მხრიდან მზაობა, ეს შეხვედრა შემდგარიყო. რაც შეეხება გიორგი ქობულიას ხედვებს და პრიორიტეტებს, რომელიც მისივე ინტერვიუს თუ გავიხსენებთ, არსებულ მმართველ გუნდთან შეუთავსებელი აღმოჩნდა BMG-სათვის ლიგა გურაბანიძემ ამოკრიბა. გიორგი ქობულიამ ისაუბრა იმ რამდენიმე თემაზე, რაც ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისათვის არის საჭირო, ხოლო ცენტრალურ და რეგიონულ მთავრობაში დისციპლინას დაამყარებს. სამთავრობო სტრუქტურებში დროულად გადაწყვეტილებების მიღების კონტროლის მექანიზმების ჩამოყალიბება ერთ-ერთი საკითხია. წარსულში იყო განსაზღვრული დოკუმენტი 20 დღეში უნდა გაცემულიყო ის და თუ არ გაიცემოდა ოფიციალურად გაცემულად ითვლებოდა და ეს გაუქმებულია, ამბობს ქობულია, რაც მისი აზრით პრობლემაა. კიდევ ერთი, ჩვენ უნდა განსაზღვროთ მთავრობის სხდომაზე რისი გატანა ხდება, რას აკეთებს მთავრობის ადმინისტრაცია და რას არ აკეთებს. ყველა საკითხის გატანა მთავრობის სხდომაზე არაეფექტური და არაპროდუქტიული, ამის რეგლამენტი უნდა განსაზღვროთ, რისთვის გვჭირდება სამინისტროები თუ ყველა წვრილმან საკითხს მთავრობის სხდომაზე გავიტანთ, ამბობს გიორგი ქობულია. სახელმწიფო მოხელეების კვალიფიკაციის ზრდა კიდევ ერთი თემა იყო, რაზეც ყურადღება შეჩერდა. უმნიშვნელოვანესი საკითხია, რაც არ უნდა გავაკეთოთ, თუ ჩვენ მუნიციპალურ
ფედერალურ და ცენტრალურ მთავრობაში კვალიფიციური კადრები არ გვეყოლება, ეკონომიკის ტემპის რეალიზება რთული იქნება. ჩვენ პირველ ეტაპზე ტოპ 500 სახელმწიფო მოხელის პოზიციაზე კვალიფიციური კადრები უნდა დავაყენოთ და ჩვენი ტოპ სახელმწიფო მოხელების ხალხასი კერძო სექტორისას უნდა მივუახლოვოთ, რომ კონკურენცია გავუწიოთ, ამბობს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი. ინვესტორების და ბიზნესის მოზიდვის მხარდაჭერის სისტემის გაძლიერებასთან დაკავშირებით კი აღნიშნავს, რომ სამუშაო და ერთი ფანჯრის მექანიზმის დანერგვაზე ბევრჯერ იყო საუბარი, რაც აუცილებლად გასაკეთებელია და საჭიროა ერთიანი ცენტრის შექმნა, სადაც კოორდინაცია საპარტნიორო ფონდის პროფესიული გადამზადების პროგრამის ჩართვით გაერთიანდება. საერთაშორისო მოწინავე კომპანიების შემოყვანის სტრატეგიის ჩამოყალიბება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო და როგორც ყოფილი აღნიშნავს, ამისთვის საჭიროა როგორც სახელმწიფო კონტროლირებად სექტორებში საერთაშორისო კომპანიების შემოყვანის პრეფერენციების სისტემის ჩამოყალიბება, ჰესების და ქარისადგურების მშენებლობა, წიაღის ძებნამოპოვებასთან ერთად, ასევე სახელმწიფო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ნაწილობრივ ქონების პრივატიზაცია, რომ ეკონომიკაში მოწინავე კომპანიები გაჩნდნენ. უცხოური ინვესტიციის მოსაზიდად კი მიზნობრივ ქვეყნებში აქტიური მუშაობის გაძლიერება კიდევ ერთი თემა იყო. დესპანებზე და ატაშეებზეც იყო საუბარი, რომელიც ამ დრომდე გადაუწყვეტელ საკითხად რჩება და როგორც სხვათა შორის სულ რამდენიმე დღეს წინ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა, მეორე ეტაპი არის დარჩენილი წერილობით და შემდეგ გასაუბრება, ვიდრე შეარჩევენ იმ შვიდ დესპანს, რომელზეც საუბარი იყო. ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ბიზნეს გაერთიანებებთან იყო ამაზე საუბარი, აღნიშნავს ყოფილია და ამბობს, რომ ყველა ითხოვს, რომ საქართველოსთან სამიზნე ქვეყნებში, აზიის ქვეყნებში, ასევე ევროპაში აქტიური კომერციული წარმომადგენლობა იყოს. ასევე ჩვენი მუშაობა ევროკავშირის და შეერთებული შტატების ელჩებთან კიდევ უფრო მეტად არის საჭირო. სახელმწიფო შესყიდვების სისტემის ფუნდამენტალური გადახედვა, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურულ მშენებლობაში, ეს კიდევ ერთი თემა იყო. გვჭირდება ბევრად უფრო ძლიერი პრეკვალიფიკაცია, ფასის და ხარისხის ბალანსი და სახელიანი მოწინავე საერთაშორისო კომპანიების პრეფერენციები, ამბობს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი. ეს ყველა განცხადება მას ეკუთვნის გუშინ პარლამენტში გაკეთებული და შეუძლებელია უყურადღებოდ იყოს დატოვებული რომელიმე მათგანი და ეტაპობრივად ჩვენ მას აუცილებლად მიუბრუნდებით და მოვიკითხავთ მოქმედი მთავრობის წევრების აზრსაც და შეფასებებსაც ამ მიდგომებთან დაკავშირებით. სკეპტიკოსებისთვის უბრალოდ თუ გაურკვეველი არგუმენტაციით გუშინდელი შეხვედრის დამძრახავებისათვის კი მხოლოდ მოხსენებიდან რამდენიმე გზავნილი უნდა გავიმეოროთ. გიორგი ქობულიამ გუშინ კიდევ ერთხელ თქვა, რომ მისი გადაყენების გადაწყვეტილება ბიძინეივანშვილთან კონსულტაციით იყო მიღებული. თქვა, რომ საპარტნიორო ფონდის შედეგიანობა საკმაოდ დაბალია. თქვა, რომ საქართველოს რკინიგზას, რომელსაც მოქმედი პრემიერი, რომელმაც ის ჯერ გუნდის წევრად გაგოცნო, შემდეგ 8 თვეში ტემპი დაუწუნა და მერე გაუშვა, იქამდე სწორედ რკინიგზას ხელმძღვანელობდა სტრატეგიული განვითარების დოკუმენტი არ აქვს. თქვა, რომ შემოვლითი რკინიგზის საკითხი დროულად გადასაწყვეტია და რომ შემოვლითი რკინიგზის საკითხს თუ უნდა დაუბრუნდეთ, მარტივი არ არის 200 მილიონის ჩამოწერა და ამ საქმეზე ხელის აღება. და კიდევ ერთხელ ისაუბრა ბიუროკრატიაზე, რომელიც ცენტრალური თუ ადგილობრივი მთავრობის დონეზე საკმაოდ პრობლემურად რჩება. კიდევ ბევრის მოყოლა შეიძლება გუშინდელი დღიდან, თუმცა კითხვა-პასუხის საინტერესო ნაწილს ბიზნეს სიახლეებში და სტუმრებთან კიდევ მიუბრუნდებით და ახლა ის თემა დაამბავე, რომელიც სხვათა შორის ამ შეხვედრაზეც რამდენჯერმე მოხვდა ინტერესის ყურადღების ცენტრში. მათ შორის პარლამენტში მისულ პოსტიდან წასულ მინისტრს ანაკლიის ღრმაწყვოვან პორტზე მოუწია საკუთარი პოზიციის კიდევ ერთხელ დაფიქსირება. პროკურატურიდან ზეწოლის სიმძიმის და სამართლებრივი ნაწილის განხილვების ინტენსივობაზე, რაზეც ქობულიამ ისაუბრა, რომ მსგავსი თემატიკის შეხვედრებში მას მონაწილეობა არ ქონია, ასეთ რაღაცას ამბობს, არ დავსწრები ვარ, ან არ მიუწვევი ვართ. აღნიშნა, რომ განხილვა რა თქმა უნდა მრავალჯერ იყო ამ თემაზე, პოლიტიკურის გარდა სერიოზული კომერციული პრობლემები არის, რაც მე არაერთხელ მithქვამს და ამაზე არ უნდა დავხუჭოთ თვალი. აქ მძიმე მდგომარეობაა კომერციული თვალსაზრისით, ამბობს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი. რაც შეეხება თავად პროექტს და მის ბედს, რომელიც ყველას ძალიან გვაინტერესებს და რომელიც ცალსახად მნიშვნელოვანია მთელი ქვეყნისათვის. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მიერ BMG-სათვის დადასტურებული ინფორმაციის მიხედვით, ვიცე-პრემიერი მაია ცქიტიშვილი ანაკლიის ღრმაწყვოვანი პორტის ინვესტორ 4 საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტს 21 მაისს შეხვდება. შეხვედრა სწორედ ამ შეხვედრაზე უნდა გადაწყდეს, დათანხმდება თუ არა მთავრობა საერთაშორისო ინვესტორების მოთხოვნებს, რომლებიც ამ თანხმობის სანაცვლოდ საქართველოში პირველი ღრმაწყვოვანი პორტის მშენებლობას 400 მილიონი დოლარი დააფინანსებენ. სახელმწიფოსა და ინვესტორებს შორის შეხვედრა ჯერ კიდევ აპრილში უნდა შემდგარიყო, თუმცა მოლაპარაკებათა პროცესი მაშინ მაისამდე გადაიდო. შეხვედრაში მონაწილეობას EBRD, OPIC, ADB და EIB მიიღებენ.
მოკლედ, ასეთი ამბები არ ეგვლიასთან დაკავშირებით და ამ თემასაც აუცილებლად გამოვახმაურებით პარალელურად. უცხოელ ვიზიტორთა სტატისტიკა კი გუშინ კიდევ ერთი თემა იყო, რომელზეც BMG-მ ყურადღება გაამახვილა. ნინი ლონგურაშვილი და მარიამ ადამია შემოგვიერთებიან ახლა დილიდან ეთერში და 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებს სწორედ მათთან ერთად შევაჯამებთ, როგორც ვიცი, სტატისტიკის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში ვიზიტორთა ზრდა დაფიქსირდა წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით. თუმცა მოდით მივყვეთ დეტალურად ნინი დილა მშვიდობის და მოდი შენ დავიწყოთ სად იყო ზრდა და რამდენია ეს ზრდის პროცენტული მაჩვენებელი. ჯანმრთელობისა ანა მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით ზრდა ნამდვილად არის დაფიქსირებული, თუმცა არა ისეთი ტემპით, როგორც ეს ადრე იყო. ცხადია მაყურებელს ვეტყვით, რამდენით გაიზარდა ვიზიტორთა რაოდენობა, თუმცა იქამდე ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით მინდა დავყო საერთაშორისო არარეზიდენტი მოგზაურების ჩვენს ქვეყანაში შემოსვლა, ვფიქრობ, საინტერესო არის ვიცოდეთ თუ რა ასაკის ადამიანები ინტერესდებიან საქართველოში. გვაქვს ეს მონაცემების და რატომაც არა. და ჩავშალოთ, მოკლედ, საერთაშორისო არარეზიდენტი მოგზაურების შემოსავლების განაწილება ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით 2019 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ტერიტორიაზე 1.600.000 შემოსვლა დაფიქსირდა, რაც 2.2%-ით მეტი არის წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. შემოსავლების უდიდესი ნაწილი 47.4% 31 და 50 წლის მოგზაურების მიერ განხორციელდა. ამ რაოდენობიდან საერთაშორისო ვიზიტორების და აქ ჩავშკრინ რომ იგულისხმება 15 წლის ან უფროსი ასაკის მოგზაური, რომელიც 1 წელზე ნაკლები დროით იმყოფებოდა ჩვენთან და ამ ნაწილში რაოდენობამ 1.300.000 შეადგინა, რაც 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 1.1%-ით არის გაზრდილი. ცალკე უნდა გამოყოთ ისიც, რომ ვიზიტორების უმრავლესობა ან 48% მიეკუთვნებოდა 21-50 წლამდე ასაკობრივ კატეგორიას, ხოლო ქალების რაოდენობა მთლიანი ვიზიტორების 34.8%-ს შეადგენს. და მაშინ აქვე ისიც ვთქვათ, მარიამ, რომ პირველ კვარტალში ყველაზე მეტი ვიზიტი 35.8% განხორციელდა დასვენების, გართობის და რეკრეაციის მიზნით. რაც შეეხება შემოსავლებსა და ვიზიტების რაოდენობას, რიცხვებზე ვრცლად და ჩაშლილად სასაუბროთ დიაგრამას მოუშველიებ, რომელიც 2018-19 წლების პირველ კვარტლებში საერთაშორისო არარეზიდენტი მოგზაურების შემოსავლებისა და საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობას ასახავს და სადაც ჩანს, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა მილიონს მიაღწია, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 1.7%-ითაა გაზრდილი. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ 2.9 მილიონი ტურისტული ტიპის ვიზიტი განხორციელდა, რაც 5.1%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. კიდევ ერთ დიაგრამაზე მინდა თქვენი ყურადღების გამახვილება, რომელიც საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობის განაწილებას ასახავს ვიზიტის ტიპების მიხედვით. როგორც გრაფიკაზე ხედავთ, საერთაშორისო ვიზიტორების 67.7% მხოლოდ ტურისტები იყვნენ, მხოლოდ ექსკურსანტების წილმა 26.3% შეადგინა, ხოლო ვიზიტორების 6% იყო როგორც ტურისტი, ასევე ექსკურსანტი. ალბათ გაინტერესებთ ისიც, თუ რომელი ქვეყნებიდან შემოვიდნენ ყველაზე მეტი ტურისტები. 2019 წლის პირველ კვარტალში ვიზიტორების ყველაზე დიდი რაოდენობა რუსეთის ფედერაციიდან დაფიქსირდა, რაც მთლიანი ვიზიტორების 21.4%-ს შეადგენს, თუმცა ლიდერი რეიტინგში მაინც აზერბაიჯანია, რადგან ვიზიტების ყველაზე დიდი რაოდენობა სწორედ ამ ქვეყნიდან ფიქსირდება. შემდეგ მოდის სომხები, საქართველოს მოქალაქეებიც, რომლებიც სხვა ქვეყნის რეზიდენტები არიან, ათეულშია უკრაინა, ირანი, ისრაელი და ევროკავშირის წევრი ქვეყნების. მარიამ, და აქვე ჩვენ მაყურებელს შეგვიძლია ისიც უთხრათ, რომ ამ გათეული ღამეებიც დავითვალოთ და ამ ნაწილში რაოდენობამ ჯამში 3.7 ღამე შეადგინა, რაც სხვათა შორის ნაკლები არის 2018 წლის პირველ კვარტალში დაფიქსირებულ მაჩვენებლებზე. ნინი, დავამატოთ, რომ განხორციელებული ვიზიტების 79.5% განმეორებითი ხასიათის ვიზიტებს წარმოადგენდა და მაგალითად 2019 წლის პირველ კვარტალში განხორციელებული ვიზიტებისას გაწეული ხარჯი 1.2 მილიარდ ლარს გაუტოლდა, რაც 15.2%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. ვიზიტებზე საშუალო ხარჯი წინა წელთან შედარებით 16.1%-ით არის შემცირებული და 899.7 ლარი შეადგინა. მადლობა მარიამ და მადლობა ნინი შენ საინტერესო სტატისტიკური მონაცემებისთვის. ტურისტებმა ფაქტია ხარჯვას უკლეს, გადმორიცხული კი ბოლო სტატისტიკით გაზრდილია. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები 2019 წლის აპრილში 2018 წლის იმავე თვესთან შედარებით 12
12.9 მილიონი დოლარით, ანუ 10%-ით არის გაზრდილი. აპრილში სულ 127 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც აპრილისთვის რეკორდულ მაჩვენებლად ითვლება. აპრილში საქართველოსთან საზღვარგარეთ 19.100.000 დოლარია გადარიცხული, რაც 600.000 დოლარით მეტია 2018 წლის აპრილის მაჩვენებელზე. იანვარ-აპრილის პერიოდს თუ ავიღებთ, ჯამში 517 მილიონი დოლარი შემოვიდა საქართველოში გადმორიცხვებით, რაც 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით არის 7.4%-ით მეტი, ანუ 36 მილიონი დოლარით მეტი. აპრილში საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების ზრდა მნიშვნელოვნად იტალიიდან, შეერთებული შტატებიდან, პოლონეთიდან, ისრაელიდან და საბერძნეთიდან ჩამორიცხვების ზრდამ განაპირობა. ისიც აუცილებლად აღსანიშნავი არის, რომ აპრილში 3.727 დოლარით შემცირდა გზავნილები რუსეთიდან, ესეც კარგი ამბავია. ასეთი ამბები გვაქვს მოკლედ სტატისტიკებში და ვიდრე ბიზნეს სიახლეების პირველ კოლაჟზე გადავინაცვლებთ, სადაც ძალიან ბევრ საინტერესოს გვერდებით. კიდევ ერთი Forbes-ული ამბავი BMG-საგან, ფრანგი იმპრესიონისტის კლოდ მონეს დილა TV-ს ზვინის სოტბის აუქციონზე 110.700.000 დოლარად გასხვისდა და ეს მაჩვენებელი მხატვრის ამ სერიის ნამუშევრებში რეკორდული ფასია. ამ სერიის დილა კრისტის აუქციონზე 2016 წელს 91.400.000 დოლარად არის გაყიდული. მონემ ნამუშევრები მას შემდეგ შექმნა, რაც ის საცხოვრებლად ჟივორნში გადავიდა და სულ დაახლოებით 30 ტილოა დახატული. დანარჩენების ბედთან დაკავშირებით კი, რა თქმა უნდა, შესაბამისი გაყიდვების პარალელურად აუცილებლად გავაახლებთ ინფორმაციას. საქართველოს ბანკი ბაზარზე წარმოდგენილი 4 მიმართულებიდან BOG Express, BOG და Solo, ასევე BOG ბიზნესიდან მიღებულ მოგებებს აქვეყნებს და სტატისტიკას აუცილებლად წარმოგიდგენთ. თბილისის ბაგაბაღების კვების პროდუქტებით მომარაგებელი კომპანია ნილი შესაძლოა ხელშეკრულების შეწყვეტის წინაშე დადგეს. საქართველოს და ყაზახეთი კი საერთაშორისო კომპანიებს ახალ ერთობლივ ლოჯისტიკურ პროექტებს შესთავაზებენ. მიმდინარე წლის 31 მარტის მონაცემებით საქართველოს ბანკი თითოეული სოლო მომხმარებლისაგან 1625 ლარის მოგებას იღებს. ეს მონაცემები კი BOG Express მომხმარებლებისაგან მიღებულ მოგებას 58-ჯერ აღემატება. სოლოს შემდეგ ბანკისთვის ყველაზე მომგებიანი BOG ბიზნესის მომხმარებელია 346 ლარის ოდენობით, შემდგომ კი უკვე საცალო მიმართულების მომხმარებლები დგანან. ამ სიაში 71 ლარით ყველაზე ცოტა მოგებას 28 ლარს ბანკი Express მომხმარებლებისაგან იღებს. ბანკს ყველაზე მეტი მასობრივი საცალო მიმართულების მომხმარებელი ყავს 1.662.000, შემდგომ მოდის Express მომხმარებლები 538.000-ის ოდენობით და BOG ბიზნესი 208.000-ია. სოლო შემთხვევაში 47.000 მომხმარებელი ფიქსირდება. შესაბამისად, ბანკმა პირველ კვარტალში ჯამურად მასიური საცალო მომხმარებლებისაგან 29 მილიონი ლარის მოგება მიიღო, სოლოს მომხმარებლებისაგან კი 19 მილიონი ლარი. ბიზნეს მომხმარებლებისაგან ჯამში 17 მილიონი შემოსავალია მიღებული, Express მომხმარებლებისაგან კი 4 მილიონი. ბანკის განმარტებით კვარტლის მოგებით 10.200.000 ლარამდე კორექტირება ერთჯერად ხარჯებს ყოფილი აღსრულებელი მენეჯმენტის ბენეფიტების წყვეტას უკავშირდება და ამას ეფუძნება ეს მონაცემები. ყაზახეთი კი საქართველოსთან ერთად წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან სატრანსპორტო ღერს და ამიტომ მნიშვნელოვანია ახალი ერთობლივი ლოჯისტიკური პროექტების შეთავაზოთ საერთაშორისო კომპანიებს. დღეს ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებია მიღებული. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა ყაზახეთში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გამართული შეხვედრების შეჯამებისას განაცხადა. მამუკა ბახტაძის შეფასებით ყაზახეთი საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პარტნიორი და მეგობარი ქვეყანაა. როგორც პრემიერი ამბობს, მის შესაძლებელია, რომ ყაზახეთსა და საქართველოს შორის პირდაპირ ფრენების და ტურისტების რაოდენობის მზარდი ტენდენცია ფიქსირდება. მთავრობის მედაურმა ისიც აღნიშნა, რომ გამართულ შეხვედრაზე საუბარი სოფლის მეურნეობის სფეროში მეთანამშრომლობას ეხება. შეგახსენებთ, რომ პრემიერ-მინისტრის შეხვედრა მას შემდეგ დაიგეგმა, რაც პირველი ვიზიტისას ნათიათურნავამ, როდესაც ის ახლად დანიშნული ეკონომიკის მინისტრი იყო, კონკრეტულ შეთანხმებებს მიაღწია და მათი საბოლოო შედეგისათვის სწორედ პრემიერის ჩასვლა იყო დაანონსებული. ამავე ვიზიტში რა თქმა უნდა თავად ნათიათურნავაც იღებდა მონაწილეობას და ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით საქართველოს აქვს საშუალება ვისაუბროთ არა მარტო ორმხრივ ვაჭრობაზე და სატრანსპორტო მიმოსვლის გაფართოებაზე, არამედ ერთობლივ ინვესტიციებზეც. ნათიათურნავას განცხადებით, საქართველოს ყველა ინვესტორსა და მათ შორის ყაზახეთის წარმომადგენლებს საუკეთესო საინვესტიციო გარემოს თავაზობს. მისივე თქმით, ყაზახურ მხარესთან მიმდინარეობს საუბარი ორმხრივად საინტერესო პროექტების შესახებ, რაც საქართველოში ერთობლივი საწარმოო
ნაწარმოების შექმნას გულისხმობს, მათ შორის ლოჯისტიკის ვაჭრობის და გადამუშავების სფეროში. იმოძრავებს თუ არა მეტრო სამგორიდან რუსთავის მიმართულებით ეს 15 თვეში გაერგვა. სამგორი ლილოს მიმართულებით მიწისე და მეტროს პროექტირებაზე გამოცხადებულ კონკურსში გამარჯვებული გამოვლენილია. თბილისის მერმა კახაკალაძემ გუშინდელ მთავრობის ხდომაზე ისაუბრა ამ თემაზე და აღნიშნა, რომ ორივე სამგორი ლილოს და სამგორი რუსთავის მიმართულების მეტროს გაყვანის პროექტის მომზადებაზე ჯამში 12,762,000 ლარი დაიხარჯება. რაც შეეხება ვადებს, კალაძის თქმით, გამარჯვებულმა ავსტრიულმა კომპანიამ დოკუმენტაცია 15 თვეში უნდა მოამზადოს. თბილისის მეტროს 2020-22 წლებში 40 ახალი ვაგონი დაემატება, რასაც მერია 40 მილიონ ევროდ ავსტრიული კომპანიისაგან შეისყიდის. ეს კიდევ ერთი პროექტი არის, რომელზეც საუბარი შედგა და როგორც კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე თქვა, მეტროს არსებული ვაგონები 1975 წელს არის გამოშვებული და რამდენიმე წელში მათ ექსპლუატაციის ვადა გასდის. გაჟღერებული მქონდა ახალი მეტროს მშენებლობა, მიწისზედა მეტროს მშენებლობა სამგორი ლილოს მიმართულებით და ასევე გვინდოდა კვლევები ჩაგვეტარებინა სამგორი რუსთავის მიმართულებით, რომ თბილისი და რუსთავი იყოს მეტროთი დაკავშირებული. ჩვენ გამოცხადებული სატრანსპორტო კომპანიას, თბილისის სატრანსპორტო კომპანიას გამოცხადებული ჰქონდა კონკურსი ამ ორივე მიმართულებაზე პროექტთან დაკავშირებით და გვყავს გამარჯვებული, ეს არის ALF Consulting Engineers, ავსტრიული კომპანია არის, საერთაშორისო დონის კომპანია, უდიდესი გამოცდილებით. ეს არის გამარჯვებული კომპანია, რომელმაც უნდა განახორციელოს პროექტი, უნდა განახორციელოს ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა ამ ორივე ხაზისთვის და მოამზადოს პროექტი, როგორც გითხარით, სატენდერო დოკუმენტაცია სამგორი ლილოს ხაზის მშენებლობისთვის და რუსთავთან დამაკავშირებელი მიმართულებაც ასევე გვეცოდინებათ, რამდენად შესაძლებელია ამ პროექტის განხორციელება. რაც შეეხება ავტობუსების პარკს, თბილისის მერის მიერ შესყიდული მანის მარკის 40 ავტობუსი თბილისში ივნისის ბოლოს გამოჩნდება. კახაკალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ რაც შეეხება 8 მეტრიან ავტობუსებს 220 ერთეული ისუზუს მარკის ავტობუსი წლის ბოლოსთვის უნდა შემოვიდეს. თბილისის მერის ინფორმაციით, მეტროს ახალი ვაგონების შესყიდვა 40 მილიონი ევრო დაჯდა. რაც შეეხება მეტროს სადგურების რეაბილიტაციას, ირაკლი ხმალაძემ ისაუბრა ამაზე მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ და მან აღნიშნა, რომ ამ ეტაპზე კონსტრუქციული მდგომარეობის შესწავლა ხდება, რის შედეგადაც უკვე პროექტირება განხორციელდება. დიდი მადლობა. ტაქსების რეფორმის ფარგლებში კი იზრდება იმ პირთა წრე, რომელთაც ვაუჩერული დაფინანსებით შეუძლიათ ისარგებლონ. ამასთან დაკავშირებითაც გუშინ მთავრობის ხდომაზე გახდა ცნობილი, კახაკალაძე ამბობს, რომ ამ დრომდე რეფორმაში ტაქსების მცხოვრების გარკვეული კატეგორია ვერ ხვდებოდა, რადგან მათ ლიცენზიის აღების შემდეგ ავტოსატრანსპორტო საშუალებების შეცვალეს. ამიერიდან კი მსგავსი კატეგორიის ტაქსის მცხოვრებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ღებვის, თეთრი ფერის გადაკმვრის და ქიმწვენდის ვაუჩერებით ისარგებლონ. ტაქსების რეფორმის ფარგლებში, ესე იგი იზრდება იმ პირთა წრე, რომლებსაც შეუძლიათ ისარგებლონ ვაუჩერული დაფინანსებით. ჩვენს რეგულაციაში ტაქსის მძღოლების გარკვეული კატეგორია ვერ ხვდებოდა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ მათ 10 ოქტომბრამდე აიღეს ტაქსის ლიცენზია, ნებართვა, მათ შეცვალეს სატრანსპორტო საშუალებები და ვაუჩერული პროგრამით ვეღარ სარგებლობდნენ. პირები, რომლებმაც გასული წლის 10 ოქტომბრის ჩათვლით გაიარეს ტაქსის რეგისტრაცია, შეცვალეს სატრანსპორტო საშუალებები და ახალი ნებართვის აღების მიუხედავად შეძლებენ მიმართონ კომპანიას და მიიღონ ღებვის, ფირის გადაკრის და ქიმწმენდის ვაუჩერები. თბილისის მერიამ დედაქალაქის საბავშვო ბაღების კვების პროდუქტებით მომარაგებელ კომპანია ნილს შესაძლოა ხელშეკრულება გაუწყვიტოს. ამასთან დაკავშირებით ილია ელოშვილი მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა მედიასთან და მან აღნიშნა, რომ კომპანია ბაღებს პროდუქტს შესაბამის ვადებში ვერ აწვდის და თუ პრობლემა რამდენიმე დღეში არ აღმოიფხვრება, მას ჩაანაცვლებენ. ელოშვილის განცხადებითვე თბილისის მერის შესაბამისი სამსახურების მთავარი ამოცანაა კომპანია, რომელიც ბაღებს ემსახურება საკვები პროდუქტების მიწოდება შეუფერხებლად განახორციელონ. ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით და თუ ახლოს დღეებში არ იქნება სრულად გამოსწორებული ნილის მიერ ეს პრობლემა, ჩვენ მივიღებთ შესაბამის ზომებს, რაც მის ჩანაცვლებას გულისხმობს, ამბობს ელოშვილი.
განათლების სამინისტრომ ზრდასრულთა განათლების სისტემის განვითარება დაიწყო. ამასთან დაკავშირებით შესაბამისი სამინისტროს პროფესიული განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ირინა წეროძემ ზრდასრულთა პროფესიული განათლების პროგრამასთან დაკავშირებულ ბრიფინგზე ისაუბრა. ის აღნიშნავს, რომ თბილისში, აჭარაში და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში არსებულ 6 საგანმანათლებლო დაწესებულებაში სამშენებლო და საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით მოკლევადიან პროგრამებზე მსმენელთა რეგისტრაციები დაიწყო. მისივე თქმით, სახელმწიფო სრული დაფინანსებით სასწავლებლები პროგრამებს კერძო სექტორთან თანამშრომლობით განახორციელებენ. ქუთაისის მერია სპორტული სკოლების რეაბილიტაციისათვის 300,000 ლარს დახარჯავს. ქალაქის მერის განცხადებით, მე-17 კომპლექსური სპორტული სკოლის რეაბილიტაცია და ასევე ცენტრალური გათბობის მონტაჟია გეგმაში. მე-17 სპორტულ სკოლას აქვს 4 დარბაზი და ამ კონკრეტულ სკოლაში იგეგმება ცენტრალური გათბობის მონტაჟი, რადგან გათბობის არ არსებობის გამო სპორტსმენებს ვარჯიში უჭირთ. ჩვენ 300,000 ლარი გვაქვს გამოყოფილი და 2020 წლისათვის ქუთაისში მდებარე სპორტული სკოლების რეაბილიტაცია მოხდება. ქალაქი წელს მიმდინარეობს გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები და უკვე უნდა გადავიდეთ სხვა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზეც, ამბობს ნიუპრესთან გიორგი ჭიღვარია. ქუთაისის ტორპედო აუქციონზე 2017 წელს 300,000 ლარად გაიყიდა. ბიზნესმენმა ზალ ჩაჩავამ გუნდი მერიისაგან შეიძინა მაშინ. ხელშეკრულება, რომელიც მხარეებს შორის გაფორმდა, რამდენიმე პუნქტს მოიცავდა, მათ შორის გუნდის განვითარებას და ინვესტიციას. შეპესა International Soek House-ი, რომელიც გუნდის შემძენი იყო, 2016 წელს არის რეგისტრირებული, მას საწესდებო კაპიტალში 100 ლარი აქვს მითითებული. ელექტრონულ აუქციონზე არსებული პირობებით საფეხბურთო კლუბი ტორპედო ქუთაისის განვითარებისათვის ყოველწლიურად ფეხბურთის განვითარების ფონდის არსებობის ფუნქციონირების შემთხვევაში არანაკლებ 1,5 მილიონი ლარის ინვესტირება, მათ შორის პირდაპირ ინვესტიციების გზით ან სპონსორის მოზიდვით 500,000 ლარის ინვესტირება უნდა მოეხდინა. მიუხედავად იმისა, რომ გუნდი 2017 წლის მეორე ნახევარში გაიყიდა, მყიდველს სრულად უნდა შეესრულებინა პირობა 2018 წლის 1 იანვრამდე, რაც გულისხმობდა მყიდველის მიერ 500,000 ლარის პირდაპირ გზით ინვესტირებას გარდა ფეხბურთის განვითარების ფონდიდან მიღებული თანხებისა. ფეხბურთის განვითარების ფონდიდან დაფინანსების შეწყვეტის ან შემცირების შემთხვევაში კი მყიდველის მიერ უნდა განხორციელებულიყო არანაკლებ 1,5 მილიონი ლარის დაფინანსება. ამასთან ტორპედო ქუთაისის ბაზაზე საფეხბურთო სკოლა აკადემიის და ბავშვთა ფეხბურთის განვითარებაზე ზრუნვაც ევალებოდა შესაბამის კომპანიას, უნდა მოეპოვებინათ ლიცენზიები ეროვნულ ლიგაში სათამაშოდ და ასევე იყო ვალდებულება, რომ UEFA-სა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ დადგენილი საკლუბო ლიცენზიების სავალდებულო მოთხოვნები და სხვა სტანდარტები შესრულებულიყო. მყიდველს ასევე ჰქონდა ვალდებულება, რომ არ შეეცვალა საფეხბურთო კლუბი ტორპედო ქუთაისის სპორტული პროფილი ფეხბურთი. ნიუპრესის ინფორმაციით კი გაყიდვიდან 2 წელში ქუთაისის გუნდი დაშლის საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. ფაქტს თავად გუნდშიც ადასტურებენ. პრეზიდენტი კი ვადას მაისის ბოლომდე ითხოვს ზალ ჩაჩავა პრობლემებს ჩინური კომპანიის წასვლას უკავშირებს და აღნიშნავს, რომ თუ დავალიანებას ვერ დაფარავს, მაშინ გუნდს დააბრუნებს. ის ასევე განმარტავს, რომ მის დაქვემდებარებაში ფეხბურთელებს საქართველოს მასშტაბით ყველაზე მაღალი ხელფასი ჰქონდათ. ამასთან გუნდმა 2 წელიწადში საუკეთესო შედეგები აჩვენა და ქუთაისის მერიაში, ვიდრე გუნდის პრეზიდენტს არ შეხვდებიან, ჯერჯერობით დეტალებზე არ საუბრობენ. საქართველოს ბოლო წლებში ელექტროენერგიის ექსპორტიორი ქვეყნიდან იმპორტიორი გახდა. როგორია გამომუშავების და მოხმარების სტატისტიკა და როგორი იქნება ამ კუთხით მომავალი რამდენიმე წელი, ამას ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. ლევან, დილა მშვიდობის. ფაქტია, რომ სპორტში შემოგეცილე და ქუთაისის ტორპედოს ამბები მომყევი, რა ხდება ენერგეტიკაში, ეს შენ უნდა გითხრა. მივესალმები ჩვენს საქმიან მაყურებელს. მოკლედ, საქართველოს 2018 წლის განმავლობაში ელექტროენერგიის იმპორტისთვის 75 მილიონი დოლარი გადაიხადა. ეს საქართველოს ისტორიაში მინდა გითხრათ, რომ რეკორდული თანხაა, რომლითაც ჩვენ 1,5 მილიარდი კილოვატ-საათი ენერგია შევიძინეთ. იმპორტმა 2018 წელს მთლიანი მოხმარების 12%-ს მიაღწია, 2019 წელს ეკონომიკის სამინისტრო იმპორტში 88%-იან ზრდას ელოდება. ელექტროენერგიის საპროგნოზო ბალანსის დოკუმენტის მიხედვით 2019 წელს იმპორტი 2,8 მილიარდ კილოვატ-საათს მიაღწევს, რომლის ფასიც არსებული პირობების უცვლელად შენარჩუნების პირობებში 151 მილიონი დოლარი იქნება. გასული
10 წლის განმავლობაში საქართველოს ელექტროენერგიის ნეტ ექსპორტიორი ქვეყნიდან იმპორტიორ ქვეყნად იქცა. თქვენ ახლა ხედავთ 2007 წლიდან დღემდე მოხმარება გამომუშავების გრაფიკს. საქართველოს ელექტრონული სისტემის კომერციული ოპერატორის მონაცემებით, ადგილობრივი გამომუშავების ჯამური მოცულობა საქართველოს ენერგომოხმარების მაჩვენებელს ჩამოუვარდება. თუ ელექტროენერგიის მოხმარება არსებული ტემპით გაგრძელდა და ქვეყანაში არც ერთი ახალი ენერგოპროექტი არ განხორციელდა, 10 წლის შემდეგ საქართველოს ენერგომოხმარების პრაქტიკულად ნახევრის იმპორტი მოუწევს და წინასწარ შეუძლებელია მის განსაზღვრა თუ რა იქნება ამ დროს საიმპორტო დენის ფასი. სწორედ ამიტომ აუცილებელი ჰესების მშენებლობა, რადგან ელექტროენერგიის მოხმარება ეკონომიკურ ზრდასთან ერთად მუდმივად იზრდება და სხვათა შორის პრემიერ-მინისტრიც ხშირად აღნიშნავს, რომ ტრანსპორტი და ენერგეტიკა ის ორი სექტორია, რომელიც ყოველთვის უნდა უსწრებდეს ეკონომიკის განვითარებას. აქვე გეტყვით, რომ დაგეგმილი ენერგოპროექტების განხორციელებისა და მოხმარების 4.6%-იანი ზრდის ტემპის შემთხვევაში საქართველოს უკვე 2023-24 წლიდან შეიძლება კვლავ ელექტროენერგიის ექსპორტიორი გახდეს. თუმცა მანამდე კერძო და საჯარო სექტორს ძალიან დიდი მუშაობა მოუწევს საინფორმაციო კამპანიის კუთხით, რადგან საზოგადოებაში ჰესების მიმართ დამოკიდებულება ბოლო პერიოდის გათვალისწინებით საკმაოდ უარყოფითია და ამას პანკისის მოვლენებიც ცხადყოფს. Სასახად მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ძალიან ბევრი მუშაობა ჭირდება და რაც თავარია, ყველას გვჭირდება შედეგი, რომელიც მეტი ელექტროენერგიის საჭიროების შემთხვევაში აუცილებლად უზრუნველყოფილი უნდა იყოს და ეს საჭიროება დადგება პარალელურად იმისა, როგორ განვითარდებით. ახლა უკვე ამინდის პროგნოზის დრო არის საქმიანი დილის ეთერში და გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უნალექოდ ჩაავლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაქსიმალური ტემპერატურა 31 გრადუსი იქნება, ბათუმში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ქობულეთში 30 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში დღეს 16 მაისს უკვე 35 გრადუსი არის მოსალოდნელი, ზუგდიდში 34 გრადუსამდე გათბება ჰაერი, 33 გრადუსი იქნება ანაკლიასა და ოზურგეთში, 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა ონსა და გორში და ცხინვალში 29 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსია ნავარაუდები, რუსთავში 29, ახალციხესა და ბორჯომში 28 და ბაკურიანში 23 გრადუსი. ახალქალაქში 22 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში ჩამოთვლილი ქალაქებიდან ყველაზე დაბალი ტემპერატურა 18 გრადუსია, მაქსიმუმ ნავარაუდები, თელავში კი 28 გრადუსი დაფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უნალექოდ ჩაავლის დღე, იქროლებს სუსტი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა, როგორც გითხარით, იქნება 29 გრადუსი. ამ დროისთვის თბილისში 18 გრადუსი არის, დღის განმავლობაში მაქსიმუმს აუცილებლად მიაღწევს. ასეთი არის ამინდის დღევანდელი პროგნოზი 16 მაისს და დღევანდელი დღის საქმიან ეთერს აუცილებლად ვიწყებთ, რა თქმა უნდა, BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პირველი სარეკლამო პაუზის შემდეგ კი პირველის ნომრები გვერდებიან. გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით დღეს თბილისი ქართველ და ლიეტუველ ქალ მეწარმეთა ბიზნესფორუმის მასპინძელია. ფორუმის მიზანი ორ ქვეყანაში მოქმედი ქალი მეწარმეების ასოციაციების დაკავშირება, მათ შორის თანამშრომლობის დამყარება და სამომავლო პარტნიორობის შექმნა. რა მნიშვნელობის არის ეს ფორუმი და რა შედეგებზეა ორიენტირებული, დეტალებში გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ანალიტიკოსი ანა ფაშალიშვილი გაგვარკვევს და მასთან ერთად მასპინძლობ თამარ რაზმაძეს, ქალების მომლოცველობის ბორდის წევრს, რომელიც მათ შორის ამ ქალების
ერთმანეთთან დაკავშირების მნიშვნელობაზე გაამახვილებს ყურადღებას. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი ანა დავიწყოთ ჩვენგან, რა არის პროექტის მიზანი და რა შესაძლებლობებს იძლევა ფორუმის ფარგლებში ის კონტაქტები, რომელიც შეიძლება ორივე მხარის ქალთა ასოციაციების წარმომადგენლებს გაუჩნდეთ. მადლობა ანა, დიდი მადლობა პირველ რიგში გვაძლევთ საშუალებას ხშირად ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელთაც ჩვენი ორგანიზაცია არის დაკავებული. ბევრჯერ მithქვამს, რომ გაეროს ქალთა ორგანიზაციის ერთ-ერთი პრიორიტეტული საქმიანობა არის ქალთა ეკონომიკური გაძლიერება და მათ შორის ქალ მეწარმეთა გაძლიერება, ქალ ბიზნეს ასოციაციათა გაძლიერება ასევე. და ზუსტად ამ მიზანს ემსახურება ეს ფორუმი. ლიეტუვის დელეგაცია საკმაოდ ძალიან საინტერესო შემადგენლობით ჩამოდიოდა საქართველოში და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს იქნებოდა ძალიან კარგი შესაძლებლობა ქალი მეწარმეებისთვის, რომელიც საქართველოში მუშაობენ, რომ შეხვდნენ მათ, ისაუბრონ სამომავლო თანამშრომლობის შესაძლებლობებზე. თან ვიცით, რომ ლიეტუვის დელეგაცია ზუსტად იმ მიზნით ჩამოდის, რომ აქ ბიზნეს პარტნიორები ნახოს, საინტერესო კავშირები დაამყაროს. ამდენი ქალი ამ დელეგაციაში? 18. სამი არის პარლამენტის წევრი, დანარჩენი მეწარმეები არიან, დიდი კავშირი აქვს, ქალ მეწარმეთა კავშირი, მისი წევრები არიან და ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ქალები მომავლისთვის იქნებოდა კარგი მასპინძელი ამ ღონისძიების, იმიტომ რომ საკმაოდ ძალიან ძლიერი გაერთიანება ქალ მეწარმეთა ძალიან საინტერესო პროექტებში იღებენ ყოველთვის მონაწილეობას, ძალიან საინტერესო გეგმებით არიან. თამარ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ამ შეხვედრისგან რა მოლოდინები გაქვთ და ვინ არიან იმ ასოციაციიდან, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, აქტიურები იმისათვის, რომ ამ შეხვედრაში მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ მასპინძლობა პარალელურად გულისხმობს იმას, რომ ეს მომავალში ძალიან საინტერესო ბიზნეს პარტნიორობის დასაწყისი შეიძლება გაჩნდეს. აი სამიზნე რა არის, რა გინდათ რომ მიიღოთ ამ შეხვედრებით? ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მე ვთვლი, რომ ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა და ერთგვარი პატივიც კი არის, ვიყოთ მასპინძელი ამ ქალთა დელეგაციისა, რომელიც არის ძალიან საინტერესო ქალებით დაკომპლექტებული, როგორც ანამ უკვე აღნიშნა. სხვადასხვა სექტორი არის წარმოდგენილი, აი ვისაუბრეთ კიდევაც არის ტურიზმის სექტორი, არის ტექსტილის წარმოება, არის თქვათ საკონსულტაციო სერვისის ფირმები, ასე ვთქვათ. ანუ ის მიმართულებები, რომელიც საქართველოსთვისაც საკმაოდ აქტუალურია, ხო? იგივე ვთქვათ ტურიზმი და იგივე ვთქვათ ტექსტილის წარმოება. შესაბამისად, ამოცანა ფორუმის და ამ ურთიერთობების სწორედ ის არის, რომ არა მარტო მივიღოთ გამოცდილებები ერთმანეთისგან, ვთქვათ, რა ბარიერები არსებობს, ხო, ჩვენ ვიცით მაგალითად, რომ საქართველოში სერიოზული ბარიერი ბიზნესში შესვლის არის ხალების მიერ გირავს არქონაქონების არქონა, ხო? ვიცით რა მდგომარეობა, ვთქვათ, ქვეყანაში ხალების დასაქმების კუთხით და ასე შემდეგ. ეს მხოლოდ გამოცდილებების და რაღაც ტკივილების გაზიარება კი არ არის, ამოცანა არის ის, რომ ეს ყველაფერი დასრულდეს წარმატებული პარტნიორობით. დიახ, ეს არის შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, ტურიზმის წარმომადგენლები დაუკავშირდნენ სწორედ აი იმ ტურიზმის წარმომადგენელს, რომელიც დღეს იქნება ჩვენი სტუმარი და ასე შემდეგ. რასაკვირველია, ყველა ქალი ჩვენი ფედერაციიდან არის ძალიან აქტიურად ჩართული, განსაკუთრებით ეს ეხება ბორდის წევრებს. იცით თქვენ ხშირად დიახ, და სწორედ აი ეს გვინდოდა, მეგვეხო, რომ გაჩენილიყო ეს ორმხრივი გზა ერთმანეთთან დასაკავშირებლად და ეს გზა არის, დიდი მადლობა გაეროს ქალთა ორგანიზაციას ამისთვის. რამდენად არის დეფიციტური მსგავსი შეხვედრები, მსგავსი კომუნიკაციები? საქართველოში მესმის, რომ აქტიურობთ და ამას ვხედავთ, თვალს ვადევნებთ და ვცდილობთ, რომ მუდმივად ფეხდაფეხ ჩვენს მაყურებელსაც და მკითხველსაც გქონდეს ინფორმაცია, მაგრამ რამდენად არის ქალებისათვის მათ შორის ასეთ ფორუმებში შესაძლებლობა მონაწილეობის და მასპინძლობა ასეთი ტიპის, თქვათ, დელეგაციების? განებივრებულები არა ვართ, ფაქტია, მაგრამ რამდენად დეფიციტური არის ეს არის საინტერესო. ნამდვილად არის დეფიციტური, რასაკვირველია ყველა ასეთ ფორმატში ხომ ფორუმები, როდესაც ეწყობა ბიზნეს ფორუმები, ქალებიც მონაწილეობენ, ცხადია. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ არც თუ ისე ბევრი ქალი არის, თქვათ, ბიზნესის მფლობელი ან მეწარმე ან რაღაც ტოპ პოზიციაზე წარმოდგენილი, ხელმისაწვდომობაც შედარებით ნაკლებია და მე ვთვლი, რომ ეს პრაქტიკულად უპრეცედენტო შემთხვევა არის, როდესაც აი გენდერული ნიშნით ტარდება, ასე ვთქვათ, ეს კონფერენცია, ნამდვილად საჭიროა ეს იმისთვის, რომ ჩვენ ქალებს გქონდეს მეტი შესაძლებლობა იმისა, რომ მივიღოთ ასეთი ტიპის ფორმატებში აქტიური მონაწილეობა. ჩვენ თვითონაც გავიზარდოთ და ასევე გავზარდოთ ჩვენი ბიზნესი. ანა, ვიდრე ფორუმი დაიგეგმებოდა და საბოლოო დასტური იარსებებდა, როგორ იყო რეაქცია და უკავშირი შეთავაზებაზე, რომ უშუალოდ ქალებისათვის ყოფილიყო ეს შეხვედრა ორგანიზებული, იმიტომ რომ აქედან მინდა გავიგო ლიეტუველი ასოციაციის წარმომადგენელი ქალები, როგორ უყურებენ სწორედ გენდერული ნიშნით რაღაცა ფორმის გამო
გამოყოფას იმისათვის, რომ ბიზნესზე იყოს საუბარი საქმეზე, რომელიც თავისთავად ქალებისთვისაც და კაცებისთვისაც ერთიანი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ჩვენ გამოვყოფთ ამას, იმიტომ რომ საჭიროება დღეს ჯერჯერობით დგას, რომ რაღაც სხვაგვარად წავახალისოთ ქალების აქტიურობა. მადლობა. ითაკომ ხო ისაუბრა, რომ ის გამოწვევები, რაც ქალებს აქვთ, ბარიერები ძალიან გავრცელებულია და საქართველოშიც და ლიეტუვაშიც ასეთი მდგომარეობაა და ანუ დიდი ახსნა არის დაგჭირდა თვითონ აქვთ ეს ქსელი, თვითონ მუშაობენ ზუსტად ქალთა გაძლიერებისთვის და მათთვისაც პირველი ჯგუფის ამიზნე საქართველოში შესაძლოა იყო ქალი მეწარმეები. ამიტომ ეს ასწავლება ამაზე არ ყოფილა. რაზე პროფილურად განსხვავებული მიმართულებებიდან არიან, მაგრამ როგორი არის დღის წესრიგი, რა დაგეგმეთ იმისათვის, რომ ეს იყოს ნაყოფიერი. ნუ ჯერ იქნება ფორმალური შესავალი, მაგრამ პრაქტიკული ნაწილიც იქნება, რომ სექტორების მიხედვით მოხდება დაჯგუფება მონაწილეების, ანუ ვინც არის თქვა ტურიზმით დაინტერესებული, მათთან მოხდება ანუ თქვა ღვინის და სხვა ღვინის ტურიზმის, სხვა ტურისტული სექტორის დაჯგუფება, თქვა სარეკლამო სფერო, ეგ სარეკლამო სააგენტოები იქნებიან. ანუ შევეცადეთ, რომ პროფილურად გადაგვენაწილებინა მაგიდებს მონაწილეები და მიგვეცა მათთვის მივცემთ მათ დისკუსიის საშუალებას, რომ მოხდეს ერთმანეთის გაცნობა, თორსა დიდი ფორუმები ხომ ძალიან ძნელია, რომ აი ზუსტად ნახობ ისელა საუბრა და ნუ ხდება ხომ ამიტომ იქნება ძალიან მიზნობრივად გადანაწილებული მონაწილეები და შემდგომ უკვე ექნებათ უკვე თავისუფალ ფორმატში ერთმანეთთან საუბრის და კონტაქტების. რა არის ინტერესი ლიეტუვასის ზოგადად საქართველოს მიმართ? შეიძლება ბევრად გვისწრებენ დღეს, მაგრამ წარსული ერთნაირი გვაქვს დაახლოებით და არ უნდა იყოს მათთვის უცხო განვითარების ის ეტაპი, სადაც დღეს საქართველოს იმყოფება. რამდენად არის მათი მხრიდან ინტერესი საქართველოში მათ შორის ბიზნესის კეთების ან ქართველი პარტნიორების ყოლის? აი ზუსტად ამ წარსულიდან გამომდინარე ძალიან დიდია ინტერესი, ვიცით რომ ლიეტუვას და საქართველოს ძალიან კარგი ურთიერთობები აქვს დიპლომატიური და სხვა ტიპის, ამიტომ ძალიან მზარდია ინტერესი ლიეტუვის მხრიდან, ეს თქვათ გეოგრაფიული სიახლოვე და საერთო წარსული, როგორც ვქვი, მნიშვნელოვანი ფაქტორებია, თუმცა ის რომ საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს ტურიზმის და სხვა სექტორებში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორს წარმოადგენს და ანუ არის იმის მიზეზი, რომ უფრო გამყარდეს და განღრმავდეს კავშირები. თამარ, თქვენთვის, უშუალოდ თქვენთვის, როგორც ასოციაციის წარმომადგენლისათვის, გარდა იმისა, რომ დარწმუნებულად საინტერესო არის, როგორ მუშაობს ლიეტუვაში ასოციაცია, რა პრინციპებზე არის დაფუძნებული, რომელი ბიზნესის მიმართ არსებობს დღეს ინტერესი და რა ტიპის თანამშრომლობაზე გინდათ, რომ ამ ფორუმის შემდეგ გახვიდეთ სამომავლოდ, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება იყოს დღეს დაგვირგვინებული რაიმე გადაწყვეტილებით, რაიმე დოკუმენტზე ხელმოწერით, მაგრამ ეს არის დასაწყისი და ასეთი ფორუმები არის დასაწყისი ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი განვითარებისა. თქვენ რა მიზანი გაქვთ, როდესაც შევხვალთ ამ ფორუმზე, რითი გინდათ რომ უკან გამოხვიდეთ? პირადად ჩემთვის ძალიან საინტერესო არის საგანმანათლებლო ბაზარი, მაგალითად ისეთი საგანმანათლებლო ბაზარი, რომელიც არის უშუალოდ მიმართული სამუშაო ძალის დასაქმებასთან სამომავლოდ, ხო? იცით თქვენ, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა ამ მიმართულებით, ჩვენი კადრები არაადეკვატურად განათლებულები არიან ბაზრის მოთხოვნებთან შესაბამისად. ჩემთვის ძალიან საინტერესოა უშუალოდ ლიეტუვის გამოცდილება ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ვიცი, რომ მსგავსი პრობლემები იქაც არის და იყო უფრო მეტად და ახლაც არის. აი ამ ტიპის გამოცდილების გაზიარება და ამ ტიპის ინფორმაციის მიღება, რომ რასაკეთებენ, როგორი ტიპის საგანმანათლებლო სისტემას თავაზობენ კერძო ინსტიტუტები, იმისთვის, რომ თქვათ, აი ეს გეპი, რასაც ქვია, შეივსოს. მე პირადად ისიც ვიცი და თქვენც ალბათ გეცოდინებთ, რომ უმაღლეს სასწავლებლებში დღეს ჩვენი ბავშვები მიდიან და იქ სწავლობენ, ხო? ძალიან ბევრი გაცვლითი პროგრამის სარგებლობის პროგრამა არის. ეს რამდენადაც მე ვიცი, სახელმწიფო დონეზეც არის, რომ საგრანტო პაკეტი არსებობს ქართველი სტუდენტებისთვის ლიეტუვას მხრიდან. ამ თვალსაზრისით, ანუ ჩვენთვის ეს ბაზარი უკვე საინტერესოა, ხო? იმიტომ რომ იქიდან ჩამოდიან შემდეგ ეს კაცები. იმის გათვალისწინებთ, რომ ბევრი საერთაშორისო უნივერსიტეტის წარმომადგენლობა არის გახსნილი და არა მხოლოდ იმიტომ, რომ თქვა ლიეტუვას საგანმანათლებლო სისტემამ შექმნა ეს. არა, რასაკვირველი არა, მაგრამ აი ესეთი ტიპის გამოცდილება არის ძალიან საინტერესო და შეიძლება ვთქვათ, დღეს ხომ სამყარო ძალიან დაბატარავდა და შეიძლება ვთქვათ ამ ფორმატებში აქტიური მონაწილეობა ჩვენი წვლილი შევიტანოთ, ვთქვათ და გავიგოთ კიდევ ვთქვათ როგორია მათი გამოცდილება ამ თვალსაზრისით. ისე ზოგადად მაინც ზოგად ჭრილში ვიტყვი, რომ ამ ორ ქვეყანას შორის აღნიშნა კიდევაც ანამ ურთიერთობა არის ძალიან საინტერესო, თუნდაც იმიტომ, რომ დაახლოებით 20 შეთანხმება გვაქვს ჩვენ ლიეტუვასთან გაფორმებული უმაღლეს დონეზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა მიმართულებით არის დიდი შესაძლებლობა
მცდელობები, რომ არაფერი ვთქვათ მათ გამოცდილებაზე ევროკავშირში შესვლისა და იგივე ღრმა და ყოვლისმომცველ სავაჭრო შეთანხმებაზე, რომელიც ჩვენთვის არის შესაძლებლობა არა მარტო ვთქვათ ლიეტუვაში, არამედ ზოგადად ევროკავშირის ქვეყნებში. მაგრამ რა საკვირველია, მე ვთვლი, რომ აი ბალტიისპირეთის ქვეყნები არის სწორედ ის სასტარტო სიტუაცია, საიდანაც შეიძლება წავიდეთ, როცა ვლაპარაკობთ ვთქვათ განათლებაზე თუნდაც ან ტექსტილზე ან რაიმე სხვა მსგავს სექტორზე. როცა მათ მოუწიათ ზუსტად იგივე გზის გავლა, რომ გადაწყობილიყო მათი საწარმოები იქნებოდა თუ ზოგადად წარმოები შექმნა საიმსოდ, რომ ევროკავშირის სტანდარტებს მორგებოდა. დარწმუნებული რომ ძალიან საინტერესო ფორუმი იქნება და გისურვებთ, რომ ბევრი კონკრეტული შედეგის დადგომის საწინდარი გახდეს ეს შეხვედრა და მადლობა იმისთვის, რომ დილიდან იყავით ჩვენთან ერთად, მით უმეტეს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე გელოდებათ წინ. ანა ფაშალიშვილს გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ანალიტიკოსი და თამარ რაზმაძეს ქალები მომავლისათვის ბორდის წევრს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს თქვენთვის, როდესაც საკითხი ადამიანის სიცოცხლეს ეხება, სტატისტიკა და რიცხვები ხშირად არაფრის მთქმელია, ხშირად არა უმეტესად არაფრის მთქმელია, არც თუ იშვიათად მცდარიც კი შეიძლება იყოს, თუმცა მაინც საინტერესოა, რამდენი ხანი ცოცხლობენ მსოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოებში ადამიანები და რა მაჩვენებლები განაპირობებს მათ ჯანმრთელობას. ლევან თაღიაშვილმა Forbes-ზე დაყრდნობით მომზადა მასალა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დახმარებით და ახლა საქმიანი დილის მაყურებელს გაუზიარებს. ლევან, გისმენთ. მოკლედ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ბოლო მონაცემებზე ლევანი აუცილებლად ისაუბრებს, წინ ახლა სარეკლამო პაუზა გვექნება და ლევანს ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით, ძალიან საინტერესო ანალიტიკა გელოდებათ წინ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ყოფილი მინისტრი მიიჩნევს, რომ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი უნდა დასრულდეს. რას პასუხობს თბილისის მერია ტერა ბილდინგის პრობლემას BMG-ის მასალას დედაქალაქის მთავრობიდან გამოეხმაურნენ. საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო თბილისი Pirveli აშენდება. გიორგი ქობულია, კარგი ანალიტიკოსი და თეორეტიკოსი ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ წინამორბედთან დაკავშირებით ყაზახეთში ისაუბრა. ქობულიასა და დეპუტატთა ნაწილის შეხვედრის კომენტირებისაგან მან ზოგადად თავი შეიკავა, რადგან როგორც ამბობს, ეკონომიკის ყოფილი მინისტრის გამოსვლისათვის მას არ მოусმენია. არ მქონდა შესაძლებლობა მომესმინა და მედევნებინა თვალყური გიორგი ქობულიას გამოსვლისათვის, ამიტომ კონკრეტულ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ქობულია კარგი ანალიტიკოსია და კარგი თეორეტიკოსი. რაც შეეხება პრაქტიკულ ნაბიჯებს, ჩვენ მათ ახლა ვდგამთ და ვახორციელებთ, ამბობს თურნავა, რომელიც სამთავრობო დელეგაციის შემადგენლობაში ყაზახეთში იმყოფებოდა. თუ არსებობენ ადამიანები, ვისაც სურვილი ყოფილი მინისტრის მოსაზრებები, ვისაც აქვს სურვილი ყოფილი მინისტრის მოსაზრებების მოусმინოს, ჩვენ თავისუფალ საზოგადოებაში ვცხოვრობთ და ეს ნორმალური მოვლენაა. ეს უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა იმავე ვიზიტისას ყაზახეთში ჟურნალისტებთან გიორგი ქობულიას პარლამენტში გამოსვლასთან დაკავშირებით დასმული კითხვის საპასუხოდ. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ გიორგი ქობულიასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, რაც წარსული ნაბიჯია და ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ყავს ახალი ხელმძღვანელი, რომელსაც სრული მხარდაჭერა აქვს. თუ არსებობენ ადამიანები, ვისაც აქვს სურვილი მოусმინონ მის მოსაზრებებს, ჩვენ თავისუფალ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ეს ნორმალური მოვლენაა, რაც შეეხება სწრაფგადაწყვეტილებები თქვენ ახსენეთ. მე არ ვიცი მან რა კონტექსტში თქვა ეს, მაგრამ დამერწმუნეთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გვჭირდება, ეს არის ეფექტური და ამავე დროს სწრაფი გადაწყვეტილებები. დიახ, ეს არის ჩემი როგორც მთავრობის მეთაურის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და ამას აუცილებლად უზრუნველყოფ. გოგა ქობულია არის, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი დონის ეკონომისტი, მას აქვს შესაბამისი გამოცდილება. ამავე დროს ჩვენ გვჭირდება კონკრეტული შედეგები. შედეგები გვჭირდება ეფექტური და სწრაფი გადაწყვეტილებები. საქართველოს მთავრობაში არც ერთი ინიციატივა, რომელმაც შეიძლება დამატებითი დოლარი, დამატებითი ღირებულება შექმნას ჩვენი ეკონომიკისთვის, ის არასდროს არ გაჩერდება. როდესაც ყოფილი ეკონომიკის მინისტრის პარლამენტში მისვლა დაანონსდა, მქონდა ეჭვი, რომ საქმიან საუბარზე მეტად იქნებოდა პოლიტიკური ნაწილი, რაც უბრალოდ არ მაინტერესებდა. ამასთან დაკავშირებით დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომა კაკულიამ BMG-სთან ეკონომიკის ყოფილი მინისტრის გიორგი ქობულიას მიერ პარლამენტში წარმოდგენილი ანგარიშის შეფასებისას თქვა. საქმე იმაშია, რომ ქობულიას საპარლამენტო უმრავლესობიდან გუშინ მხოლოდ რამდენიმე დეპუტატი უსმენდა და მათ შორის არ იყო რომა კაკულია. ის ამბობს, რომ მან დასაწყისში
ეს ყველაფერი ქართული ოცნების წინააღმდეგ მიმართულ ღონისძიებას მიამსგავსა და სწორედ ეს იყო მიზეზი, რის გამოც ის არ მივიდა შეხვედრაზე. ქართული ოცნების წინააღმდეგ ღონისძიება დავინახეთ, თუ შევცდი, არც ეგ არის პრობლემა. რაც მე მაინტერესებდა, იმას არ ველოდი ამ შეხვედრაზე, თუ ჩემი ვარაუდი სწორი არ აღმოჩნდა, მაშინ რა გავაკეთო? ესე იგი შევცდი. ქობულიას მიმართ მხოლოდ დადებითი დამოკიდებულება მაქვს და მინდა რომ ეკონომიკური პოლიტიკის ფართომასშტაბიანი დოკუმენტის მომზადება დავიწყო დონორების ჩართულობით და პირველი ვისაც მივმართავ გიორგი ქობულია იქნება. თუ მასაც ექნება ამის სურვილი. ესეც რომან კაკულიას სიტყვებია. რაც შეეხება თავად შეხვედრის დეტალებს, გიორგი ქობულიამ საქართველოს პარლამენტში ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრა. ანაკლის პორტის პროექტს კომერციული რისკები ახლავს. სიმართლეს უნდა ჩავხედოთ თვალებში, ამბობს ის. სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი უნდა დასრულდეს, ესეც მისი სიტყვებია და აღნიშნა ისიც, რომ RMG-ს ჰქონდა დარღვევები, მაგრამ ისინი ძალიან კარგად ასრულებენ თავის ვალდებულებებს. შემოვლით რკინიგზასთან დაკავშირებით საუბრისას კი ის აღნიშნავს, რომ უნდა დაუბრუნდეთ ამ თემას, რადგან 200 მილიონის ჩამოწერა არ არის მარტივი საქმე. ეს მხოლოდ განცხადებების ნაწილია, რომელზეც პარლამენტში ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა ისაუბრა. ქობულია მთავრობას ეკონომიკის ზრდის ხელშეწყობის მიზნით კონკრეტული მიმართულებებით მუშაობისკენაც მოუწოდებდა გუშინ. ამასთან დაკავშირებით მან პარლამენტში დეპუტატების წინაშე სიტყვით გამოსვლისას ვრცლად მოხსენება გააკეთა, თუ ჩვენ გვინდა საექსპორტოდ გამიზნული ინვესტიციების მოზიდვა, უნდა უზრუნველყოთ ის ინფრასტრუქტურა, რომელიც საშუალებას მოგცემს ექსპორტიორებს დაბალ ფაში. სწრაფად და იმედიანად გაიტანონ აქედან საქონელი, ამბობს ყოფილი მინისტრი. ის თვლის, რომ მთავრობამ მეტი ყურადღება უნდა გაამახვილოს ინვესტორებისა და ბიზნესის ხელშეწყობაზე. ექვსი წელია ეს საკითხი ვერაფრით ვერ გადაწყდა. ეს კიდევ ერთი დასამახსოვრებელი განცხადება იყო მისი გამოსვლიდან, რომელიც მან შემოვლითი რკინიგზის თემასთან დაკავშირებით გააკეთა და ის ამბობს, რომ ჯერ კიდევ წინა მთავრობის დროს შემოვლით რკინიგზაზე უამრავი თანხა დაიხარჯა, თუმცა პროექტი ამ დრომდე ვერ განხორციელდა. ყურადღებით უნდა მოვეკიდოთ ამ საკითხს. შესაძლებელია ეს თემა კიდევ ერთხელ გადაიხედოს, ეს კი დღეს ერთადერთი გამოსავალია. თუ ჩვენ ჩამოვწერეთ ეს პროექტი, 200 მილიონი უნდა ჩამოვწეროთ ბიუჯეტიდან. ეს კი არ არის მარტივი საკითხი ჩვენი ეკონომიკისათვის. უნდა დაუსვათ ამ საკითხს წერტილი. 6 წელია ეს თემა ვერ მოგვარდა, ამბობს ქობულია შემოვლით რკინიგზასთან დაკავშირებით პროექტზე საუბრისას. ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა რომ არ ვიყოთ, სხვანაირად მოვიქცეოდით, მაგრამ თუ დემოკრატიული ქვეყანა ვართ, ხალხთან ძლიერი კომუნიკაციის მექანიზმი გვჭირდება. ესეც ეკონომიკის მინისტრის სიტყვებია ბანკისში ხადორის 3-ის ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით დასმულ კითხვაზე საპასუხოდ გიორგი ქობულიას აზრით. ასეთი მცირე ზომის ჰესთან დაკავშირებით ბანკისის ხეობის მსგავსი უსიამოვნო სიტუაციის ჩამოყალიბება არაოპტიმალურია. ჩვენ უზარმაზარი ჰიდროელექტროსადგურები გვაქვს ასაშენებელი, რაც აუცილებლად უნდა აშენდეს. რა თქმა უნდა, გარემოს პირობების უმაღლესი სტანდარტების გათვალისწინებით მარტო ამ პროექტების შესრულება ჩვენი ეკონომიკისათვის ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა იქნება 5-6 წლის განმავლობაში. საქართველოს რეგიონებში თვითმმართველობები გადაწყვეტილებებს აჭიანურებენ, რაც ინვესტორებს პრობლემებს უქმნის, ამბობს ქობულია და ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ის კომერციული სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის არსებულ საკითხებს ასახელებს. აღნიშნავს, რომ თუ ინვესტორებს მიწის გადაცემაზე თვეები ვეჭიდაობით, არანაირ კომერციულ სოფლის მეურნეობაზე საუბარი არ იქნება და მაღალფარდოვანი სიტყვებით ლაპარაკი ამ საქმეში არ გვიშველის. გადაწყვეტილების გაჭიანურებასა და არაკვალიფიცირების პრობლემაზე მან ცენტრალურ მთავრობაში არსებულ საკითხებს დაკავშირებითაც ისაუბრა, აღნიშნავს, რომ დოკუმენტები, რომლებიც უნდა გაიცეს 20 დღეში, მას 8 თვე სჭირდება, ხოლო სამინისტროებში გადაწყვეტილებები მიიღება არა ანალიზზე, არამედ ემოციაზე დაყრდნობით. გიორგი ქობულიამ გუშინ საპარტნიორო ფონდის მუშაობაც შეაფასა, ოღონდ არასახარბიელოდ მან პარლამენტში აღნიშნა, რომ ფონდის შედეგიანობა საკმაოდ დაბალია, ამბობს, რომ დავით საგანელიძის უწყებამ წლის დასაწყისში ფონდის განახლებული ბიუჯეტი წარადგინა, თუმცა როგორ გაგრძელდა პროცესები, მისთვის უცნობი დარჩა. ქობულია ასევე აღმოჩნდა ის გამონაკლისი, რომელმაც ძალიან მკაფიოდ გაუსვა ხაზი იმას, რომ ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ექსკლუზივი უნდა დასრულდეს, რადგან მისი შეფასებები ხშირად განხილვის საგანი ხდებოდა ხოლმე.
ყოფილი მინისტრის ფაქტობრივად რეპლიკით შემოფარგლული შეფასების შემდეგ ლევან კობერიძე მედიასთან გუშინ თქვა, რომ საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელ საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო მოსმენაზე დაიბარებენ. ის აცხადებს, რომ დიდი ხანია მოითხოვენ ფონდის ხელმძღვანელის დავით საგანელიძის პარლამენტში მისვლას და ახლა ამ საკითხის კომიტეტზე უფრო მკაფიოდ დაყენებას გეგმავს. ის განმარტავს, რომ საპარტნიორო ფონდი და ზოგადად სახელმწიფო კომპანიები წამგებიანია და ეს თემა მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტში განიხილებოდეს. როგორც ჩვენ საინტერესო შემთხვევა იყო ფილარმონიასთან დაკავშირებული საკითხის განხილვაც მთავრობაში კომერციულმა სექტორმა ფილარმონიის მართვა სათანადოდ ვერ შეძლო. ეს იყო ის სიტუაცია, რომელშიც სახელმწიფოს როლი მნიშვნელოვანი უნდა ყოფილიყო, თქვა ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა გიორგი ქობულიამ გამოსვლისას და აღნიშნა, რომ ეს არ არის პრეტენზია იმ კერძო კომპანიასთან, ვინც ოპერირებდა, უბრალოდ კვლევამ აჩვენა, რომ რთულია ასეთი ტიპის საკონცერტო დარბაზი კერძო სექტორის მიერ იყოს მართული და ჩვენაირი დაბალი შესაძლებლობის მქონე ქვეყანისათვის ბილეთი უნდა გაიყიდოს, რა ბილეთი უნდა გაიყიდოს ისეთი, რომ კომერციულმა სექტორმა პროექტი აამუშავოს, ამბობს ყოფილი მინისტრი და აღნიშნავს, რომ მისი ეკონომიკის მინისტრობის პერიოდში ფილარმონია სახელმწიფოს მართვაში იგეგმებოდა გადასულიყო და ეს ყველაზე ობიექტური გადაწყვეტილება იქნებოდა მისი შეფასებით. გუშინვე თბილისის მერია BMG-ს გამოეხმაურა საქმის კურსის ეთერში ტერა ბილდინგის დამფუძნებლის ლელა მაზანაშვილის საუბართან დაკავშირებით განცხადება გამოგვიგზავნეს. ამ განცხადების მიხედვით კი მან მიწა, რომელიც ჟვანიას ქუჩაზე 2012 წელს შეისყიდა, კერძოდ ორი ნაკვეთი, ერთი $200,000, ხოლო მეორე $400,000 პრობლემურია. იქ ის დაბალ სართულიანი კორპუსების მშენებლობას აპირებდა, თუმცა ქალაქის გენგეგმის დამტკიცების შემდეგ გაერკვა, რომ ამ ტერიტორიას რეკრეაციული ზონის სტატუსი მიენიჭა და ვეღარაფერს ააშენებს. დოკუმენტში, რომელიც სტუმარმა გაგვაცნო, წერია, რომ კონკრეტულ ტერიტორიაზე ხმელთაშუა ზღვის კუს პოპულაცია მრავლდება და ლანდშაფტური ზონის დარღვევა დაუშვებელი იქნება. აქ ყოფილა თურმე ხმელთაშუა ზღვის კუ. მე ნამდვილად ცხოველების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს და ძალიან მიყვარს კუები. მით უმეტეს მას შემდეგ რაც გავიგე, რომ აქ თურმე კუები ცხოვრობენ ჩემს ნაკვეთზე, დავიწყე გამოკვლევა ამ კუების და გადავიკითხე მთელი ლიტერატურა. მე მეცნიერებიდან ვარ აქ მოსული, ეს ყველაფერი ვიცი და ანუ სტატუსი არის ის, რომ აქ ცხოვრობს კუ და აშენდება ხელის ხლება. თბილისის მერია სწორედ ამ განცხადების საპასუხოდ ამბობს, რომ აღნიშნული მიწის ნაკვეთთან დაკავშირებით საჩივრის განხილვა მერიაში მიმდინარეობს და გადაწყვეტილების შესაბამისად მოხდება საკითხის აღსრულება. თუმცა ერთმნიშვნელოვნად აღნიშნავთ, რომ არც ერთი კერძო მესაკუთრის ინვესტორის ინტერესი არ დაზარალდება, რაც მუნიციპალიტეტმა არაერთხელ დაადასტურა უკვე არსებული პრაქტიკით. ასევე მუნიციპალიტეტი განმარტავს, რომ ტერიტორიას, რომელზეც არის საუბარი, მხოლოდ რეკრეაციული ზონის განსაზღვრის პრობლემა არ აქვს. ის წარმოადგენს გეოლოგიურად საშიში ადგილს, არის მეწყერსაშიში ზონა, რაც დადასტურებულია მერის მიერ დაკვეთილი გეოლოგიური კვლევით, გენერალური გეგმით და გეოლოგიური კვლევებით, რომ ტერიტორიაზე მშენებლობა არ შეიძლება და ამასთანავე ის მდებარეობს ისტორიულ ლანდშაფტურ ზონაში. ტერიტორიას ისტორიულ-კულტურული ლანდშაფტური ზონის სტატუსი კი 1985 წელს აქვს მინიჭებული. ეს არის თბილისის მერიის განმარტება იმ მასალასთან დაკავშირებით, რომელიც საქმის კურსის ეთერში ერთ-ერთმა ბიზნესმენმა ქალბატონმა მოგვაწოდა და რომლის კომენტარიც თქვენ სულ რამდენიმე წამის წინ მოისმინეთ. BMG-ის ინფორმაციით საქართველოს პარლამენტის ბიუჯეტს ქუთაისის პარლამენტის დროებით უფუნქციოდ შენობის შენახვა ჯამში 322,104 ლარი დაუჯდა ამ დრომდე. პარლამენტის მიერ მოპოვებული ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით 3 თვის განმავლობაში პარლამენტის ელექტროენერგიის გადასახადი იყო 191,574 ლარი, წყლის 64,959 ლარი და ბუნებრივი აირის 85,586. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 2018 წლის დეკემბრისთვის ელექტროენერგიის წყლის და ბუნებრივი აირის ხარჯი გადახდილი არის 2019 წლის იანვარში. საქართველოს პარლამენტის ქუთაისის შენობის შენახვა ბიუჯეტს 2018 წელს 1,260,558 ლარი დაუჯდა. 2017-ში ამ თანხა 1,91,295 ლარი შეადგინა და 2016 წელს ჯამური ხარჯი იყო 688,848 ლარი. და
და დაპირებული ჩართვა, რომელიც ლევან თაღიაშვილმა უნდა წარმოადგინოს ადამიანის სიცოცხლის სტატისტიკასთან დაკავშირებით და Forbes-ის მასალა, სად უფრო მეტხანს ცხოვრობენ ადამიანები და რა განსაზღვრავს დიდხანს სიცოცხლის და ჯანმრთელობის მთავარ საკითხებს. ლევანი გვერდება საქმიანობის ეთერში. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლა ნამდვილად მოგიყვებით ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის ბოლო მონაცემების შესახებ, რომლის მიხედვითაც სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა ყველაზე მაღალი იაპონიაშია, სადაც ადამიანები საშუალოდ 84.1 წელს ცხოვრობენ. მსოფლიოს მესამე ეკონომიკის ქვეყანაში საშუალო ხელფასი წელიწადში $153,000, რაც ადამიანებს უკეთესი ცხოვრების და ხელმისაწვდომი ჯანდაცვის შესაძლებლობას აძლევს. მეორე ადგილზე შვეიცარიაა, სადაც სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 83.7 წელია, თუმცა აღსანიშნავია, რომ ეს ორი ქვეყანა ვერ მოხვდა ბლუმბერგის ყველაზე ჯანმრთელი და ბედნიერი სახელმწიფოების რეიტინგში, სადაც კანადა, სამხრეთ კორეა, დიდი ბრიტანეთი, ჩინეთი და სხვები ირიცხებიან. აქ ძირითადი ინდიკატორი დეპრესიის, ბედნიერების, ალკოჰოლის და თამბაქოს მოხმარების და სხვა მსგავსი ტიპის მონაცემები იყო. მესამე ადგილს ყველაზე ხანგრძლივ სიცოცხლის უნარიან მოსახლეობას შორის ესპანეთი ინაწილებს 83.5 წლით. აღსანიშნავია, რომ ევროპული სახელმწიფოს ჯანდაცვის სისტემა ტოპ 10 საუკეთესოს შორის შედის და შედეგით სახეზეა. მეოთხე პოზიციაზე სინგაპურია, რომელსაც გასულ საუკუნეში ამ რეიტინგის ტოპ 50 ქვეყანაშიც კი ვერ იხილავდით. რეფორმებმა, რომელიც ლიკუანიუს თაოსნობით 10 წლეულების განმავლობაში მიმდინარეობდა, ქვეყანა ეკონომიკის, განათლების, ტექნოლოგიების და ჯანდაცვის სფეროებში ნამდვილი ლიდერი გახადა. ის თითქმის ყველანაირ რეიტინგში ტოპ 10-ში ხვდება. მათ შორის სიცოცხლის ხანგრძლივობის საკითხშიც, სადაც ერთი ადამიანი საშუალოდ ესპანეთის მსგავსად 83.5 წელი ცხოვრობს. მეხუთე ადგილზე იტალიაა, სადაც ხშირად პოლიტიკური კრიზისებია, ასევე ეკონომიკური ჩავარდნა, თუმცა როგორც სტატისტიკიდან ირკვევა, იტალიელები ამ ყველაფერზე საერთოდ არ ნერვიულობენ და დიდი ხნის განმავლობაშიც ცხოვრობენ. მათი საშუალო ცხოვრების ხანგრძლივობა 83.4 წელია, საშუალო ხელფასი კი წელიწადში €41,000. დანარჩენი 5 ადგილი ასე ნაწილდება, მეექვსე ადგილი ავსტრალია, შემდეგ ისლანდია, საფრანგეთი, ისრაელი და შვედეთი. ამ 5 ქვეყანაში საშუალო სიცოცხლის პერიოდი 82-დან 84 წლამდე მერყეობს. აშკარად დადებითი დამოკიდებულებაა სიცოცხლის ხანგრძლივობასა და ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას შორის. მოსახლეობის სიცოცხლის ხანგრძლივობით ტოპ 30 ქვეყანა მაღალშემოსავლიანი სახელმწიფოებია. და ბოლოს საქართველოს, სადაც სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა 74 წელია და ამაჩვენებლით მსოფლიოში 82 ადგილს ვიკავებთ. ყველაზე ნაკლებ ხანს სიერა ლეონეს მოსახლეობა ცხოვრობს საშუალოდ 50 წელს, შემდეგ მოდის ანგოლა, სადაც სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 44 წელია. საქართველოში კი როგორც ეკრანზე ხედავთ, დაახლოებით 14,000 ლარია წელიწადში საშუალო ხელფასი. მადლობა ლევან, მიმოხილვისათვის და ძალიან საინტერესო სტატისტიკისათვის. ჩვენ კი მაყურებლისათვის შენს მიერ მომზადებული სიუჟეტი გვაქვს გამზადებული. სვანინში ნესკრა ჰესის პროექტის ფარგლებში 2020 წელს ორი გვირაბის გაყვანა დაანონსებული, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიის TBM-ის საშუალებით მოხდება. როგორია პროცესი, რომლის მოსამზადებელი სამუშაოებიც მესტის მუნიციპალიტეტში უკვე მიმდინარეობს და მისი უპირატესობები სწორედ ლევანმა უნდა მოგიყვეს მის მიერ მომზადებული სიუჟეტით. ეს მსოფლიოში ერთ-ერთი უახლესი ტექნოლოგიით დამზადებული Double Shield TBM-ია, რომლის სიგრძეც 240 მეტრია. გვირაბის გათხრის ეს ტექნოლოგია მსოფლიოში დაახლოებით 1 საუკუნეა უკვე გამოიყენება, თუმცა საქართველოში მას მხოლოდ რამდენიმე წელია იცნობენ. სწორედ გერმანული კომპანიის ჰერენკნეხტის მიერ დამზადებული TBM-ით მოხდება ნესკრა ჰესის ორი გვირაბის გათხრა, რომელთაგან ერთი ნაკრას წყალსაცავს ნესკრასთან დააკავშირებს. მეორე კი ძირითად წყალსაცავს ჰესის შენობასთან. მოწყობილობა უკვე ფოთშია დაბინავებული და მისი გამოყენება 2020 წლისთვის იგეგმება. ერთ-ერთი გვირაბი, რომელიც მდინარე ნაკრას დააკავშირებს მდინარე ნესკრასთან, ზუსტად იქნება აშენებული ამ ტექნოლოგიის მეშვეობით. გარდა ამისა იქნება მეორე გვირაბი, რომელიც რეზერვუარს უშუალოდ ჰესის შენობასთან და ტურბინებთან დააკავშირებს, რათა მოხდეს ელექტროენერგიის გენერაცია და ეს მეორე გვირაბისთვის უკვე ეს ადგილზეა, ესეც ჩამოტანილია მეორე გვირაბის მშენებელი მანქანა, ეგრეთ წოდებული TBM-ი, გაცილებით მეტ საიმედოობას გვაძლევს უშუალოდ მშენებლობის პროცესში. უფრო სწრაფია ბურღვა აფეთქების მეთოდთან შედარებით. ამავდროულად, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მინიმალური ზეგავლენა აქვს გარემოზე. და ადამიანებიც უფრო დაცულები არიან, ხო? TBM-ის გამოყენება ბურღვა აფეთქების მეთოდზე ბევრად უსაფრთხო და კომფორტული, თუმცა ძვირადღირებულია. ნესკრა ჰესის ტექნიკური კონსულტანტი კომპანიის შტუკის წარმომადგენელი პიტერ ჯუვიტი სწორედ TBM-ის უპირატესობებზე გვიყვება.
We have to look at where we are. And of course we're in Svaneti. Გავსი ტექნოლოგია სვანეთის ლანდშაფტის გამო გჭირდება. გვირაბმა მთის შიგნით უნდა გაიაროს. ერთი მათგანი 15 კილომეტრის სიგრძის იქნება, მეორე კი 12 კილომეტრის, 4-5 მეტრის დიამეტრით. ჩვენ ცხადია შეგვეძლო ბურღვა აფეთქების მეთოდის გამოყენებაც, თუმცა ეს მოწყობილობა ბევრად უფრო სწრაფი და უსაფრთხოა. ეს ტექნოლოგია საუკუნეზე მეტია, რაც გამოიყენება. შტუკის კომპანია ამ საქმიანობას დაახლოებით 100 წელია ეწევა. ამ საქმეში დიდი გამოცდილება გვაქვს. გსურს რომ გვირაბმა აშენების შემდეგ სწორედ 1 საუკუნე გაძლოს. სტრუქტურა, რომლითაც მას ავაშენებთ, ამის საშუალებას თავისუფლად იძლევა. But we've decided to go for ნენსკრაჰეში გვირაბის გათხრისას 2 TBM-ს გამოიყენებენ. თითოეული სიგრძე 190 და 240 მეტრია. წონა კი რამდენიმე 100 ტონას აღემატება. ამიტომ მისი ტრანსპორტირება შესაბამის ინფრასტრუქტურას მოითხოვს. 2020 წლამდე ნენსკრაჰიდროს მიერ მესტის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს და ცხიდებისა და გზების მშენებლობა რეაბილიტაციას, სამშენებლო ბანაკებისა და ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობას გულისხმობს. 100 ტონა კონკრეტულად ეს ნაწილი, ანუ შესაბამისად მოსამზადებელი ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს მსგავსი ხიდი, რომელიც გაუძლებს მსგავსი წონის გზა, რომელიც უზრუნველყოფს ამ წონის ტვირთის ტრანსპორტირებას. ამჟამად მიმდინარეობს ზუსტად ეს მოსამზადებელი სამუშაოები, ინფრასტრუქტურის მოწყობა, ეს ყველაფერი მუშაობს ელექტროენერგიას. ადგილზე, სადაც იქნება დამონტაჟებული და სადაც ოპერირება იქნება ამ ტექნიკის, აუცილებელია მიყვანილი იქნას ელექტროენერგია, მოიხმარს ეს საკმაოდ ძლაურ ელექტროენერგიას, ამიტომ ასევე როგორც ინფრასტრუქტურის ნაწილი, ერთ-ერთი ნაწილი საჭიროა არსებული ელექტროქსელების რეაბილიტაცია და ამ წლის განმავლობაში ჩვენ უზრუნველყოფთ. ნენსკრასა და ნაკრას ხეობებში აშენებული ჰიდროელექტროსადგურის სიმძლავრე 280 მეგავატი იქნება და ის საქართველოს ყოველწლიურად 1200 გიგავატ-საათ ელექტროენერგიას მიაწვდის. შესაძლებლობა ქართულ ბიზნესს გაიცნონ დავის გადაწყვეტის ალტერნატიული საშუალებები. სასამართლო გადატვირთულობის ფონზე მედიაციის მნიშვნელობა განსაკუთრებით კერძო სექტორის წარმომადგენლებისათვის გამორჩეული და ცალსახად მნიშვნელოვანი თემა. ამ თემას კი საუკეთესო პრაქტიკის მაგალითებით და პრაქტიკული ისტორიების გაზიარებით საქართველოს მედიატორთა ასოციაციის, საქართველოს ფოსტის და ევროპის ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით გამართული შეხვედრა გამოეხმაურა. შრომითი დავის გადაწყვეტის დიზაინი ქართული ბიზნესისათვის ამ თემის გარშემო სასტუმრო ბილდმორში შეკრებილი მონაწილეები გუშინ ამერიკელ ექსპერტთან ერთად დავის გადაწყვეტის იმ დიზაინზე მსჯელობდნენ, რომელიც ქართულ რეალობას განსაკუთრებით შეესაბამება. დეტალები ჯერ თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. შრომითი დავების გადაწყვეტის დიზაინი ქართული ბიზნესისთვის. ამ სახელწოდებით საქართველოს მედიატორთა ასოციაციის, საქართველოს ფოსტისა და ევროპის ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე დავის გადაწყვეტის ის დიზაინები იყო განხილული, რომელიც ქართულ რეალობას განსაკუთრებულად შეესაბამება და ქართულ ბიზნესს მოკლე დროში ეფექტიანი მართლმსაჯულების მიღების შესაძლებლობას აძლევს. ფოსტაში დავნერგეთ ამგვარი ალტერნატიული დიზაინის შეთანხმება, მოლაპარაკება ინდივიდუალური და არა კოლექტიური, რამაც შედეგი გამოიღო. და ვფიქრობ, თუ როდესაც დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება, ეს რომ მოწესრიგდება საკანონმდებლო დონეზე და ქვეყანაში იარსებებს აი ამ მსგავსი დიზაინის გადაწყვეტილების მისაღებად ორგანო. ამ შემთხვევაში ეს ბიძგს მისცემს ბიზნეს განვითარებისკენ, ვისაც მსგავსი შეფერხება ჰქონდა და ეს დიდი ბიზნესებისთვის არის დამახასიათებელი და ასევე მეტ დაცვის საშუალებას მისცემს დასაქმებულსაც. შეხვედრას მედიაციის ქართველ ექსპერტებთან ერთად ამერიკელი ექსპერტი, მედიატორი და პრაქტიკოსი იურისტი ვიქტორ შახტერი უძღვებოდა. აღსანიშნავია, რომ სწორედ შახტერის ინიციატივით და ჩართულობით მოხდა დავის ალტერნატიული გადაწყვეტის რეფორმის ხელშეწყობა და ჩამოყალიბება ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა ხორვატია, ინდოეთი, ბრაზილია, თურქეთი, ბულგარეთი და მალაიზია. იუსტიციის მინისტრის მოადგილე მიხეილ სარჯოლაძემ აღნიშნა, რომ საქართველო ამ მიმართულებით აქტიურ სამუშაოებს ახორციელებს. მედიაცია საზოგადოდ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, რომელზედაც ჩვენმა ქვეყანამ უნდა იმუშაოს დაწყებული ახალი კანონმდებლობის მიღებით, რომელიც ამჟამად განიხილება საქართველოს პარლამენტში და ძალიან საინტერესო და ესეთ ნაყოფიერი დისკუსიების ფონზე. და მეორეს მხრივ სამედიაციო კულტურის სასამაღლებლად საზოგადოებრივ ქვეყანაში სულ უფრო და უფრო მეტს ლაპარაკობს მსოფლიო იმის თაობაზე, რომ ეს უნდა გახდეს პირველადი ფორმა დავის გადაწყვეტისა და ყველა სხვა უნდა მიიჩნეოდეს დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ ფორმად. დავის ალტერნატიული გადაწყვეტილება მოლაპარაკებების პროცესია, სადაც ნეიტრალური პირი დაპირისპირება
ინვოლვირებულ მხარეებს, მათ შორის წარმოშობილი კონფლიქტის ურთიერთსასარგებლო შეთანხმებით დასრულებაში ეხმარება. მედიატორის შეთანხმების პირობებზე გავლენას არ ახდენს. პროცესი მთლიანად თავისუფალი და არაფორმალურია. მხარებს კი ნებისმიერ დროს აქვთ საშუალება პროცესის შეწყვიტონ. დღის მდგომარეობით სასამართლოს გადატვირთულობის საკითხი, ეს პრობლემა საკმაოდ აქტუალურად დგას უკვე საკმაოდ დიდი ხანია ჩვენს რეალობაში. შესაბამისად, მედიაცია, როგორც დავის გადაწყვეტის ერთ-ერთი ალტერნატიული საშუალება და მექანიზმი, მათი განვითარება და სწორი დიზაინის ჩამოყალიბება მოგცემს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად ეფექტურად და უმტკივნეულოდ გადაწყდეს ესეთი დავები მხარეთა შეთანხმებით და არა სასამართლოს გადაწყვეტილებით. აღსანიშნავია, რომ განვითარებულ ქვეყნებში მედიაცია გახდა სამართლებრივი სისტემისა და კულტურის ნაწილი. შესაბამისი ნორმატიული აქტები იქნა მიღებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, არგენტინაში, ავსტრალიასა და ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. ექსპერტთა დასკვნებით ჩინეთში დავათა 30% სწორედ მედიაციის საშუალებით წყდება. ხორვატია, ინდოეთი, ბრაზილია, თურქეთი, ბულგარეთი და მალაიზია პრაქტიკაში განხორციელებული სამუშაოების პორტფელში ჩამონათვალე შთამბეჭდავია, თუმცა ქართული რეალობისათვის შეხვედრის მონაწილეებმა ადგილობრივ პრობლემებსა და გამოწვევებზე მორგებული გადაწყვეტებით იმსჯელეს. ამ ყველაფერში ბიზნეს საორიენტაციო დახმარებას 2008 წელს კალიფორნიის შტატის წლის იურისტად აღიარებული ვიქტორ შახტერი უწევდა. FCRA-ის დამფუძნებელი და პრეზიდენტი ორგანიზაციის, რომელიც აქტიურად ცდილობს ხელი შეუწყოს მედიაციის ცენტრების დაფუძნებას და მსოფლიო მასშტაბით ეფექტიანი და ხელმისაწვდომი მართლმსაჯულების განვითარებას. დილიდან საქმიან ეთერში შემოგვიერთდა და მასთან ერთად არიან ლემა ჩიკოიძე, საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორი, პოსტის სხვათაშორის ორგანიზატორი იყო ამ შეხვედრის და აქტიური მონაწილე და გიორგი ცერცვაძე, GNT კონსალტინგის მმართველი პარტნიორი. მოგესალმებით, მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში გუშინდელი შეხვედრის შესახებ მინდა კითხოთ და იმ საჭიროებიდან გამომდინარე, ბატონო ლემა, თქვენგან დავიწყოთ. პოსტისთვის რა მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად მედიაციას და გუშინდელი შეხვედრიდან რა პერსპექტივა გამოიკვეთა? დილა მშვიდობის მოგესალმებით. ვფიქრობ, რომ პოსტას ალბათ ქართულ რეალობაში, ქართულ ბიზნესებთან მიმართებაში ყველაზე დიდი გამოცდილება აქვს, რადგან ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინც შეარჩია ეს მიმართულება, დავიწყეთ ამაზე აქტიური მუშაობა და დღესაც ერთ-ერთი პოსტაა ის, ვისიც დიდი სურვილია, რომ საკანონმდებლო დონეზე დაინერგოს ეს და ის სინთეზი, რომელიც დღეს არსებობს და ეს გახლავთ ბატონი ვიქტორ შახტერის, რომელიც თქვენს დაახასიათეთ, მე შემიძლია მასზე ვილაპარაკო, ბევრი მაგალითი ვიცი თუნდაც კალიფორნიის შტატიდან და პროფესორი გიორგი ცერცვაძის ტანდემი ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ასოციაცია, მედიაციის ასოციაცია, რომელიც ელოდება მოლოდინშია იმ საკანონმდებლო ცვლილებების, რის შემდეგაც უფრო მეტი შანსი მიეცემა ქართულ ბიზნესს, რომ ამაში ჩაერთოს. მე გეტყვით მაგალითებს, ეს ალბათ განსაკუთრებით დამახასიათებელია დიდი ბიზნესებისთვის, დიდ ბიზნესში გულისხმობ რაოდენობრივად დიდი რაოდენობით თანამშრომლებს და ამ შემთხვევაში თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ დიდი ხნის განმავლობაში ჩვენს რეალობაში დამკვიდრებული იყო მოლაპარაკების წესი, მოლაპარაკების გზა, რომელიც იყო კოლექტიური.
კოლექტიური საუბარი, კოლექტიური შეთანხმება, მე ვერ დამისახელებ ვერც ერთ პრაქტიკიდან ერთ-ერთ მაგალითს, რომელიც დასრულდა შეთანხმება მორიგებით და ორივე მხარისთვის სასარგებლო გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ნუ მუდმივად თან ახლდა ასეთ შეთანხმებას კონფრონტაცია, მუდმივად თან ახლდა სხვადასხვა პროვოკაციული დაპირისპირება მხარეებს შორის და შედეგი, რომელიც სამწუხაროდ დგებოდა 4-5-6 წლის შემდეგ, ვიდრე სამი სასამართლო ინსტანცია არ დასრულდებოდა. ანუ შედეგი იმ დროს დგებოდა, როდესაც არც ერთი მხარისთვის აღარ იყო უკვე მნიშვნელოვანი. თქვენი დაკვეთა რა არის, ბატონ ლევან, როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელი კომპანიის წარმომადგენლისა, საქართველოს პოსტის წარმომადგენლისა მედიაციის მიმართ საქართველოში. უშუალოდ თქვენ რა ინტერესი გაქვთ საომალოდ იმსაც, რომ საკმაოდ დიდი სარგებლის მიღება შეუძლია თითოეულ კერძო სექტორის წარმომადგენელს მედიაციის თქვათ გამოყენებით, რომელიც გამართულად იმუშავებს ქვეყანაში, მაგრამ თქვენ რა დაკვეთა გაქვთ მედიაციის მიმართ? პირველ რიგში საკუთარი თავის მიმართ, შემდეგ მედიაციის მიმართ ეს გახლავთ ის, რომ რა თქმა უნდა ყველა მენეჯერის სურვილია, რომ ყველა თანამშრომელი იყოს მაქსიმალურად დაკმაყოფილებული, გამომდინარე იქიდან, რომ ასეთმა კმაყოფილებამ მისი ეფექტურობის გამოყენების საშუალება უნდა მოქცეს. ამიტომ კმაყოფილი თანამშრომელი, რომელიც ბოლომდე იხარჯება, ეს მნიშვნელოვანია და გამომდინარე აქედან მისთვის დროულად გადაწყვეტა საკითხის, რომელიც არის მისთვის მნიშვნელოვანი და შეიძლება ამას ვერ ხედავდეს კომპანია და ეს არ უნდა წყდებოდეს წლების შემდეგ, დაუყოვნებლივ უნდა იქნას, უნდა არსებობდეს ორგანო, ვისთანაც შესაძლებელი იქნება იგივე კომპანიაშივე გადაწყდეს ეს თემა და შეთანხმება, რომელიც ბუნებრივად გულისხმობს, რომ ორივე მხარე თანახმა და ორივე მხარე კმაყოფილია ამ შეთანხმებით. ეს შესაძლებელია მოკლე დროში, მისი სურვილების გათვალისწინებით და არა დაუსრულებელი დავა და მით უმეტეს კოლექტიური, რომელიც ვიმეორებ ვერ დამისახელებს საქართველოშიც ვერც ერთ შემთხვევას, რომელიც არ დასრულებულიყო ან გაფიცვით, ან უპირობო, უსაფუძვლო დაპირისპირებით, რომელიც წლები გრძელდება. ასეთ აფერხებს ბიზნესის საქმიანობას, ნუ ვფიქრობ, რომ მინიმუმ ფოსტაზე შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი დამოკიდებულია იმ კადრის კვალიფიკაციაზე, თუ კი რამე შედეგის მიღწევა შეიძლება დღეს ამ საქმიანობით საფოსტოს გულისხმობ. კადრის კვალიფიკაცია მნიშვნელოვანია 6 წლის განმავლობაში კადრი კვალიფიკაციის გარეშე და შემდეგ ერთ შემთხვევაში სამსახურში დაბრუნება დაუშვათ, რომელიც ძალიან ცუდი საქმეა გაუკეთეთ, რადგან 6 წლის განმავლობაში ჩამორჩა მისი კვალიფიკაცია, აღარ შეესაბამება იმ პერიოდს და აღვადგინეთ სამსახურში. არ არის ეს ის დამოკიდებულება, რომელიც უნდა გქონდეს თანამშრომელისთვის. თუ ასეთი გადაწყვეტილებაა მისაღები, მაშინ ეს უნდა ხდებოდეს დაუყოვნებლივ, რათა არ ჩამორჩეს იმ განვითარების პროცესს. თქვენ წარმოგიდგენიათ 6 წლის განმავლობაში რამდენად შეიძლება შეცვლილი იყოს აბსოლუტურად ბიზნეს გარემო ამათ იმ კომპანიაში. ამიტომ ყველანაირად ვეცდებით და ჩვენ უკვე ამისი მაგალითები გვაქვს და პოსტის მენეჯმენტისთვის და თანამშრომლებისთვის ეს მისაღებია და უკვე დანერგილიც გვაქვს შიგნით იმეორებ გიორგი ცერცვაძის დახმარებით დღეს შიგნით მუშაობს ეს სამსახურები იმგვარად, რომ დაუყოვნებლივ ხდება კომუნიკაცია ასეთ პრობლემასთან მიმართებაში თანამშრომლებთან და მათ შესაძლებლობა აქვთ, რომ დავის გადაწყვეტა დაიწყონ შიგნით კომპანიაში. უფრო მადლობა თქვენ ამ პასუხისათვის, იმიტომ რომ ეს იყო მნიშვნელოვანი იმ სურათის საჩვენებლად, რაც დღეს საქართველოში არის კომპანიების მხრიდან პოზიციების წარმოსადგენად. ბატონო ვიქტორ, მადლობა პირველ რიგში იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელიც ბატონმა ლევანმა აღწერა, სასურველი როგორი შეიძლება იყოს და ფაქტობრივად ეს არის ის სურათი, რაც ჩვენ გვაქვს და იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რომელიც თქვენ გაქვთ, საკმაოდ წარმატებული მაგალითებით და ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებული უკვე პრაქტიკის შემუშავებით. სად არის დღეს საქართველო, რა სჭირდება მას და როგორი ფორმატი შეიძლება შემუშავდეს, თქვენი რჩევები როგორი იყო გუშინ ამ კონფერენციის ფარგლებში და საითკენ შეიძლება წავიდეთ. Yes, thank you for inviting me to participate. It's a delight to be here. The main objective of the conference was to focus on dispute resolution techniques, where instead of confrontation and dissension,
and import loss of employee morale and support of a company. There are techniques where people can come together and voluntarily თანამშრომლების მორალურ ღირებულებებზე, მათ მიზნებზე და იმაზე აღარ ვამახვილებთ ყურადღებას, თუ ვინ არის მართალი და ვინ არის ტყუილი, ვინ არის ტყუანი. მედიაციის პროცესი საშუალებას აძლევს მენეჯმენტსა და თანამშრომლებს მანამ სანამ კონფლიქტი გაღრმავდება and to meet with a მოილაპარაკონ შვიდობიანად და მიაღწიონ პრობლემის მოგვარების ნეიტრალურ გზებს. ეს ყველაფერი იძლევა იმის საშუალებას, რომ მოხდეს პრობლემების იდენტიფიცირება და ორმხრივი სარგებლის საფუძველზე გადაწყდეს ესა თუ ის პრობლემა. შესაბამისად, ეს პროცესი დაინტერესებულ პირებს აძლევს იმის საშუალებას, რომ სხვადასხვა სახის პრობლემები, როგორც არის დისკრიმინაციული პრობლემები, პრობლემები, როდესაც ადამიანები ფიქრობენ, რომ არა ადეკვატურ კომპენსაციას იღებენ საკუთარი გაწეული სამუშაოს შედეგად, მოგვარდეს შვიდობიანად. შესაბამისად, თანამშრომლებს ეძლევათ იმის საშუალება, რომ მიიღონ მონაწილეობა პროცესში, რომელიც სრულად პასუხობს მათ მოთხოვნებს. ეს არის ახალი გზა მენეჯმენტისა და თანამშრომლებს შორის არსებული პრობლემების მოგვარებისა, რომელიც არის საკმაოდ კონსტრუქციული და ჯანსაღი მიდგომა და მედიაცია ნამდვილად ის ქვეყნები ხორვატია, ინდოეთი, ბრაზილია, თურქეთი, ბულგარეთი, სადაც თქვენ გიმუშავიათ და სადაც თქვენი მაგალითების საფუძველზე მედიაციის ესა თუ ის პროექტი განხორციელებულა თუ ან ამა თუ იმ ეტაპიდან ის განვითარებულა. საქართველოსთან დაკავშირებით თქვენ რა ინფორმაციაც გაქვთ დღეს, რამდენად გჭირდება ნულიდან თუნდაც ამ სისტემის აწყობა, ან რომელი ქვეყნის მაგალითით შეგიძლიათ თქვათ, რომ შეგვიძლია ვიხემძღვანელოთ და აი ეს მოდელი შემდეგ მოერგოს ქართულ რეალობას. იმ გარემოდან და იმ სტრუქტურიდან გამომდინარე, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს, ამა თუ იმ ცალკეულ ბიზნეს სექტორში და ზოგადად მაინც განსხვავებული არის ყველა ქვეყანაში დამოკიდებულებები. That's an excellent question. ძალიან კარგი შეკითხვაა. Around the world, we find that initially there's the same challenge. Can you change your way of thinking from winning and losing and confrontation to show who's right and wrong? კონფრონტაცია ძირითადად რეალობდა იმის გარშემო გამოეკვეთა მწვანე და მართალი. და შემდგომ განვითარების შემდგომმა ეტაპმა მოიტანა ის, რომ პრობლემის მოგვარებაზე გადავიდა აქცენტი და არა იმის გამოკვეთაზე, თუ ვინ იქნებოდა დალაში მწვანე. საქართველო ამ მხრივ გავს ბევრ სხვა ქვეყანას, როგორც არის ინდოეთი, ლათინური ამერიკა. ამ ქვეყნებშიც არის მსგავსი მიდგომა, რომ მე უნდა დავამტკიცო აუცილებლად ჩემი სიმართლე და მეორე მხარის შეცდომა და ჩვენი მთავარი სამუშაო სწორედ ამის გარშემო ტრიალებს, რომ შევცვალოთ ამგვარი მიდგომა და გავაკეთოთ აქცენტი პრობლემის მოგვარებაზე და გამოვიყენოთ მედიაციის ყველა უნარი იმისათვის, რომ ვიფიქროთ პოზიტიურად და ვიპოვოთ პრობლემის მოგვარების გზები. ამ გზის გამოყენებით აღარ დაგჭირდება სასამართლოში სიარული, აღარ დაგჭირდება მრავალი წლის განმავლობაში ერთი პრობლემის გარშემო ტრიალი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზა და ძალიან მნიშვნელოვანი უნარი, რომელიც უზრუნველყოფს დაინტერესებული მხარეების გადაყვანას განვითარების შემდგომ ეტაპზე, სადაც მათ შეუძლიათ აქცენტის გაკეთება არა იმაზე, თუ ვინ არის მართალი და ვინ არის მწვანე, არამედ იმაზე, თუ როგორ უნდა მოაგვარონ პრობლემა და ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი საქართველოსთან მიმართებით ამ მხრივ და ჩვენ შეგვიძლია ნამდვილად რეალობის გაუმჯობესება, ისევე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში მოხდა ამგვარი პროგრესი. ბატონ გიორგი, როგორ შეგვიძლია ამ რეალობის გაუმჯობესება? დაარწმუნებული რომ ძალიან ბევრი მიმართულებით იქნებოდა გუშინდელ შეხვედრაზე საუბარი და თქვენ დღეს ბევრ მაგალითს იცნობთ საქართველოში, ბატონმა ლევანმაც აღნიშნა, რომ საქართველოს ფოსტასთან დაკავშირებით იყო უკვე გარკვეული კონსულტაციები გაწეული და რიგი საკითხები და პრობლემები გადაჭრილი. ის თემა, რომელიც დასვა ბატონმა ვიქტორმა, როგორ შეიძლება გადაწყდეს საკითხი, რომელიც დაარწმუნებული რომ ყველა კერძო სექტორის წარმომადგენლისათვის ერთმნიშვნელოვნად ერთი შედეგისთვის არის ორიენტირებული, რომ არ იყოს დაპირისპირება და პრობლემა ორივე მხარისათვის თუ კი არსებობს საზრდა სხვადასხვაობა გადაწყვეტილი იყოს ორმხრივად მომგებიანად. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ძალიან კარგი კითხვაა და ფაქტიურად ამ თემებზე საუბარი საქართველოში დიდი ხანია დაწყებულია, მაგრამ მხოლოდ საუბარი სამწუხაროდ 2010 წლიდან მიდის საუბარი მედიაციის როგორც დავის ალტერნატიული გადაწყვეტის საშუალების გამოყენებაზე საქართველოში. თუმცა
მოგეხსენებათ, რომ პრაქტიკაში დანერგვა იმის რაც ახალია და რაც მანამდე ქვეყანაში არ ყოფილა, განსაკუთრებით იმ საზოგადოებაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ყოველთვის აწყდება სკეპტიციზმს, დამოკიდებულებას და კითხვებს აჩენს, რამდენად იმუშავებს ეს, რამდენად არის ეს ჩვენთვის და ასე შემდეგ. დღეს წესრიგში დგას ბიზნესის მზაობა, მედიაციის აქტიურად გამოყენებასთან დაკავშირებით. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავხადო ამისთვის ლევან ჭიკვაიძეს, იმიტომ რომ როდესაც მე პირადად და არა მხოლოდ მე, არიან სხვა პრაქტიკოსებიც, ვინც ამას ყოველდღიურად აკეთებენ, დავდიოდით დიდ კომპანიებთან და ვეუბნებოდით, რომ თქვენ გაქვთ ეს პრობლემა და ამ პრობლემის მოგვარება ამ გზით შესაძლებელია, იმიტომ რომ ეს ჩვენ არ დაგვემართა პირველად, ეს არის ის გამოცდილება, რომელიც 30 და 40 წლის წინ გაიარა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და დღეს აქვთ ის, ასე ვთქვათ, დონე დავების გადაწყვეტის ეფექტურობისა, რაც აქვთ. და ჩვენ ვთავაზობდით და დღესაც ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში ვთავაზობთ კომპანიებს, რომ დანერგონ ეს საშუალებები და 2017 წლიდან დავიწყეთ, 2016 წლიდან უკაცრავად საუბარი საქართველოს პოსტასთან ამ საკითხთან დაკავშირებით და დევნილა ვაღწევთ პროგრესს და მივდივართ წინ. მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მარტივი, როდესაც კომპანიას ყავს 4000 და მეტი თანამშრომელი, ყველა ადამიანამდე მიიტანო ამ პროცესის სარგებლიანობა, ეფექტურობა და დაუმტკიცო ის რომ მისთვის ასე ჯობია. იმიტომ რომ ერთადერთი იარაღი რომელიც აქვს მედიაციას ეს არის დარწმუნება. სხვა საშუალება მედიაციას არ აქვს. არანაირი იძულებითი აღსრულების მექანიზმების გამოყენება მედიაციის პროცესში არ ხდება, როგორც ეს თქვა შეიძლება სასამართლოში იყოს, სადაც მოგწონს თუ არ მოგწონს ის გადაწყვეტილება დადგება, რაც დადგება და შეგიძლია გაასაჩივრო რაღაც ეტაპის მერე ვეღარც ასაჩივრებ და თავდება ეს ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე პრობლემა არის თუ იქიდან გამომდინარე რომ მედიაცია ზოგადად არ არის იგივე გამოცდილებაზე დაფუძნებული, ანუ შედეგებს არ იცნობენ ბიზნესის თუ დასაქმებული წრეების წარმომადგენლები და ამიტომ არის უნდობლობა. ალბათ ორივე ერთად, იმიტომ რომ ერთი მხრივ შედეგები საქართველოში არ გვაქვს და გვაქვს მხოლოდ უცხოური მაგალითები, ეგრეთ წოდებული წარმატებული ისტორიების, რომელსაც ყოველთვის სკეპტიკურად უყურებენ ჩემს პრაქტიკაში ყოველთვის ასე რომ კი იმუშავა კალიფორნიაში, მაგრამ ეს თბილისია და აქ შეიძლება ასე არ მოხდეს, როგორც ეს მოხდა სან-ფრანცისკოში ან ლოს-ანჯელესში. ეს არის ერთი და მეორე ზოგადად ბიზნესისთვის დამახასიათებელი ბუნებრივი სკეპტიციზმი, როდესაც რაღაც სიახლის, რაღაც ახლის დანერგვა ხდება. და ყველაზე მნიშვნელოვანი ძვირია მედიაციის გამოყენება და რამდენად აკომპენსირებს საბოლოო შედეგის დადგომასთან იმ ხარჯს, რომელიც მედიაციას თანსდევს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ვიქტორმა გუშინ განსაკუთრებულად გაამახვილა ყურადღება. არსებობენ კომპანიები ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელსაც შეუძლიათ აჩვენონ საოცარი შოკის მომგვრელი სტატისტიკა, როგორი იყო მათი ხარჯები მანამდე, სანამ გამოიყენებდნენ დავის გადაწყვეტის ეფექტურ მექანიზმებს მედიაციის და არბიტრაჟის სახით და როგორია ეს ხარჯები დღეს, როდესაც მათ ამის გამოყენება დაიწყეს. ხარჯები მცირდება რამდენიმეჯერ. და გარდა იმისა, რომ ხარჯები მცირდება, კომპანიის ეფექტურობა იზრდება, იმიტომ რომ აქ მხოლოდ თანხებში არ არის საქმე, ის ადამიანები, რომლებიც არიან დასაქმებული კომპანიებში და რომლებმაც უნდა შექმნან რაღაცა კონკრეტული პროდუქტი დილიდან საღამომდე, როდესაც ისინი მუშაობენ, ამას აკეთებენ გაცილებით უფრო უკეთესად, როდესაც ეს ეფექტური გადაწყვეტის ფორმები და მექანიზმები არის დანერგილი, ვიდრე აკეთებდნენ მანამდე, როდესაც მნიშვნელოვნად იცურეთში დაინახოს ბიზნესმა საერთო კომპანიის განვითარება და ბატონო ლევან, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს გვაქვს შესაძლებლობა ერთი კონკრეტული მაგალითი, თქვენი კომპანიის მაგალითით ვიმსჯელოთ. ხარჯებზე ვსაუბრობთ. საქართველოს პოსტისთვის რამდენად მომგებიანი აღმოჩნდა ხარჯების ნაწილში მედიაციის გამოყენება, რომელზეც 2016 წლიდან დაწყებულა საუბარი. თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ როგორც აღნიშნე საქართველოს პოსტა ერთ-ერთი იმ დიდ კომპანიათაგან არის, რომელსაც ალბათ ყველაზე მეტი რაოდენობრივად შრომითი დავა ჰქონდა დაწყებული 2013 წლიდან. ეხლა არ იქნება სწორი თუ იმ პერიოდში შევადარებ, როდესაც დიდი რაოდენობის დავა იყო და უზარმაზარი თანხები იხარჯებოდა ამ მიმართულებით, თუნდაც სასამართლო ბაჟის სახით და შემდგომ სასამართლო გადაწყვეტილებიდან გამომდინარე დღეს არსებულ მდგომარეობას, რომელიც გაცილებით ბევრად ნაკლებია ეს ხარჯები, თუმცა ეს დავებიც არის შემცირებული, პირდაპირ პროპორცია არ იქნება ამაში სწორი რომ შევადარო, თუმცა ციფრებითაც შემიძლია მოვიყვანო მაგალითი და იქნება 100-ჯერ და 200-ჯერ შემცირებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს განსხვავებული რეალობის წინაშე იდგა კომპანია და მიტრო ენდრუს მისი ამ შემთხვევაში კომპანიისთვის მეტად მნიშვნელოვანი იყო თანამშრომლების დამოკიდებულება ამ პროცესებისადმი და მენეჯმენტის და ბიზნესისადმი. ანუ განვითარების პროცესში
თანამშრომელი გაყოლოდა და საკუთარ თავზე ემუშავა და განვითარებულიყო, ეს იყო ძალიან მეტად მნიშვნელოვანი კომპანიისთვის და ეს გარდატეხა მოხდა. ხელმძღვანელი და მენეჯერი კმაყოფილი ხართ ამ შედეგით? მე როგორც წესი უფრო მეტი მოთხოვნა მაქვს როგორც საკუთარი თავის მიმართ ისევე კომპანიის და თანამშრომლების მიმართ, ამიტომ არ ვიტყვი რომ ჯერ კმაყოფილი ვარ, თუმცა ვფიქრობ რომ ეს ბევრად უკეთესი გარემოა, მაგ გარემოს ქმნის ვიდრე არსებული. ნუ იმაზე საუბარი ზედმეტია, როგორც დავახასიათე, ასეთ გარემოში ბიზნესის განვითარება ფაქტიურად შეუძლებელია, როგორც ბიზნესის, ასევე პროფესიულად ადამიანის განვითარება. ის არის გარემო, სადაც დეგრადირებისკენ მიყევს ადამიანი, აქვს გამოუმუშავებს იმ თვისებებს, რაც შეიძლება პროტესტის უმწავესი ფორმა გამოიყენოს თავისი შეხედულების გამოსახატავად და აბსოლუტურად ცდება იმ რეალობას, რაზეც ახლა ბატონმა ვიქტორ შახტერმა ისაუბრა, რომ ეს არის მოდი არ გავარკვიოთ მტყუანი და მართალი და ორიენტირებული ვიყოთ შედეგზე. აი აქეთ უნდა ამას უნდა ფოკუსირებდეს, აქეთ უნდა კონდეს ფოკუსირება როგორც თანამშრომელს, ასევე კომპანიას და ამ შემთხვევაში შედეგს მივახცევთ და იმ ფინანსურ შედეგსაც რომელსაც თქვენ გულისხმობთ, თორე დანაკარგი ბიზნესის შემოსავლების მხრივ უფრო დიდია, ვიდრე ახლა კონკრეტულად აღებული სასამართლო ბაჟი და მედიაციის დროს დაბალი ღირებულების კონსულტაცია, კომუნიკაცია. ეს არ არის განსაზღვრელი, რომელიც თანხაში ძალიან რთული დასათვლელია და მე გისურვებთ, რომ ის მოთხოვნები, რომელიც თქვენ გაქვთ, მუდმივად იზრდებოდეს, იმიტომ რომ ყველა წინა შედეგს აღწევდეს, მათ შორის შესაბამისი კომპანია ამ განწყობლებთან დაკავშირებით და მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და არჩეულების შეძლება მოგვეცით, გავსაუბრებოდით ჩვენს რესპონდენტებსაც. ლევან ჩიკოიძის, საქართველოს პოსტის გენერალურ დირექტორს და ვიქტორ შახტარს, FSRI-ს დამფუძნებელს და პრეზიდენტს და გიორგი ცერცოძეს, GNT-ს კონსალტინგის მართულ პარტნიორს მას მისგობდით საქმიანობის ეთერში. წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. კაბაციკაზე შემოგვერდა საქმიანობის ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს გულშინდელ შეხვედრაზე, რომელიც პარლამენტში შედგა. 2.5 საათი მოხსენებისათვის და შეკითხვებისათვის და ბევრად ნაკლები დრო პასუხებზე. 6 დეპუტატის ხელმოწერილი წერილი საფუძველზე შემდგარი შეხვედრა საქართველოს პარლამენტში საინტერესოდ და ბევრ კითხვაზე უპასუხო დასრულდა. თავად ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა თქვა, რომ მან ზოგიერთ კითხვას პასუხისაგან თავი არიდა. შეხვედრა კინოდარბაზში მნიშვნელოვანი აქცენტებით და შავი ხვრელებით. რა მივიღეთ გულშინდელი შეხვედრიდან საქმიანობის ეთერში ამაზე გავაგრძელებთ საუბარს სტუმრებთან ერთად. ზურაბ ჭიაბერაშვილი, ფრაქცია ევროპული საქართველოს რეგიონების წევრი, დავით ჭიჩინაძე, დამოუკიდებელი დეპუტატი და კობა ნარჩემაშვილი, ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ეთერშიც უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა გუშინ საკანონმდებლო ორგანოში და მნიშვნელოვანი იყო მათ შორის ყოფილი მინისტრის მზაობა და ის ფორმატი, რომელიც დაიგეგმა. თქვენ რა კითხვებზე მიიღეთ და რა კითხვებზე ვერ მიიღეთ პასუხი? თვითონ თქვენ გაისაგან მინდა მოვისმინო, როგორ აფასებთ ამ შეხვედრას და თავშივე ვიტყვი, ჩემი შეფასებით ეს იყო მნიშვნელოვანი პრეცედენტი, მათ შორის, როდესაც თანამდებობიდან წასული, ხელისუფლებიდან გასული პირი საუბრობდა ბევრად თავისუფლად, თუმცა მასაც ჰქონდა გარკვეული შეზღუდვები ეს ეთყობოდა პასუხებზე, თემებზე, რომელიც აინტერესებს საზოგადოებას. დავიწყოთ კობა თქვენგან. მადლობთ. პირველ რიგში დავიწყოთ პრეცედენტით. მე ვფიქრობ, რომ თვითონ ის ფაქტი, რომ შედგა ასეთი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია. მეცაც გეტყვით,
მე მაგალითად ვისურვებ, რომ ზოგადად ამაზე ხშირად მისაუბრია, ეხლაც გავაკეთებ ამას, პარლამენტი უნდა იყოს ის ადგილი, სადაც ესე ვთქვათ, პოლიტიკის დღის წესრიგი დგება. ამას უზრუნველყოფენ თავად დეპუტატები. ხო, სამწუხაროდ ხშირად ეს ასე არ არის, პოლიტიკური დღის წესრიგი ხანდახან გარედან შემოდის პარლამენტში და პარლამენტი ამაზე რეაგირებს ხოლმე. ამის მიზეზი მე არ მინდა ესე ვთქვათ, კოლეგებთან მიმართებაში რაიმე ვთქვათ, მაგრამ ბევრი დეპუტატის ესე ვთქვათ, არაპოლიტიკური ესე ვთქვათ, იმიჯია ან მისი სურვილი პრინციპში ეს ესე ვთქვათ, პოსტსაბჭოური ტრენდია, რომელიც მოყვება და მოდის ბევრ სხვა რესპუბლიკაშიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავისთავად ძალიან კარგია, როცა დღის წესრიგი, პოლიტიკური დღის წესრიგი დგება პარლამენტში და ამაზე მიდის საუბარი. ახლა გასაკვირი არ არის, რომ ხშირ შემთხვევაში მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები ამ პოლიტიკურ დღის წესრიგს ადგენენ. ამ თვალსაზრისით, ჩემი აზრით, ეს არის ძალიან კარგი პრეცედენტი. თქვენ რა მიიღეთ ამ პრეცედენტისგან? ხო, მე მაგალითად, ესე ვთქვათ, მინდა გითხრათ, რომ განსხვავებით ზოგიერთებისაგან, პრაქტიკულად ყველაფერზე მივიღე პასუხი. რაც მე მაინტერესებდა, ზოგადად ამ თვალსაზრისით, ყველაფერზე მივიღე პასუხი. გარკვეული რაღაცებთან მიმართებაში მივიღე დადასტურება, რაღაცები ჩემთვის ნაკლებად, მაგრამ იყო სიახლე, მნიშვნელოვანი იყო ამის საჯაროდ თქმა და პრინციპში მე მივხვდი ერთ რამესაც, რომ ესე ვთქვათ, ეს იყო რაღაცა ესე ვთქვათ, არა იდეოლოგიური დაპირისპირება, თუ შეიძლება ასე ითქვას, მთავრობაში, შიგნით მთავრობაში, მაგალითად, ბატონ გიორგის, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, არ ქონია მაგალითად ესე ვთქვათ, რაღაცა განსხვავებული იდეოლოგიური ხედვები, რაც ქონდა მთავრობას, მაგრამ პრინციპული პოზიციები ქონდა რიგ საკითხებთან დაკავშირებით. მაგალითად, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ის, რომ პრაქტიკულად ძალიან აქცენტირებული გამოსვლა იყო. გამგები გაიგებდა აბსოლუტურად ყველაფერს. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ისაუბრა მან ხელოვნურ მონოპოლიებზე, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, უშლის ხელს ეკონომიკის განვითარებას, რომ ეს ხელოვნური ასე ვთქვათ, მონოპოლიები არ იძლევა, ისაუბრა ლოჯისტიკისა და ტრანსპორტის, ასე ვთქვათ, მოდით იმის გარდა რაც მან ისაუბრა, თქვენ კონკრეტიკა რაში ამოიკითხეთ, ეს გითხარით, იმიტომ რომ მან ისაუბრა ხშირ შემთხვევებში რამდენიმე თემაზე ისე რომ არ დაუსახელებია არც კონკრეტული ბიზნესი, არც კონკრეტული თქვათ მთავრობის წარმომადგენელი, არც სტრუქტურა. თქვენ ვიდაინახეთ ითქვა წიაღისეული, ითქვა ოქროს მოპოვებაზე, ესე ვთქვათ, რკინიგზაზე, მეტი რა უნდა იყოს საპარტნიორო ფონდზე, ითქვა, ასე ვთქვათ, კარძახი მარაბდის რკინიგზაზე, რომელზეც 700-800 მილიონია დახარჯული შემოვლით გზაზე, ესე იგი და რაც ყველაზე მთავარია, იცით, აქ აქცენტები მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო, ვისაც ეს აინტერესებს, ხო, პოლიტიკა ყოველთვის არ არის, ესე ვთქვათ, კულუარული საუბარი და ესეთი შინაური სამზარეულო საუბარი. პოლიტიკა ასეთი აქცენტებით შედგება ხოლმე და მე მეცაც გეტყვით ახლა ზოგიერთ შემთხვევაში პრინციპში მისი განცხადებები შეიძლება გახდეს საფუძველი ჩემი აზრით, მაგალითად პრინციპში გარკვეული საგამოძიებო რას აპირებს პარლამენტი, რას აპირებთ თქვენ როგორც დეპუტატი, ამაზე აუცილებლად გავაგზავნებთ, თუმცა თქვენს კოლეგებთანაც უნდა გადავიდე იმავე თემით და იმავე კითხვით. ბატონ ზურაბ, თქვენ რა მიიღეთ და რა ვერ მიიღეთ გუშინდელი შეხვედრიდან? ორი მნიშვნელოვანი სფეროა, რაზედაც ყურადღება უნდა გავამახვილოთ, პოლიტიკური და ეკონომიკური, და მეც კობას დავეთანხმები და თქვენც, რომ პრეცედენტი მართლაც მნიშვნელოვანი არის, ჩვენ უამრავი მინისტრი ვიხილეთ და მათ შორის პრემიერ-მინისტრებიც, რომლებიც უკვალოდ ქრებოდნენ პოლიტიკური არენიდან და საზოგადოებას ჭირდება, თუნდაც თანამდებობის დატოვების შემდეგ ადამიანის საუბრობდეს პრობლემებზე, მის ხედვაზე რა დაინახა უშუალოდ მართვის პროცესში და ეს არის გამოცდილება, რომელიც ჭირდება საზოგადოებას. ამ თვალსაზრისით ეს კარგია. მეც ვიტყოდი, რომ შეიძლება ეს არ არის ადამიანი, რომელიც ძალიან ჭახე განცხადებებით ლაპარაკობს, მაგრამ მან პრაქტიკულად პოლიტიკურ ნაწილში დაადასტურა და ეს დაადასტურა მათ შორის გიორგი ისაკაძესთან ინტერვიუშიც, რომ მისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა ის არაფორმალური თამაშის წესები, რომელთანაც შეჯახებაც მოუწია მას და ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არაფორმალური თამაშის წესები ბიძინა ივანიშვილიდან მოდის. ამიტომ ის, რომ ჩვენს ქვეყანაში არის სერიოზული ეკონომიკური პრობლემები და ეხლა გადავალ ამაზე, ეს რომ განპირობებულია მართლობის იმ სისტემით, რაც ჩამოაყალიბა ბიძინა ივანიშვილმა და რაშიც ყველანი ცხოვრობთ, ეს ცხადად ითქვა და ჩვენ ყველამ გავიგეთ და ვისაც აინტერესებს და სურს, გაიგებდა კიდევაც მისგან. რაც შეეხება ეკონომიკურ ნაწილს, აქ ასევე მე ჩემთვის სიახლე არ ყოფილა, ასევე რას ვთქვა, იმიტომ რომ ისევ გიორგი ისაკაძესთან ინტერვიუში მან
ილაპარაკა მინდა წავიკითხო რომ სამწუხაროდ დღესდღეობით სახელმწიფო სექტორებში განვითარებულია ნიჰილიზმი, პრაქტიკულად გადაწყვეტილების მიღების სურვილი ადამიანებს ნაკლებად აქვთ. ფოტოშორის ამას ის საუბრობდა იქამდეც ვიდრე იყო თანხმობა მათ შორის ამ სტუდიაშიც არაერთხელ. ნახეთ რა ხდება იმის გამო რომ ასეთი პოლიტიკური სისტემა გვაქვს. ეს ადამბლავებს პრაქტიკულად ბიუროკრატიის უნარს მიიღოს სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილებები და საბოლოო ჯამში ეს აისახება ეკონომიკურ ზრდაზე და ეკონომიკური არასაკმარის ეკონომიკური ზრდა ნიშნავს ხელიდან გაშვებულ პოტენციალს, ეს ნიშნავს არ შექმნილ სამუშაო ადგილებს, ეს ნიშნავს სუსტ ლარს და საბოლოო ჯამში გაზრდილ სიღარიბეს, რაც გვაქვს ოცნების პირობებში. აქ მინდა გითხრათ, რომ ბუნებრივია გიორგი-ქობულიას 8 თვის განმავლობაში პასუხს ვერ მოთხოვთ, იმიტომ რომ ეს რასაც მან ლაპარაკა ხდება 7 წლის განმავლობაში. თქვენ ალბათ ნახეთ უბრალოდ ეს გრაფიკი, მე გუშინ მასაც ვაჩვენე. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმა, რომელსაც ვეყრდნობით, აი დეპუტატები, სხვადასხვა ეკონომიკური გათვლების თვალსაზრისით გამოგვიგზავნა ძალიან საინტერესო კვლევა, სადაც ჩანს, რომ ქართული ოცნების პირობებში იმ მინიმალურ ეკონომიკურ პოტენციალსაც კი ვერ ვიღებთ, რაც შეიძლება მივიღოთ. ანუ იმ მინიმალური დონითაც ვერ ვიზრდებით, რაც შეიძლება ვიზრდებოდეთ. და გუშინ გიორგი-ქობულიამ ცხადად თქვა იმის თაობაზე, რომ ქვეყანას შეუძლია გაიზარდოს 7-9%-ით. როდესაც ის მოვიდა, რა თქმა უნდა, მას არ ჰქონდა ისეთი წარმოდგენა ჩახედული არ იყო ყველაფერში და ამობდა რომ რას ლაპარაკობთ 4 და 5% კარგი არისო, დღეს ის ნამდვილად ადასტურებს და ეს კვლევებითაც დასტურდება. ხომდე მაინც ასე ვთქვათ ბოლომდე ამბობს რომ 10% არის ცოტა წარმოუდგენელი, 7-9% არის. ეხლა ტემპზე თუ საუბრობთ, ანუ რიცხვებზე აქ არ უნდა ვიდაოთ, ეხლა რატო არა 10, რატო 7 ან 8. აქ ზოგადად ლაპარაკი არის რომ ამ ეკონომიკურ ნაწილში გიორგი-ქობულიამ დაადასტურა ერთი რამ, რომ მახინჯი პოლიტიკური სისტემა და ესეთი ბიუროკრატია, რომელსაც мотиваცია ყველანაირი დაკარგული აქვს, იწვევს ეკონომიკური ზრდის შენელებას და იწვევს იმ პრობლემების ვერ გადაჭრას, რაც ქვეყანაში არსებობს და საბოლოო ჯამში ვიღებთ იმას, რომ ოცნების უკვე 7 წელიწადი ეს არის ხელიდან გაშვებული შანსი, რომ ჩვენ გავიზარდოთ სწრაფად და ნელ-ნელა მივახოდოთ იმ დონეს, კეთილდღეობის იმ დონეს, რაც არის თუნდაც ევროკავშირის ყველაზე ღარიბ ქვეყანაში ბულგარეთში და ამ ეკონომიკური ტემპით რაც გვაქვს თქვენ კარგად იცით რომ ბულგარეთს 2077 წელს დავეწევით მხოლოდ. ის ხედვა რომელიც მან წარმოადგინა ამ პრეზენტაციისას თქვენთვის რა ნაკლოვანებებს შეიცავდა და რა ნაკლოვანებებს აჩვენებდა მთავრობისას, იმიტომ რომ მას იგივე ხედვა, იგივე აქცენტები და მიუხედავად ისე რომ მე შეიძლება არ გამოვდგე გიორგი-ქობულიას მაქება არ თქვათ რესპონდენტად ვინმესთვის, მას ყველა ის გზავნილი, რომელიც ამ ინტერვიუებშიც ბოლოს იყო და რაც პარლამენტში წარმოადგინა, ადრეც ბევრჯერ ქონდა რა თქვა, შეიძლება ფრაგმენტულად, ზოგ შემთხვევაში ვრცელი ინტერვიუების დროს უფრო მეტადაც კი ჩაშლილი. თქვენთვის რა იყო რისი მაჩვენებელი? აქ რა თქმა უნდა მე ასევე დავეთანხმები ობას იმაში, რომ ცალკეულ განსაკუთრებით მსხვილ სექტორებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო და ყველაზე სწორი რაც მან თქვა ეს იყო რომ სახელმწიფო კომპანიები ეს იქნება რკინიგზა ნავთობისა და გაზის კორპორაციები ნებისმიერი სხვა და საპარტნიორო ფონდი ეს არის უზარმაზარი შავი ხვრელი ჩვენი მოქალაქეების ჯიბეში ფული პირდაპირ ირეცხება ქართული ოცნებისთვის სასარგებლოდ და ეს არის სახელმწიფო კომპანიები მისი სიტყვებია ეს არის ნეპოტიზმის ბუდე ეს უდაოდ კარგი მაგრამ რაც შეეხება ზოგადად ხედვის თვალსაზრისით აქ ცოტათი კრიტიკული ვიქნები მის მიმართ ყოველთვის ვიყავი რომ თანამდებობაზე იყო და დღესაც ვაგრძელებ ჩემთვის პრობლემა მასთან არის ზუსტად ის რომ მას არ აქვს იდეოლოგიური დაპირისპირება ქართულ ოცნებასთან და აქვს ეს სისტემა რომელიც აღარ არის მარტივად არა ძალიან მნიშვნელოვანი არის მან ძალიან ბევრი ლაპარაკა რომ უნდა შემოვიყვანოთ მსხვილი კორპორაციები უდაოდ მაგრამ მე დამაკლდა მისგან აქცენტირება იმისა, რომ დღევანდელი ქართული ოცნების მიერ შემოტანილი რეგულაციები კლავს ჩვენთან ადგილობრივ მცირე და საშუალო ბიზნესს, მას უჭირს მცირე და საშუალო ბიზნესს უჭირს და ეს აქცენტი მისგან დამაკლდა. ის როდესაც ჩვენ დიდი ხედვიდან ან თუნდაც მაკენზიში მუშაობის გამოსეველი ის უყურებს რომ კარგი არის მსხვილი კორპორაციები შემოვიდეს უდაოდ ინვესტიციების გარეშე ქვეყანა ვერ განვითარდება უდაოდ მაგრამ
ყველაზე მთავარი ჩვენ ახლა რაც გვჭირდება და რაზედაც მე დამაკლდა მისგან აქცენტი არის სწორედ მცირე და საშუალო ერთ-ერთი მონაწილეს ხედავ ითქვა რომ ვინც ეკონომიკურ თეორიებში კარგად ერკვევა მისთვის არ შეიძლებოდა განსაკუთრებულად უცხო ყოფილიყო ხედვები და ყველა მიცის როგორ შეიძლება ინვესტიციების თქვა გაზრდა ქვეყანაში. ბატონო დავით, თქვენთვის რა იყო გუშინდელი შეხვედრიდან მინუსი და პლუსი? თქვენ დასვით ასევე ძალიან საინტერესო კითხვა, ძალიან საინტერესო იყო იმის გამოცდილებაც, რომელიც თქვენ ქართულ ოცნებაში ყოფნის შემდეგ გქონდათ. თქვენი განცხადებები ამ გუნდიდან გამოსვლის შემდეგ და ქობულიას განცხადებების სტილი განსხვავდება ერთმანეთისაგან. მისგან რას ელოდით უფრო მეტს გუშინდელი შეხვედრისას? ალბათ ეხლა დინამიკა და ტემპერატურა შინაგანი სხვადასხვა გვაქვს მე და ბატონ გოგას და ამიტომ არის ცოტა ისე თორე შინაარსობრივად პრაქტიკულად მე რაც ვკითხე მაგას გუშინ რომ შენი შემცვლელი ხმო ქალბატონი მინისტრი ვინ იყო მისი რეკომენდატორი მე მაინტერესებდა თან განსაკუთრებით იყო ნათქვამი რომ საპარტნიორო ფონდი ეს იყო არაეფექტური ისევე როგორც ყველა სახელმწიფო კომპანია რომელიც დღეს პრინციპში და მე დავსვიკითხვა არის თუ არა ამის მიზეზი შუამავლები რომელიც ყველა წურბელებივით აზიან ამ სახელმწიფო კომპანიებს და მან დაადასტურა კი შუამავლების პრობლემა არსებობს და მე როგორც ვიცი ზოგადად მისი წასვლის თავარი მიზეზი იყო ზუსტად ამ შუამავალი კომპანიების მიმართ პროტესტი, რომ ეს არ იძლევა ზუსტად ამ სახელმწიფო კომპანიების ეფექტურობის გაზრდას, მაგრამ ყოველივე ამის მერე დგება კითხვა, რომ ქალბატონი, რომელიც დღეს არის უკვე მინისტრი, ის თუ არა ეფექტური მენეჯერი იყო, ესე ვთქვათ და საკმაოდ მოადგილე იყო, ჩვენ ვიცით საგანელიძის და ის მოიყვანა თავის მოადგილედ და დღეს ეს ქალბატონი იძახის რომ მისი მთავარი მიზანი არის ესე რომ ვთქვათ პრივატიზაცია, მილიარდიანი პრივატიზაცია. ჩვენ ვიცით რომ ის დაკავებული იყო ზოგადად თავისი პოლიტიკური იყო თუ ბიზნეს საქმიანობით, სხვა კორპორაციებში მუშაობით, მხოლოდ სახელმწიფოს გონების მიტაცებით, კონკრეტულად კერძო პირების სასარგებლოდ და ეხლა თუ ეს პოლიტიკა უნდა გაგრძელდეს, მაშინ პრივატიზაცია პრობლემა არის. პრივატიზაცია საკმაოდ პრობლემა შეიქმნა იქიდან გამომდინარე, როდესაც ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ ელექტროგადამცემის სისტემების პრივატიზაციაზე, რომელიც სახელმწიფო სტრატეგიული ის არის და რეალურად ჩვენ თუ დავაკვირდებით, რომ ქალბატონი მოვიდა ზუსტად იმიტომ და მოყვება მას შესაბამისად ის გადაადგილებები, ვინც მოყვება, რო ითქვიან ესე იგი გაზ და ნავთობის კორპორაციიდან გადასული ადამიანი ელექტროგადამცემი ხაზების და ეხა ის რომ მის ადგილას დაინიშნა მოადგილეთ, უკვე რაღაცა იკვეთება და აქედან გამომდინარე, როდესაც ტრანზიტზე, იმპორტზე ჩვენ გვიზის შუამავალი კომპანიები, რომლებიც ძირითადად იღებენ სარგებელს, იგივე თქვათ მაგანთან მიმართებაში ჭიათურა იყო იქ ნახსენები, იყო RMG ნახსენები, ყველა ვიცით რომ იქაც შუამავალი კომპანიები არსებობს და საკმაოდ ნაკლები სარგებელი აქვს სახელმწიფოს ამ საქმეს და უფრო მეტი ზიანი აქვს. ამისთან დაკავშირებით განსხვავებული იყო გიორგი ქობულიას ის ამბობს, რომ კომპანიას ჰქონდა პრობლემები, მან გამოასწორა და პრეტენზიების დაფიქსირება არ შეუძლია. RMG-თან თქვა, მან რომ ყველაზე ნაკლებად არისო, მაგრამ იქ იყო ნათქვამი, რომ ზუსტად სხვა უცხოელი კომპანიების შემოსვლა იბლოკება. ზუსტად ეგა თქვა, რომ ორი კომპანია არის, რომელიც ჭიათურაში და ბოლნიში, ნუ მადნეულში მუშაობს და სხვას არ აქვს საშუალება იქ შესვლის. ეხლა რაც შეეხება კიდე, მან საკმაოდ მნიშვნელოვანი ის თქვა, ეხლა როდესაც ლაპარაკობდა უცხოურ გიგანტებზე, თქვა კორპორაციების შემოსასვლელი, მან მაინც თქვა, რომ თავარი ლოკომოტივი ჩვენი ეკონომიკის ადგილობრივი კომპანიები უნდა იყოს. ესეც იყო გაცხადებული მის მოხსენებაში, მაგრამ რა დაინახეთ თქვენ ქართული ოცნებისა და გიორგი ქობულიას ხედვებში სხვაობა, იმიტომ რომ მათ შორის გუშინდელ შეხვედრაზეც მოვისმინეთ კორუფციასთან დაკავშირებით სხვადასხვა ხედვები დავინახე ქართულ ოცნებაში. ეს იყო მთავარი განმასხვავებელი ამ გუნდსა და ერთი რაღაცა იყო, რომ როდესაც მან თქვა, რომ რკინიგზას განვითარების გეგმა არ გააჩნია, შესაბამისად ამით პრაქტიკულად ხაზი გადაუშვა ბახტაძის საქმიანობას. ამაზე განმარტებაც გააკეთა, რომ ეს არ ნიშნავს, რომ არა, ეხლა რაც განმარტებას მე რას იტყვის სხვა საქმეა, მაგრამ მე რაც ითქვა, პირდაპირ ის უნდა გავიგოთ. თუ გეგმა არ არსებობს, 7 წელი კაცი თუ 6 წელი რომ მუშაობს, რკინიგზის უფროსად და იმან იქ ვერ დადო გეგმა, ის პრემიერ-მინისტრად არ უნდა მოიყვანო და არ უნდა იძახო, რომ ეს ყველაზე მაგარი მენეჯერია. პარლამენტმა დაამტკიცა, იმიტომ დაამტკიცა რეალურად, რომ
მაშინ კიდე აი რაც კობამ თქვა რომ ძალიან ბევრი დეპუტატი არ ასრულებს დეპუტატის ფუნქციას რა უბრალოდ რეალურად არ უნდათ პოლიტიკოსობა არიან რაღაცა ნიჰილიზმი რაც ახსენა პარლამენტშიც არის ნიჰილიზმი კი არა უბრალოდ პირდაპირ გეტყვით რა საკუთარი ფუნქციების შეუსრულებლობა არის და რაც ეხა ჩამოყვა პირდაპირ თქვა ადამიანს გადაწყვეტილებების არ მიღება შესაბამისად ეს რას ნიშნავს რომ ოღონდ რამე არ გადაწყვეტილება არ მიიღო დამნაშავე არ მიიღო და ჩვენ ვიცით რომ ყველა არ მიღებული გადაწყვეტილება ეს თარი გადაწყვეტილება იმიტომ რომ მიიღო გადაწყვეტილება შეიძლება გაარტყა მაინც ბოლო-ბოლო აი ეს 4 პუნქტი რო არის რომ შემოხადო იქ შეიძლება ერთხელ მოარტყა ხო რაღაცა და როცა არ ღებულობ გადაწყვეტილებას პირდაპირ უარყოფითი გადაწყვეტილება თქვა რომ რეპლიკა ქონდა რომ მე რასაც გისმენთ არ არის ისეთი იდეოლოგიური საუბარი რა თქმა უნდა მემარცხენესა და იმას შორის ეხლა ჩვენ თავრობას მოდი კიდე ისეთ ბევრი რესპონდენტები ყავს სტუდიაში თქვენზე ვისაუბროთ. აუცილებლად გითხავთ, რას აპირებთ თქვენ როგორც დეპუტატი, რადგან საუბრობთ იმაზე, რომ პრობლემებია საქართველოს პარლამენტში, მათ შორის ფუნქციების შესრულებასთან დაკავშირებით და ბატონო კობა, თქვენ გქონდათ რეპლიკები და მინდა მოგცეთ საშუალება, რომ ამ მოსაზრებებთან დაკავშირებითაც თქვენი აზრი. თქვენ რას ვაპირებთ? დიახ. ეხლა მე მაგალითად ვაპირებ ამის ძალიან სერიოზულად გაანალიზებას ამ საუბრისას და ჩვენ დაველოდებით თავრობის ხელმძღვანელის მოსვლას პარლამენტში და ამ თემებზე იქნება ძალიან ჩვენი ამოცანა ეს არის და ჩვენი ესე ვთქვათ ფუნქცია ეს არის რომ მაგალითად იგივე ხელოვნურ ესე ვთქვათ მონოპოლიებთან ან მმართველობის პრობლემებთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული საუბარი გვექნება ძალიან სერიოზულ ანალიზს ვაპირებ და რამოდენიმე დეპუტატი კიდევ ეხლა რაც შეეხება იცით მე მინდა გითხრათ და ეს მინდა ყველამ ვიცოდეთ რომ ეს პრობლემა მმართველობაში პრობლემა და დასჯადი ინიციატივის პრობლემა არის ძალიან სერიოზული პრობლემა ეს პრობლემა არ არის 7 წლის პრობლემა ეს არის ძალიან დიდი ხნის პრობლემა პირდაპირ მინდა გითხრათ რომ ეს ძალიან გამწვავდა ვერტიკალური მმართველობის გამო წინა ხელისუფლების დროს როცა ადამიანი ამბობდა რომ მე არ მივიღებ გადაწყვეტილებას იმიტომ რომ ამის გულისთვის შეიძლება განსაკუთრებით ისეთი გადაწყვეტილება რომელიც დაკავშირებულია ფულის ხარჯვასთან რომელიც დაკავშირებულია რაღაც ეკონომიკურ გადაწყვეტილებებთან იმიტომ რომ მე ამისთვის მე მატარებენ პროკურატურაში იქ რაღაცა ჩემზე შედგება და არ მინდა ამ ხელ ქართულოცნებას ქონია ეს არგუმენტები არც ქართულოცნებას ქონია დაკლებული ასე თქვა ხო იგივე შენარჩუნდა მე სწორედ ამის თქვა მინდა რომ ეს არ მოისპო იცით იმიტომ რომ სადღაც უნდა გადაწყდეს ეს საკითხი ეს ძალიან ცუდი ესე ვთქვა ტენდენცია სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი რამე თქვა გუშინ მინისტრმა ტენდერებთან დაკავშირებით ეს ტენდერები არის ჩვენი ეკონომიკური ზრდის ძალიან სერიოზული შემაფერხებელი რა ასეთი პრინციპით და ესე იგი ძირითად კრიტერიუმად მიჩნეულია ტენდერების დროს მარტო ესე ვთქვა დაბალი ფასი იმარჯვებს ამ დროს ძალიან ბევრი ოპერირებს ბაზარზე ძალიან ბევრი კომპანია რომელიც შეგნებულად არარეალურ ფასდებს გესმით და მე ამას ვერ ასრულებს ამას მოყვება ჩავარდნილი პროექტები და ეხლა მე კიდე სხვა რამეც ეს ამაზე არ უსაუბრია მაგრამ შესაძლებელია ჩვენ დავსვათ ზოგადად საკითხი ეხლა რომ არ დაემთხეს კალენდარული წელი საბიუჯეტო წელს მაგალითად რომ დავამთავროთ ცოტა ადრე საბიუჯეტო წელი იმიტომ რომ მე მქონდეს დრო და მუშაობა დავიწყოთ მარტში და თებერვალში და არ დავიწყოთ აგვისტოში იმიტომ რომ ეს მთელი პრობლემებია გესმით ეხლა მე მინდა გითხრათ მაგალითად პარლამენტთან მემართებაში მე კომისიის წევრი ვიყავი პარლამენტს ტენდერი უნდა გამოეცხადებინა ერთი ფლიგელის მოწყობაზე ძალიან კარგი საქმე კეთდებოდა მართლა არა არ მნიშვნელობა და ნუ ტენდერი ჩაიშალა უბრალოდ უკვე მესამე წელიწადია ეს ამბავი ტენდერების პრობლემაზე მათ შორის ყველაზე მსხვილი ტენდერების ამთვისებელი სამინისტრო ინფრასტრუქტურის სამინისტრო აღიარებს რომ არსებობს ძალიან სერიოზული პრობლემა. მათ შორის კვალიფიკაციასთან დაკავშირებით ადგილობრივი კომპანიების და შემდეგ, მაგრამ თქვენ როგორც დეპუტატი, იგივე სატენდერო პირობების შესვლასთან დაკავშირებით, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა დაწეროთ საკანონმდებლო ინიციატივა. თქვენ რამდენად გქონდით იმ ინფორმაციას, თუნდაც რაზეც გუშინ გიორგი ქობულია მიუთითებდა, რაზე იყო მცდელობა რომ თავრობისაგან მოგეთხოვათ პასუხი აქამდე? აბსოლუტურად, ეხლა მე რამის შემდეგ რაც აღარა ვარ უმრავლესობის წევრი, საკურველი ამაზე ცალკე ინიციატივები იქნება, ჩვენ გვექნება თემატური თანამშრომლობა დამოუკიდებელ დეპუტატებს, ამას უბრალოდ ერთი დეპუტატი ვერ აწევს, მით უმეტეს იმ სტრუქტურირების პირობებში, რომელიც პარლამენტშია შემოთავაზებული, სადაც ერთი დეპუტატის როლი საკმაოდ ესე ვთქვათ მოგძალებული და შემცირებული. როცა მართველი გუნდის წევრი ყავით, მაშინ რა პრობლემა არის? ამ თემასთან დაკავშირებით ძირითადად შიგნი იყო საუბრები და შიგნი იყო დისკუსიები და არა ერთი დისკუსია სხვათა შორის. შემდეგ ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ითქვა ეხლა რაც შეეხება თქვენ ბრძანეთ აი იდეოლოგიურ დაპირისპირებას არ არის ეს იდეოლოგიური დაპირისპირება პირდაპირ კეთებით იმიტომ რომ ყველაზე მთავარი რა არის და რაზეც ჩემი აზრით არ ვიცი შეგნებულად მე დაუსვი ეს კითხვა მას თუმცა ის აღარ არის მოქმედი მინისტრი და მე მესმის მისგან ესისა ესე ვთქვათ დამოუკიდებულება გადანაწილების საკითხია ყველაზე მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩვენ რო ორნიშნა კი არა 30%-ს ავსდეთ კლიანიში და პროდუქტის ესე ვთქვათ მატებით
როგორ რა ხდება მე ესე იგი მდიდარი კიდევ უფრო მდიდრდება და ღარიბი კიდევ უფრო ღარიბდება რა გვაქვს ესე იგი ინკლუზიურობა იყო დავალება გიორგი ქობულიასთვის რომელიც მისი წარდგენისას გასაგებია ხო და აი ნახეთ რა იყო რა საუბარი იყო წინა მთავრობა რომელიც ასე ვთქვათ გადავაყენეთ რისთვის გადავაყენეთ რომ სიღარიბეაო და ვერ მოახერხეთო ეს გადანაწილება ვერ მოახერხეთო იმისიც რისთვის გადავაყენეთ თორე რა მე სხვა ასე ვთქვათ ისა მაქვს სტილი პოლიტიკური დებატების შენი ხაზი სხვა და ვექტორი სხვა არის და ეხლა მე რა მინდა იცით გითხრათ რომ გადანაწილების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იმიტომ რომ თუ ეს მექანიზმები არ არის ეხლა ზურამ თქვა და მე მესმის რომ ეხლა გიორგი ქობულია ჩემი ხელშეძლოთ შუაში არის ესე ვთქვათ ის არ იზიარებს არც პრინციპში ზურა შეხედულებებს და არც ჩემ შეხედულებებს იმიტომ რომ გუშინ არ ყოფილა ესე იგი მსხვილი კომპანიების შემოყვანა ძალიან კარგია კანადური კომპანიებზე იყო იაპონურ კომპანიებზე იყო საუბარი გესმით მაგალითად იყო ესე ვთქვათ შრომის ბაზრის დარეგულირებაზე მაგალითად სხვა საკითხებზე მაგრამ იგივე სხვათა შორის რკინიგზასთან დაკავშირებით იცით მაგრამ რა თქვა მან თქვა რომ რკინიგზა როგორც ასეთი უნდა იყოს სახელმწიფო საკუთრება მაგრამ ოპერირებას უნდა ახორციელებდეს რამოდენიმე კომპანია და არა მუშაობენ რომ დაშვება მოხდეს კომპანიების ეს არის ძალიან ბევრ ცივილიზებულ სახელმწიფოებში შორის ევროპულ სახელმწიფოებში ეხლა რა მინდა გითხრათ რომ რა თქვა ესე ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი რა იყო რომ მაგრამ სახელმწიფოს როლი აი ამ ხელშეწყობაში მისი აზრით არის მხოლოდ აი შემოყვანა და არა პრინციპში სწორი რეგულაცია, რომლის გარეშეც რაც არ უნდა ესე ვთქვათ, პირდაპირ დავიდოთ გულზე ხელი, უბრალოდ არ არსებობს განვითარებული ეკონომიკები. არ არსებობს არც ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა არსებობს, სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი, ესე ვთქვათ, ხელოვნური მონოპოლიების დაანგრევას და ბევრი კომპანიის მონაწილეობას, მაგრამ სახელმწიფოს მონაწილეობის გარეშე, ამის გარეშე შეუძლებელია წარმოუდგენელია რეალური განვითარება. ბანკების როლზე არ იყო მაგალითად გუშინ საუბარი რეალურად იყო იქ აგროსესხებთან დაკავშირებით გზელვადიან სესხებზე, მაგრამ რეალურად ბანკების როლზე არ იყო საუბარი, იმიტომ რომ მაგალითად საქართველოში ბოლო წლების მანძილზე უძრავი ქონების ძალიან დიდი პროცენტი არის ბანკების საკუთრებაში და ესე იგი ეს ქონება უბრალოდ ამოღებულია ეკონომიკური ბრუნვიდან. გიორგი ქობული აღარ არის მინისტრი, დღეს ჩვენ მას ვთხოვთ მათ შორის ისეთ პრეზენტაციას გუშინიდან გამომდინარე, რომელიც შესაძლოა მოქმედი მინისტრების მიმართ არ არის მოთხოვნილი. ხშირ შემთხვევაში არ ყოფილა მოთხოვნილი მისი მინისტრობის შემთხვევებშიც კი. ბატონო ზურაბ, არც ბევრი გვაქვს და მინდა რომ ბატონ დავით თქვენ და ბატონ ზურაბ თქვენ შეჯამებისათვის კითხოთ. გიორგი ქობულია რომ დაინიშნა, რომ ქონდა ის ხედვა რაც ქონდა, რა შეცდომებიც იყო რომ გადააყენეს. დღეს ვისთან არის კითხვები? რეალურად გიორგი ქობულიას მოსმენა იყო ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხისათვის მნიშვნელოვანი, მაგრამ ადრესატი ყველა ამ პრობლემასთან დაკავშირებით სხვა არის. იმ დეპუტატების, რომლებიც აქ ხართ ამ სტუდიაში და მათიც ვინც დღეს აქ არ არიან, 150-ვე დეპუტატ საპარლამენტო რესპუბლიკაში სხვა ადრესატი უნდა ჰქონდეს მთავრობის ნაწილში. 159 ერთი არა ყავს ახლა. იქნება მალე აუცილებლად. იმ პრობლემების გადაწყვეტისათვის, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს. თქვენ ვიყავთ ადრესატი და რა პრობლემები? ევროპულ საქართველოს და მე როგორც ევროპული საქართველოს წარმომადგენელს პარლამენტში ჩვენი ადრესატი ყოველთვის არის ბიძინა ივანიშვილის მთავრობა, რა თქმა უნდა. გიორგი ქობულიას გამოსვლა გუშინდელი არის ერთი ეპიზოდი ამ ნაწილში და როდესაც თქვენ ბატონ კობასაც კითხეთ რას აპირებთ, ჩვენ არ ვაპირებთ რომ ეხლა ყველაფერი გიორგი ქობულიას გუშინდელ გამოსვლაზე ან გადადგომაზე ჩამოვკიდოთ და ავაგოთ, არა. პირველ რიგში ვიტყოდი რომ ევროპულ საქართველოს უკვე ორჯერ ქონდა შეთავაზება პარლამენტში იმ საკანონმდებლო პაკეტისა, ეკონომიკური პაკეტისა, რომელიც სწორედ ადგილობრივ და მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობას ითვალისწინებს და ეს არის ჩვენი მიდგომა. აქ კიდევ ერთხელ არ დავეთანხმები კობას იმაში, რომ თუ არ შეიქმნა კეთილდღეობა, თუ არ შეიქმნა სიმდიდრე, ვერც ვერაფერი ვერ გადანაწილდება. ანუ 100% ეს შემთხვევაში გადანაწილების პრობლემა არ იქნება. ანუ დიდარი თითქოს დიდარი თუ გამდიდრდება, ამით ღარიბი გაღარიბდება, ეს არის ყველაზე მცდარი ეკონომიკური მიდგომა და ამას ჩვენ ზუსტად ეს რეალობა არის დაბალი ეკონომიკური ზრდის გამო. თორე თუ არის მაღალი ეკონომიკური ზრდა და აქ ასევე არ დავეთანხმებ ერთ რაღაცაში, რომ თითქოს არაეფექტური გადაწყვეტილებები ახასიათებდა წინა ხელისუფლებას,
თქვენი რომელ ხელისუფლებასაც წარმოადგენთ, ყობა იქიდან მოვდივართ 90-იანი წლებიდან და ეს გრაფიკი თქვათ არ მომიტანია, ეს გრაფიკი აჩვენებს რა იყო და რა არის და ეს თქვა დღეს ოფიციალურად პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმა. ამიტომ ამაზე დავა რიცხვებზე დავა არ გვინდა. რას ვაპირებთ ჩვენ? კიდევ ერთხელ გითხარით. მთავარი არის ის, რომ ქობულიას გამოსვლაც გუშინ დაადასტურა, რომ სანამ ბიძინაევანიშვილი მართავს ამ ქვეყანას საშველი არ არის. ამ პოლიტიკურ სისტემაში ვერ იქნება ეკონომიკური კეთილდღეობა, ვერ იქნება ეკონომიკური სტაბილობა და ესე ვერ გადავწყვეტ, რომ ანუ შესაბამისად ჩვენი ამოცანა არის ჩვენ და პასუხო ჩვენი ამოცანა არის, ვიდრე ეს პარლამენტი არის, ჩვენ როგორც პასუხისმგებლიანი ოპოზიცია ვიქცევით ისე, რომ კონკრეტულ ნაბიჯებს ვთავაზობთ მთავრობას, მაგალითად საპენსიო ალტერნატიული მოდელის შევთავაზეთ თქვენ ეთერში არაერთხელ გვისაუბრია. ეხლა რომ შემოაქვთ მანქანების სავალდებულო დაზღვევა, ალტერნატიული მოდელი უკვე დავარეგისტრეთ ევროპულმა საქართველოს. ანუ ჩვენ ძალიან სერიოზულ საკანონმდებლო სამუშაოს ვეწევით ევროპული საქართველოს, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ ვემზადებით არჩევნებისთვის, ეხლა 19-ში არჩევნებია, ძალიან მნიშვნელოვანი და მოუწოდებ მოქალაქეებს მოვიდნენ, მაგრამ გადამწყვეტ იქნება შემდეგი საპარლამენტო არჩევნები და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებიდან გაშვების გარეშე ჩვენი კეთილდღეობა არ გაიზრდება, ეს პრობლემა არ გადაიჭირა. თუ დაგჭირს დავეშლება გუშინდელი გამოსვლის შემდეგ პრეზენტაციის კითხვა-პასუხის შემდეგ, რომ გიორგი ქობულიას ჰქონდა კონკრეტული ხედვები, რომლითაც არსებული პრობლემები, მაგალითად თუნდაც ის, რომ სახელმწიფო საწარმოებში პრობლემებია, თუნდაც ის, რომ გადაწყვეტილების მიმღები პირები პასუხისმგებლობას ვერ იღებენ, ამის გადაჭრის გზები ჰქონდა მასთან ხედავთ. გიორგი ქობულიამ ზუსტად დაინახა, რომ სახელმწიფო კომპანიები ეს არის ძალიან დიდი ხვრელი ბიუჯეტში და შესაბამისად ჩვენ ჯიბეში უბრალოდ ცოტა უკმარისობის განცდა მასთან დაკავშირებით მაქვს ზუსტად ის, რომ როდესაც საჯარო სამსახურში არ ყოფილა ადამიანი პირველად მოდის და ხედავს სახელმწიფოს რა ბერკეტები აქვს, ყველა ცოტათი მეტად ხდება ეტატისტი, ანუ მოდი სახელმწიფო ბერკეტები გამოვიყენოთ და ჩვენ ვიცით ჭკვიანურად რა გავაკეთოთ. მისგან დამაკლდა ზუსტად ის, რომ მას უნდა ელაპარაკა იმაზე, რომ სახელმწიფოს შარევა პირიქით უნდა იყოს ნაკლები იმისათვის და ამ ნაწილში კარგი კითხვა იყო ანასგან ბატონი დავითის მიმართ, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ სახელმწიფო საწარმოები გახდეს ეფექტური, ერთადერთი გზა არსებობს, ეს არის პრივატიზაცია, ოღონდ აქ მას დავეთანხმები დათოს იმაში, რომ რა პირობებით ეს პრივატიზაცია და ხომ არ მოხდება აქ ყველანი თანხმდებით, კობასთანაც სულ თანხმობაში ვარ, ხომ არ მოხდება, როგორც ტრადიციულად ხდება ხოლმე, ვიღაცების ხელში ამ ქონების თავმოყრა. შესაბამისად არის გამჭვირვალეს პრივატიზაცია, როდესაც მართლა შემოდიან საერთაშორისო კორპორაციები, დაწესებული აქვთ მათ სტანდარტები და ეს ხმარდება, იზრდება ეფექტურობა და ეს ხმარდება ჩვენი ხალხის კეთილდღეობა. ხო ბატონო, თქვენც უნდა შეჯამებისთვის სიტყვა, ანუ თქვენც დაგჭერს დავეშლება, რომ გიორგი ქობულიას ჰქონდა ხედვები ისეთი და თუ იმუშავებდა ისე, რომ პრობლემებს გადაწყვეტდა, რომ გაეთავისუფლებინათ მთავრობით. არა, ეხლა ეგეთი შტაბეშლება მე არ დამრჩენია, იმიტომ რომ ის აბსოლუტურად რასაც ეხლა ის არის უბრალოდ ერთი მხარე პრობლემების, რაც მან ისაუბრა, რომ არის კორუფცია, არის ნეპოტიზმი, არ არის გადაწყვეტილების მიღება, კაცმა პირდაპირ თქვა, რომ ადამიანი ვერ დავნიშნეო, ხო, თვევებით ინიშნებოდა ადამიანებიო, საკადრო ცვლილებების განხორციელება. ნუ მოკლედ ძალიან ბევრი ჩამონათვალია, მაგრამ რაც შეეხება ეხლა თვითონ ჩვენ საუბრობთ სულ ამ ეკონომიკურ ზრდაზე და თვითონ მოდელი, რომელიც დღეს არსებობს, ეს არ არის საყოველთაო გამდიდრების მოდელი. მოდით მარტივად ვილაპარაკოთ 2008 წლის მერე არა მარტო საქართველოში მილიარდერების რაოდენობა გაიზარდა, მაგრამ კრიზისიდან ეკონომიკები ქვეყნების არ გამოდიან. ამიტომ მაგიტო ვიძახი და ბატონი ზურაბი ამერიკა 4%-იანი ამერიკა რასაც აკეთებს, მოთ ესე ვილაპარაკოთ, მან საკმაოდ სერიოზული ცვლილებები მოხდა. დოლარი მსოფლიო ვალუტიდან ამერიკულ ვალუტად გადაიქცა და ფული ამერიკის ეკონომიკაში მიდის. ეგ მეორე რასაც აკეთებს ტრამპი შესაბამისად ის სხვა მოდელია აბსოლუტურად. ამიტომ მაგაზე ნუ გადავარდა. რაც შეეხება თვითონ აი მე მარტივად უბრალოდ ელემენტარულად ლოგიკიდან გამომდინარე ვიკითხოთ. არის რკინიგზა. დღეს ამ რკინიგზას აზის წურბელა შუამავალი, ხო, რომელიც მოგებას იდებს ჯიბეში. რეალურად, ხო? და მთელ ნაგავს სად არის მოგება? არა, სხვა რაღაცაზე შუამავალი კომპანია, რომელიც დგას, ეხა იყო ორი, ერთი იყო ამათ დროს იყო ორი, ერთი იყო სახელმწიფო სიპისა, რომელიც აჯდა რკინიგზას და მეორე იყო ოფშორული. ქართულ მოოცნებამ ეს სახელმწიფო სიპი გააუქმა, სადაც
ეხლა დასაქმების და ის იყო და დატოვა მარტო ეს ოფშორული მოეწონა და მთელი მოგება გადაიტანა აქ ოფშორულში. იგივე ხდება თქვათ იგივე დენის იმპორტზე და ტრანზიტზე, ხო, რეალურად რა ყველა ვიცით. ეხლა წარმოიდგინეთ რომ ეს ელექტროგადამცემი ვიღაცის კერძო საკუთრება რო გახდება. ეხლა ხო მაინც რაღაცა რჩება, ოდნავ მაინც სახელმწიფოში. ის აღარ დარჩება, ხო? აბსოლუტურად. ეხლა პრობლემა რაში არის? ზუსტად მაგაზია რომ არის კატეგორია ქონებების საკუთრების, ხო, რომელიც პრაქტიკულად უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფოს და არ უნდა იყოს ეხლა კერძო ადამიანს, რასაც ის ტრაგედიული. არა, მაგიტო ვიძახი ამ ნუსხებში ისე ხდება შეტანა და ისე ხდება ამოღება, როცა ვიღაცას დაჭირდება. მთელი პრობლემა ეს არის, კონსტიტუციაც კი შემაფერხებელი არ არის. კონსტიტუციაში წერია რომ სტრატეგიული ობიექტების გაყიდვა არა, მაგრამ როგორ არ უნდა ამოვიდეს ეს ობიექტი სტრატეგიული ნუსხიდან, ეს არც დაწერია, რა ძალიან ადვილია იმის ამოღება. არის დღეს სტრატეგიული, უცბად ხდება არასტრატეგიული. ჩვენ ეს ბევრი გვაქვს ნანახი და რეალურად მე ვთვლი რომ თვითონ ის რაც დღეს ხდება ქვეყანაში ხელისუფლების მხრიდან აბსოლუტურად მოშლილია ყველაფერი. გუშინ ქობულიას გამოსვლაში მე ის დავინახე, რომ პარლამენტი ჩვენ აღარ გვყავს, აბსოლუტურად არის ერთი გაკვეთის შემსრულებელი. ხელისუფლება, ესე რომ ვთქვათ, პრემიერ-მინისტრი ჩვენ ვიცით, რომ აბსოლუტურად არაფერზე პასუხისმგებელი არ არის და მე მას ვეძახი პრემიერ-მინისტრს გამოძახებით, იმიტომ რომ დაუძახებენ კოსტუმს, ჩააცმევენ, გამოგვიყვანენ და მოგვიყვება რაღაც ახალ პრეზენტაციას. კაცი გამოდის სუმწვანე ეკონომიკაზე ლაპარაკობს და შესაბამისად კიდევ პირიქით, აი ჭიათურა მარტივი მაგალითი ძალიან მწვანე ეკონომიკა რა. გადათხრილია, ადუღებულია იქაურობა, მაგათ თუ ესე ესმით მწვანე რომ ბალახი უნდა მოთხარონ და სადღაც გადაყარონ, თუ ეს არის მწვანე ეკონომიკა, სხვა თემაა. მე ამიტომ ამბობ, რომ რეალურად ყველაფერი მიდის, ჩვენ როგორც ვიძახით, აი ზურაბმა იმაც თქვა, სულ ყველა ვხედავთ, რომ ქვეყანაში არის ერთი ადამიანის გადაწყვეტილება რა, რასაც ის გადაწყვიტავს, ის უნდა მოხდეს. არა აქვს მნიშვნელობა მთავრობა სულ ნახევარწუთი გაგვაგება. მე მაგალითად რა დამჩნევს დაბეჭდილება, თუ ამ კაცს ექნებოდა დაახლოებით 3 წელი მაინც, ჩემი აზრით პოზიტიური ძრები ეკონომიკაში მოხდებოდა. ჩვენ ან გვაქვს, ან არ გვაქვს ეს 3 წელი. თავადები მნიშვნელოვანი ეს არის. საქართველოს ოცნება 3 წელი იყო. არა, მე ვამბობ 2-3 წელი თუ ექნებოდა ამ კაცს და მიექნებოდა თავისუფლება. მილტონ ფრიდმანი რო დასვათ დღევანდელ პოლიტიკურ სისტემაში ეკონომიკის მინისტრად, ისიც კი წარუმატებელი იქნება. თუ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება არ შეიცვალა, ქვეყანაში კეთილდღეობა არ გაიზრდება. თუმცა ცალსახად კიდევ ერთხელ დავხსნა ძალიან დიქტატურის პერიოდში განახორციელა მთელი ცვლილებები. საინტერესო იყო გუშინდელი შეხვედრა და მადლობა ამ დისკუსიისათვის, რომელიც ამ სტუდიაში შედგა. ზურაბ ჭიაბარაშვილის ფრაქცია ევროპული საქართველოს რეგიონების წევრს და უჭიჭინაძეს დამოუკიდებელ დეპუტატს და კობა ნარჩიმაშვილს ქუთაისის მაჟორიტარ დეპუტატს მასპინძლობით. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ქობულიას პარლამენტში მოსმენის ეფექტი ამ ბლოგზეც გავრცელდება, თუმცა ირაკლი ლექვინაძეს და საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა სასაუბრო რამდენიმე თემა გვაქვს, მათ შორის შეხვედრა, რომელიც ბიზნესისათვის მნიშვნელოვანი შრომის უსაფრთხოების შესახებ ახალი საკანონმდებლო რეგულაციების განხილვას ეძღვნებოდა. მაგრამ ვიდრე ამ ნაწილზე გადავიდოდეთ, დავიწყოთ გუშინ კინოდარბაზში გამართული შეხვედრით. ირაკლი, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ კიდევ ერთხელ თქვა გერქობულიამ, ეს არც პირველი ყოფილა და არც ახალი, რომ რიგი გადაწყვეტილებების შეფერხება და შეჩერება ხდება როგორც ცენტრალურ მთავრობაში, ისე რეგიონული მმართველობის დონეზე. თქვენც არაერთხელ გისაუბრიათ პრობლემაზე ბიზნესებისათვის და მათ შორის გადაწყვეტილებების მიღების ტემპთან დაკავშირებით. იზიართ თუ არ იზიარებთ იმ ნაწილს, რომელიც იყო ამ შეხვედრისას ამ თემაზე ნათქვამი? კიდევ საინტერესო და ესეთი საყურადღებო განცხადება იყო მოგესალმებით პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს მივესალმები. როდესაც ჩვენ საუბრობთ თავარ გამოწვევებზე ბიზნესში, ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ჩვენთან შემოსული განაცხადების ანალიზის საფუძველზე მე შემიძლია თქვენ დააგისახელოთ, ეს არის გარკვეული ბიუროკრატიული პროცედურები, რომელიც სწორედ არის ის, რომ შუარგულში განსაკუთრებით არის დროში შეფერხებული გადაწყვეტილებები, არის ძალიან ბევრი შუალედური პასუხები, არის ძალიან ბევრი ბუნდოვანი პასუხები და ზოგჯერ საერთოდ პასუხებიც არ არის, არის ეს შემთხვევები. ეს ჩვენ გვაქვს ჩვენი პრობლემების ანალიზში და როდესაც საუბრობთ სხვადასხვა პლატფორმებზე, ამას ხაზს უსვამ სხვა რამდენიმე გამოწვევასთან ერთად. ამიტომ ბუნებრივია ეს საკითხი ჩვენს ბევრჯერ გვაქვს დასმული და იმ განსაკუთრებით რეგიონებშია, რეგიონალურ დონეზე ეგ პრობლემა. ამიტომ ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ დღეს სახელმწიფო უწყებებს ბევრ მათგანს აქვს ელექტრონული სერვისები, როგორც მოქალაქეების, ასევე ბიზნესის მომსახურების კუთხით, თუმცა მიუხედავად ამისა, საჭიროა უფრო მეტი მოქნილობა იმისათვის, რომ დრო, რომელიც ჭირდება დღეს გარკვეული გადაწყვეტილების მიღებას და ბიზნესის
თვის გარკვეული სერვისების მიღებას უნდა იყოს ბევრად უფრო მოკლე იმისათვის რომ ეს ურთიერთობა იყოს კომფორტული. რეგიონებს რომ ასე ვთქვათ ცოტა ხანი დავანებოთ, თო გასაგებია იქ მეტი პრობლემა სამინისტროებზეც ახსენა რომ ამდენი სამინისტრო არ გვჭირდება თუ ყველა საკითხს გავიტან მთავრობის ხდომაზე, ეს ფრაზა თქვა მან რომ ყველა წვრილმანს გატანა მთავრობის ხდომაზე არ შეიძლება. სამინისტროებშიც არის ეს პრობლემა, ბატონო კომუნიკაცია ზოგადად ამ პრობლემატიკაზე ეს ეხება როგორც ცენტრალური ხელისუფლების გარკვეულ ორგანოებს, ასევე ეხება ადგილობრივ მმართველობის ორგანოებს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, იქ უფრო მეტია ეგ საკითხი. ამიტომ იგივე ზოგიერთი გადაწყვეტილება, რომელიც მაგალითად რომელიღაც რეგიონში შეიძლება ერთი პატარა მაღაზიის გახსნას უკავშირდებოდეს, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული არა მხოლოდ ადგილზე გადაწყვეტილებასთან, არამედ მთელი პროცესი უნდა გაიარო, რომელიც შეიძლება რამდენიმე სამინისტრომ შემოიეროს და მე უკან დაბრუნდეს და ამას სჭირდება ბევრი დრო. ამიტომ არის რაღაც მოცემულობა, მაგრამ ამ მოცემულობაში უფრო მეტი მოქრელობა, მე ვფიქრობ, მოგცემს უფრო მეტ ეფექტებს ბიზნესის. დრო, ბიუროკრატია და ინფორმირებულობა, რამდენად დგას იმ თავარ თემაზე სასაუბროთ მინდა გადავიდეთ, რომელიც უკავშირდება რეგულირების განხილვას საკანონმდებლო დონეზე უსაფრთხოების ნაწილში. რამდენად არის ეს სამი კრიტერიუმი ამ შემთხვევაში დღეს პრობლემური? ეს არის ინფორმირებულობა, დრო და ბიუროკრატია, რომელთან დაკავშირებით ბიზნეს შესაძლოა უახლოს მომავალში განსაკუთრებით, რა ვიცი, მეორე შემოწმების შემთხვევაში პრობლემები შეექმნათ. რეგულაცია, რომელიც დაიწერა, რომელიც ამოქმედა, რა პრობლემების მატარებელი შეიძლება გახდეს ან რისი ხელშეწყობა? ზოგადად მეორე გამოწვევა, რომელსაც ჩვენ ხედავთ და რაშიც იყო 2018-2019 პირველ კვარტალში ყველაზე მეტი აქტივობა, ეს იყო რეგულაციების გავლენებზე ბიზნესის მხრიდან წამოსული გარკვეული საკითხები. გუშინ იყო ძალიან კარგი შეხვედრა, ეხლა რომ თემატურად მივაბათ, იმ კუთხით და სხვათა შორის ბოლო პერიოდში არის რამდენიმე სამინისტროს ინიციატივას, მათ შორის და ჩვენი ჩართულობაც, რომ გარკვეული კანონმდებლობა, რომელიც შემოდის და რომელიც უნდა შეეხოს ბიზნესს, ხდება საწყის ეტაპზე მის ინფორმირება ბიზნესის. მაგალითად ესეთი შეხვედრა იყო წინა კვირას დემპინგის კანონმდებლობასთან დაკავშირებით, სადაც ბიზნეს ასოციაციები იყვნენ. დაახლოებით 10 დღის წინ სოფლის მეურნეობის მინისტრმა წარადგინა გარემოს დაცვის უსაფრთხოების შესახებ კანონის დრაფტი შესაბამის ბიზნეს წრეებთან. გუშინ იყო შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პროცესის გაცნობა სამშენებლო სექტორისთვის. და მე ვფიქრობ, ასე უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ გასული წელი ჩვენ დაგვამახსოვრდა სწორედ აი პოსტფაქტუმ სიტუაციებით, როდესაც აი უცებ შემოდის რეგულაცია, ახლა აბსოლუტურად იმაზე, რომ ბიზნესმა შეიძლება დააგვიანა, დროულად შეიძლება რაღაც არ იმოქმედა, მაგრამ მეორე მხარე არის ის, რომ იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად ხდებოდა მიმოწერა, წერილებით ურთიერთობა და წერილებში იყო მითითებები, ამ უხლს გაეცანით, იმ უხლს გაეცანით და იმ უხლში კიდე იკარგებოდი ისეთი სიტუაცია იყო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ტენდენცია ახლა იგრძნობა და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ რეგულაციებს და ავკამათობთ, ახლა მივდივართ ევროპისკენ და ძალიან ბევრი რეგულაცია, რომელიც დირექტივის სახით არის განსაკუთრებით მისაღები გვაქვს, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ხას ვუზვამთ ერთ რამეს, რომ რეგულაციები უნდა იყოს პროპორციული და შესაბამისი ბიზნესის შესაძლებლობების. თუ ისე შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული სიახლე ამ ყველა კრიტერიუმზე მორგებული. გეტყვით, შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით შაშან ჩვენ გქონდა ძალიან აქტიური ჯართულობა, 4 შენიშნა გავაგზავნეთ პირველ ეტაპზე და აქედან 2 იქნა თავის დროზე გათვალისწინებული, თუმცა ახლა მთავარი რაც სექტემბრიდან უნდა შევავიდეს, ეს არის გავლენა შრომის უსაფრთხოების რეგულაციის აბსოლუტურად ყველა ბიზნეს სუბიექტზე, აქაც თუნდაც, ახლა რომლის საჭიროებასაც მაგალითად ჩვენ გარკვეული ბიზნესთან კონსულტაციების შედეგად მაგრამ ის რაც მივიღეთ რა შედეგამდე ის რაც მივიღეთ აქაც მე ვფიქრობ დამოკიდებულება ხა თუ იქნება და აქცენტირება იმაზე რომ აბა ჯარიმების გზით წავიდეთ ხისტად მიუდგეთ რაღაცა ესეთ დაუგეგმავ შემოწმებები ვატაროთ და არ მიუდგეთ ბიზნეს როგორც პარტნიორულად ეს შედეგს არ მოგცემს რაც უნდა ვამკაცროთ ამ მიმართულებით შემთხვევები მაინც იქნება ამიტომ ეს გვაჩვენა კიდევაც ხო გამკაცდა და შემთხვევები მაინც გვაქვს ამიტომ დამოკიდებულება უნდა იყოს მე ვფიქრობ პარტნიორული აი გუშინაც ეს იგრძნობოდა ზუსტად და ჩვენ ზამოხარულები ვიყავით თვითონ სამშენებლო სექტორსაც ეგ იგრძნო ვინც იქესწრებოდა რომ უნდა იყოს მიდგომა ისეთი პარტნიორული რომ თუ რამე გამოსასწორებელია მაქსიმალურად მოხდეს თანამშრომლობით ამის გამოსწორება ასევე იყოს საკითხი რომელიც უკავშირდებოდა რომ პასუხისმგებლობის გამიჯვნა ახლა მესმის რომ ერთ სუბიექტთან ურთიერთობა უფრო მარტივია და მე ძიებამ და დაადგინოს ვის პასუხი ვიღაცა ჩაფხუტი არ დაიხურა ვიღაცამ ლუდი დალია ვიღაცამ პირობითად რაღაცა არ მოიქცა ისე როგორც ამას ითვალისწინებდა შესაბამისი რეგლამენტი ამიტომ ბევრი საკითხია რომელიც ერთი ხელის მოსვლით ხოლმე ბიზნესს არ უნდა დავაბრალოთ იქ იყო ასევე საკითხი ტენდერებში ჩართულ კომპანიებზე რომ შრომის უსაფრთხოების კომპონენტი გაჩნდეს ხარჯ-დაღრიცხვაში იმიტომ რომ ეს ითხოვს გარკვეულ ამას აგდებენ და შესაძლოა ფასს უწევენ და ესე არასამართლიანი ვიდის ტენდერში
ვუყურებთ იმაზე, რომ უნდა გავაუმჯობესოთ შრომის უსაფრთხოება და ამაზე გარკვეული ხარჯები კომპანიებმა უნდა გაიღონ. მოდი ეს კონტრიბუციაც იყოს მაშინ, ეს ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციამ, გუშინ ბიზნეს ასოციაციის წევრების მხრიდანაც იქნა ეს საკითხი დასმული და ჩვენ ამას ხარს დავუჭერთ, რომ სახელმწიფოს მხრიდანაც იყოს რაღაცა ესეთი აი დამკვეთების მხრიდან. ამაზე მსჯელობა გაგრძელდება თუ ეს ჩვენ შევთანხმდით გუშინ ესეთ რამეზე, რომ ჩვენ ერთობლივ რეკომენდაციას მოვამზადებთ და ყველა უწყებასთან გავაკეთებთ აპლიკაციას ამზადებს შრომის ინსპექტორი. ძალიან მალე ალბათ გუშინ შევთანხმდით და როგორც კი გვექნება ეს პროცესის გავლა, ალბათ ამას დავიწყებთ და დავუჭერთ ჩვენ ამას ხარს, იმიტომ რომ თუ გვინდა უფრო ხარისხიანი გარემო, ამ ხარისხიან გარემოს სჭირდება გარკვეული ხარჯები. Რა თქმა უნდა, ბიზნესი მზად არის და არავინ არ უარყოფს, რომ შრომის უსაფრთხოება უმნიშვნელოა, მაგრამ მეორე მხრიდანაც გადავდგათ ის ნაბიჯები, რომ მდგომარეობა იყოს თანაბარი, იმიტომ რომ ვიღაცა ამაზე ეკონომიას აკეთებს, ვიღაცა ამაზე მეტი პასუხისმგებლობა. სახელმწიფოს აქვს რესურსი, რომ ბიზნეს მისცეს კონკრეტული თქვა მოცულობის თანხა იმისათვის, რომ მოცულობის თანხებზე აქ არ არის, ეხლა პროექტი დგება, იქ შეიძლება გაჩნდეს მუხლი, რომელმაც შეიძლება ამაზე, ეს გამოიწვევს, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად უნიშნელად მე ვფიქრობ და არა რაღაც მნიშვნელოვნად რაღაც თუნდაც სატენდერო ღირებულების ზრდას, მაგრამ ესეც ერთგვარი კონტრიბუცია იქნება სწორედ ამ უსაფრთხოების ჯარიმების სპეციალიზაცია. პასუხი არის, რომ შრომის უსაფრთხოების ინსპექტორი არის ის ინსტიტუტი, რომელმაც პრევენცია უნდა გააკეთოს შემთხვევების. ანუ შრომის უსაფრთხოების კანონი აგებული იმაზე, რომ გუშინასტი პასუხი ყოფილა, ბეკამ თქვა, რომ პრევენცია არის შრომის უსაფრთხოების ინსპექტორი, რომელიც ყველა კომპანიას უნდა ყავდეს სექტემბრიდან. თუ ბევრ კომპანიას გავაჩერებთ, შემთხვევებით იქნება ნაკლები, მაგრამ გაჩერება არ უნდა იყოს მიზანი, ხო? უნდა იყოს თანამშრომლობა. ამიტომ ახლა იქაც იყო გუშინ ჯარიმების ნაწილზე, ხო? ახლა ჯარიმების პროპორციულობაზე, ხო? არის რაღაცა შემთხვევა, რომელზეც შეიძლება არ იყოს მაქსიმალური ჯარიმა, არის ახლა შემთხვევა, როდესაც შეიძლება პირდაპირ გაჩერება იყოს მართლაც მიზანშეწონილი და ახლა არის შეიძლება, ხო? ეგეთი შემთხვევებიც. ამიტომ არის მოკლედ ბევრი საკითხი, ახლა რომელიც უფრო პოლიტიკის საკითხებია და არა მაგალითად ის, რომ შრომის ინსპექცია ასრულებს იმას, რაც უნდა შეასრულოს. ახლა კანონმდებლობა თუ ცოტა უფრო ისეთია, რომელიც აღსრულებაში ქმნის პრობლემას, აქ არის სწორედ გადასაჭრელი რაღაც პოლიტიკის დონეზე რიგი საკითხები და მე ვფიქრობ, რომ ეს კონსულტაციები გაგრძელდება და რამდენიმე საკითხი გითხარით და ასევე ჩვენი პოზიცია ასევე არის იქ, რომ არ ვფიქრობთ, რომ ყველა ტიპის საწარმოზე ვრცელდებოდეს აღნიშნული რეგულაცია. ეს იქნება უბრალოდ აღსრულებისთვის ძალიან რთული. მომეტებული და რისკის შემცველი საწარმოები არის სავსებით საკმარისი. ეს არის ძირითადად სამშენებლო და ინდუსტრიული საწარმოები, სადაც მართლაც აქ ადამიანს შეხება მომეტებულ საფრთხეს. დავუდებთ რეკომენდაციებს და ჩვენთვისაც სასახად საინტერესო იქნება ამ რეკომენდაციების შინაარსი და პასუხი შემდეგ შესაბამისი უწყებებისგან. ირაკლი ლექვინაძის ბიზნესამბუდმეს მასპინძლობდით საქმიანთელის ეთერში. საქართველოს ბანკის თანამშრომლებისათვის კი საკომუნიკაციო პლატფორმას Workplace-ის დანერგვის შესახებ სულ რამდენიმე დღეს წინ გაცნობეთ, როგორც თავად ბანკის წარმომადგენლები უკვე BMG-სთან განმარტავენ, სიახლის მიზანი ბანკის თანამშრომლებისათვის თანამედროვე საკომუნიკაციო არხის შეთავაზება. ამასთან გამიზნულია მათთვის ისეთი გარემოს შესაქმნელად, სადაც ოპერატიულად თანამედროვე არხებით მოხდება ორგანიზაციის შიგნით ინფორმაციის გაცვლა, უკავშირის მიღება და ჩართულობა. რა არის Workplace-ის მთავარი უპირატესობები და როდიდან გადავა საქართველოს ბანკი ვირტუალურ ოფისში? დეტალებს მარიამ ადამიანმა მოგვიყვება. Workplace. ეს არის სივრცე, რომელიც უკვე მესამე წელია მსოფლიოს ათასობით ბიზნესმენის, კომპანიისა და ორგანიზაციის ყოველდღიურობაა. ეს არის Facebook-ის ანალოგი, თუმცა არა პირადი მოხმარებისთვის. პლატფორმა თავს უყრის თანამშრომლებს ერთ სივრცეში, ვირტუალურ ოფისში და ეხმარება მათ კომუნიკაციაში, იდეების გაზიარებაში და ხელს უწყობს მუდმივ კავშირზე იყვნენ ერთმანეთთან. ამიტომაც Facebook-ის ყველა საუკეთესო ინსტრუმენტი, მათ შორის newsfeed, ჯგუფების შექმნა, გაზიარება, ჩეთი, ლაივი, ემოციების გამოხატვა და პოსტები გადმოტანილია ამ პლატფორმაზეც. ეს კი ნიშნავს იმას, რომ მომხმარებლებს შეუძლიათ ჰქონდეთ მიმოწერა თანამშრომლებთან სოფლიოს ნებისმიერ წერტილში. რეალურ დროში ჩაატარონ ვირტუალური ბრეინსტორმინგი გუნდში ან თუნდაც უყურონ აღმასრულებელი დირექტორის პრეზენტაციას ლაივში. დღევანდელი სტატისტიკით Workplace მთლიანობაში მსოფლიოს 85,000 ორგანიზაციის 10 მილიონი მომხმარებელი ხავს. ვრცელ სიაში საგანმანათლებლო ორგანიზაციები, არასამთავრობო სექტორი და უდიდესი მულტინაციონალური კომპანიები არიან. თუ კი კონკრეტულ მაგალითებზე გადავალთ, ამ პროდუქტით სარგებლობს Starbucks, Heineken, Walmart, Booking.com, საერთაშორისო არაკომერციული ორგანიზაცია Oxfam, Yes Bank ინდოეთში და სამთავრობო ტექნოლოგიების სააგენტო სინგაპურში.
ცხადია, ეს არასრული ჩამონათვალია იმ სიისა, რომელსაც წელს პირველად ქართული კომპანია საქართველოს ბანკი და მისი 7000 თანამშრომელი შეემატა. როგორც საქართველოს ბანკის წარმომადგენლები ამბობენ, workplace-ის დანერგვის მიზანი საქართველოს ბანკის თანამშრომლებისათვის თანამედროვე საკომუნიკაციო არხის შეთავაზებაა. ამიერიდან გუნდის თითოეული წევრი ახალ სამუშაო სივრცეში გადაინაცვლებს, სადაც შესაძლებლობა ექნებათ ჰქონდეთ პირდაპირ კომუნიკაცია ერთმანეთთან იდეების გაზიარებისთვის და პროაქტიულობისთვის. სიახლის დანერგვის მთავარი მიზანი კი გამჭვირვალობა, ღიაობა, ნაკლები ბიუროკრატია და მეტი ეფექტიანობაა. ასე რომ საქართველოს ბანკი ახალ საფეხურზე გადადის. ეს ყველაფერი კი კიდევ უფრო მეტად წაახალისებს საერთო ინტერესების მქონე ჯგუფების ინტერაქციას, ინფორმაციის ოპერატიულად მიმოცვლას, როგორც თითოეული თანამშრომლის, ასევე მენეჯმენტის მხრიდან. საბოლოო შედეგი კი ისევ და ისევ წარმატებაზე გადის. იკა ქართველს და Property Georgia's ანალიტიკის დროა საქმიან დილაში უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვით Property Georgia's დამფუძნებელი და მმართველი გვერდება სულ რამდენიმე წამში და აპარტამენტების საშუალო ფასების მიმოხილვის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. დილამშვიდობისა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Property Georgia-მ სასტუმროების შემდგომ Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების ფასები მოიკვლია უბნების მიხედვით. მაისის თვეში ტურისტული სეზონის გააქტიურების ფონზე სასტუმროების მსგავსად Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების ფასები გაზრდილია. ყველაზე მაღალი ფასის მაჩვენებელი და ზრდა ვაკეში, საბურთალოზე და ძველი თბილისის უბნებში ფიქსირდება. პირველ პოზიციას მიმდინარე ეტაპზე საშუალო ფასების რეიტინგში იკავებს ვაკე. კერძოდ ერთი ღამის საშუალო ფასი აპრილიდან მაისამდე გაზრდილია 48-დან 50,000 დოლარამდე. მას მოსდევს საბურთალო 48,000 დოლარით, რომელიც 7 დოლარით გაზრდილია გასულ თვესთან შედარებით და მთაწმინდა ისანის სამგორი, სადაც ერთი ღამის საშუალო ფასი გაზრდილია და მერყეობს 45-დან 46,000 დოლარის ფარგლებში. ყველაზე დაბალი ერთი ღამის საშუალო ფასი ვარკეთილში ფიქსირდება და მისი საშუალო მაჩვენებელი შემცირებულია 30-დან 26,000 დოლარამდე. მაისის თვეში Airbnb-ზე რეგისტრირებული აპარტამენტების მინიმალური და მაქსიმალური ფასები უბნების ჭრილში შემდეგნაირად ნაწილდება. ვაკის ტერიტორიაზე ერთი ღამის ფასი მეტწილად 18-დან 56 დოლარამდე მერყეობს, მთაწმინდაზე ქვედაზღვარი უფრო დაბალია და 15 დოლარიდან იწყება, ადის 54,000 დოლარამდე. საბურთალოზე ფასის მაჩვენებელი 14-დან 40 ამერიკული დოლარის ფარგლებში მერყეობს, ისანის სამგორში კი 14-დან 74,000 დოლარამდეა. მაქსიმალური ფასის მაღალი ნიშნული დაფიქსირდა ბრძანიში, კერძოდ აპარტამენტების ღირებულება დღეში 80-დან 14,000 დოლარამდე მერყეობს. ორთაჭალის ფასები 15-დან 59 ამერიკულ დოლარამდეა, ფასები დიღომში კი 11-დან 39 დოლარამდე მერყეობს, ხოლო გლდანში 15-დან 48 ამერიკულ დოლარამდეა. ვარკეთილში 12-დან 45,000 დოლარამდე. Property Georgia მომავალშიც დააკვირდება Airbnb-ზე ფასების დინამიკას და აუცილებლად გაგიზიარებთ უახლეს ინფორმაციას. ახლა კი დროა სტუმარი წარვადგინო თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ირაკლი თავართქილაძე. ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა რომ სტუმრობთ უძრავი ქონების რუბრიკას. მადლობა, მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მოგესალმებით. დედაქალაქის მერია ბევრ მნიშვნელოვან თემაზე მუშაობს. ერთ-ერთი პრიორიტეტული თემაა კოოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებული მოსახლეობის, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილება და ამ მიმართულებით მერიამ ინტერესთა გამოხატვაც გამოაცხადა. რა ეტაპზეა ეს პროცესი, რამდენი იქნა დაკმაყოფილებული და დაახლოებით რა ვადებში როგორი სტრუქტურით მოხდება მათი დაკმაყოფილება? მოგახსენებთ, თბილისის ტერიტორიაზე დაახლოებით 3,000 ოჯახზე მეტი არის დაზარალებული კოოპერატიული ბინათმშენებლობით. ჩვენ მისვლის შემდეგ, მერიაში მისვლის შემდეგ დავიწყეთ ახალი კონცეფციის შემუშავება, ახალი პრინციპის შემუშავება, რის ფარგლებშიც დღემდე უკვე შევძელით, რომ 62 ოჯახისთვის გადაგვეცა დასრულებული ბინა, ხოლო დანარჩენი ოჯახებისთვის გამოგვიყო მიწის ნაკვეთი, სადაც ინვესტორის საშუალებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ მუნიციპალიტეტი ამ შემთხვევაში მხოლოდ მიწის ნაკვეთის კონტრიბუციით შედის და მშენებლობის ხარჯებს სრულად იღებს ინვესტორი. ინვესტორის საშუალებით დაახლოებით ჯამში 500-მდე ოჯახის დაკმაყოფილება
განხორციელება მიმდინარეობს, ანუ პროცესში არის, ზოგიერთი უკვე სამშენებლო ეტაპზეა, ზოგიერთი სანებართო პროცედურებში, ზოგიერთი მშენებლობა უკვე სრულდება. ირაკლი, რამდენად მაღალია კერძო სექტორის მხრიდან, ინვესტორების მხრიდან ინტერესი და ძირითადად რომელ უბნებზე ხდება, ვთქვათ, და განთავსება აი ამ დაზარალებული ინტერესება საკმაოდ მაღალია. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ახალი გენერალური გეგმისგან გამომდინარე შეიზღუდა კოეფიციენტების გაზრდა, ხოლო კოოპერატიული ბინათმშენებლობის შემთხვევაში, პროექტის განხორციელების შემთხვევაში არის გამონაკლისი დასაშვებია, ვინაიდან სოციალური მიზნებიდან გამომდინარე მიგვაჩნია, რომ შესაძლებელია გარკვეულწილად აქ დათმობებზე წავიდეთ და გაიზარდოს კოეფიციენტები. ძირითადი ტერიტორიები ეს არის დიდი დიღომი, ერთ-ერთი პროექტი განხორციელდა ასევე ნუცუბიძის ქუჩაზეც, მაგრამ 6 პროექტი, რომელიც ჩვენს მიერ უკვე წარმატებულად შეირჩა ინვესტორი და ასევე გადაეცა მიწისნაკვეთი დაზარალებულ პირებს, არის დიდი დიღომში განთავსებული. გასაგებია, მათი სია დაზარალებულების სრულად გაქვთ, ანუ სრული ინვენტარიზაციაა ჩატარებული? სრულად არის ჩატარებული, ეს წლების წინ არის ჩატარებული ფინანსთა სამინისტროს მიერ, აღნიშნული პირების მიმართ აღიარებული არის სახელმწიფო ვალი, შესაბამისად მათი სრული სია, ასევე გადასაცემი ასაშენებელი ფართების კვადრატულობის რაოდენობა განსაზღვრული არის და ვიცით დეტალურად თითოეული დეტალი. გასაგებია, ძალიან კარგი. მეორე მნიშვნელოვანი თემა, რაზეც დედაქალაქის მერია მუშაობს და წელს დაანონსდა, ეს მიმართულება და არაერთი წელია, რაც ეს სექტორისთვის პრობლემაა. ეს არის მოძველებული ამორტიზებული საბინაო ფონდი, კერძოდ ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტი, რაზეც ინტერესთა გამოხატვაც გამოცხადა, როგორც ცნობილია კოლიერსის კვლევის თანახმად, დაახლოებით 500-მდე ხრუშოვკის, ასე ვთქვათ, ძველი საცხოვრებელი კორპუსი იქნა 40 წლის წინ აშენებული და მათი მოცულობა მილიონს აღემატება, მილიონ კვადრატულ მეტრს. როგორია სტრატეგია დაუშვათ დედაქალაქის მერიის ამასთან მიმართებაში, ეს პროცესი თუ არის დაწყებული, რომელი უბნებით და რამდენად კერძო სექტორი არის ჩართული ამ პროცესში? მოგახსენებთ, ძირითადი ეგრეთ წოდებული ხრუშოვკები, რომელიც არის ქალაქ თბილისში, მათი ექსპლუატაციის ვადა გასულია. ძალიან ეს არნიშნავს იმას, რომ მათ შორის ყველა ავარიულია, თუმცა ძალიან მათი ძირითადი ნაწილი გარკვეული ავარიულობის და საშიშროებას წარმოადგენს. ყველაზე რთული სიტუაცია ამ კუთხით ჩვენ მქონდა ვარკეთილის მესამე მასივში, სადაც პირველი საპილოტო პროექტი დავამუშავეთ. მქონდა გამოცხადებული ინტერესთა გამოხატვა, რომლის შედეგადაც ჩვენ დღეს უკვე ყავს გამარჯვებული კომპანია, აქაც მუნიციპალიტეტის კონტრიბუცია არის მიწისნაკვეთის კონტრიბუცია, ინვესტორი შემოდის, იგი აშენებს ჩვენს მიერ ასევე დამუშავებული იქნა განაშენების რეგულირების გეგმა კონკრეტულ მიწისნაკვეთზე, ინვესტორს გადაეცა მიწისნაკვეთი და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინვესტორი ვალდებულია 7500 კვადრატზე ოდნავ მეტი გადმოქცეს იმისათვის, რათა ჩვენ შევძლოთ და დაზარალებული, უпростоრად ავარიული ხრუშოვკებიდან ხალხი გადავიყვანოთ ახალ აშენებულ კორპუსებში. რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება, მას შემდეგ რაც სრულად კორპუსი იქნება დაცლილი და ეს ოჯახები გადაყვანილ იქნებიან ახალ აშენებულ ბინებში, ჩვენ შემდეგ პროექტებს უკვე განახორციელებთ იმ ადგილზე, მოხდება ამ ძველი შენობების დემონტაჟი და ახალი შენობების აშენება, რითაც შევძლებთ შემდგომში სხვა პირების დაკმაყოფილებას. თუ არის მონიშნული უბნები, სადაც მოხდება, ვთქვათ, აი ეს ჩანაცვლება და დაახლოებით ვადები თუ არის ირაკლი განსაზღვრული? პირველ ეტაპზე არის ეს ვარკეთილი, თუმცა ასევე ჩვენ გეგმავთ, რომ გავაგრძელოთ მუშაობა საბურთალოზეც, მათ შორის არის ბევრი ხრუშოვკებია და რა თქმა უნდა, ეს არ ეხება მხოლოდ ხრუშოვკებს, აქ არის საუბარი ავარიულ და ექსპლუატაციის ვადაგასულ ბინებზე. თითქმის ყველა უბანში გვაქვს ესეთი შემთხვევები, უბრალოდ ვინაიდან ვარკეთილში ჰქონდა ძალიან რთული შემთხვევა, იმიტომ რომ მე-4, მე-5 კატეგორიის ავარიული შენობები იყო, აქედან გამომდინარე პირველ რიგში დავიწყეთ ვარკეთილი. კი ბატონო. ზოგიერთ შემთხვევებში გვაქვს ჩვენ ოჯახები, რომლებიც წლებია 10-11 წელია გაყვანილი ყავს ქირით, იმის გამო რომ იქ ასე ვთქვათ მათ საკუთრებაში არსებულ ბინებში ცხოვრება უკვე მათთვის საფრთხეს არ მოადგენს. კერძო სექტორის მხრიდან ანუ არის დაინტერესება და თქვენ აქტიურად თანამშრომლობთ. გითხრათ რომ ვარკეთილის პროექტის შემთხვევაში ინტერესთა გამოხატვის ფარგლებში იყო დაინტერესებული რამდენიმე კომპანია, რამდენიმე კომპანიის მიერ იქნა შემოთავაზებული წინადადებები და რა თქმა უნდა საუკეთესო გაიმარჯვა
გამარჯვა. ამ შემთხვევაში ჩვენ კონკურენციაში შევიყვანეთ კომპანიები, თუ ვინ უფრო მეტ ფარს გადმოხსენდა ჩვენთვის, იმიტომ რომ მიზანი იყო რაც შეიძლება მეტი ოჯახის გადაყვანა ახალ კორპუსში. ეს გვანიშნებს იმაზე, რომ არის დაინტერესება, ვინაიდან კონკურენცია შედგა. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებთ ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას უსურვებ უძრავ ქონებაში. მადლობა რიკაშინ და მადლობა სტუმარს დღევანდელ საქმიან დილაში ჩვენთან ერთად ყოფნისათვის. საქმიან დილაში მასპინძ ყოფით დღეს ირაკლი თავართქილაძე თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელს. ამით დღევანდელ ეთერს ვასრულებთ და მათთან ერთად გემშვიდობებით. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს და პირველზე წინ საქმის კურსზე თემები გელოდებათ და ბედნიერ დღეს გისურვებთ.